წუთებში სასტუმრო ხუალინგში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა იწყება. სხდომას ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Honorable guests, dear colleagues. Umrebo, მეგობრებო, მადლობას მოგახსენებთ დაკყოფნისათვის. ყველას დიდი მადლობა. ეხლა ჩვენს პლენარულ სხდომას ვახსნით ჩვენი საგაზაფხულო სესიის სხდომისა. ყველას მოგესალმებით თბილისში. ყველას მინდა რომ საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელს ბატონ ირაკლი სესიაშვილს მადლობა გადაუხადო მასპინძლობისათვის. ეს არის პირველი სესია, რომელიც გაიმართა საქართველოში. თქვენ ბატონ ირაკლი თქვენი გუნდი არაჩვეულებრივი შრომა გასწიეთ თქვენ და ჩაატარეთ ეს ძალიან წარმატებული სესია. ჩვენ მადლობლები ვართ თქვენი ყველაფრისთვის, რაც ამ დღეების განმავლობაში განხორციელდა და გაკეთა. ჩემთვის დიდი პატივი არის, რომ საქართველოში კიდევ ერთხელ ჩამოვიდე ოქტომბერში 2016 წელს მე აქ ვიყავი, მე ვაკვირდებოდი საპარლამენტო არჩევნებს და მე მივხვდი მაშინ, რატომ აქვს საქართველოს ესეთი რეპუტაცია, ესეთი არლამაზი ქვეყნისა და ესეთი მასპინძლის მოყვარული ქვეყნისა. იმიტომ რომ მართლაც ამართლებს ეს რეპუტაციას ეს ქვეყანა. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ასევე ვისაუბრო სხვადასხვა საკითხებს. ჩვენ გვყავს ახალგაზრდა მოხალისეები, რომლებიც გვეხმარებოდნენ და მე მინდა ამ ახალგაზრდა მოხალისეების ასოციაციას მადლობა გადაუხადო. მათ ნამდვილად დიდი შრომა გასწიეს ამ საქმეში. ჩვენ ძალიან დაკავებული დილა გვაქვს. შესაბამისად სამწუხაროდ ვერ დავისვენებთ. მიუხედავად ამისა, ყოველთვის იქნება ყავა და ჩაი, სურვილი სამებს შეგიძლიათ გაბრძანდეთ და მიირთვათ. Mr. Chairman, ბატონო თავმჯდომარე, ბატონო პრეზიდენტო, პრემიერ-მინისტრო, ჩემენ თავმჯდომარე პარობი, ქალბატონო გენერალური მდივნის მოადგილე, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენ ვასრულებთ ისტორიულ სესიას ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სესიისა საქართველოში. ჩვენ შევთავაზეთ ფაქტიურად და საქართველოს შემოგთავაზეს მასპინძლობა, მიღება, ორგანიზება და მათ კიდევ ერთხელ აჩვენეს, რომ საქართველოს მოსახლეობას აშკარა არჩევანი აქვს, ცხადი არჩევანია. საქართველოს ნამდვილად ეკუთვნის ჩრდილოატლანტიკურ ასოციაციას ალიანსს. და მე ნადრეც ყოველთვის ჩემ ჩამოსulis დროს მე ყოველთვის ჩემზე დიდ საბეჭდილებას ახდენს ხოლმე ის როგორც ჩანს და როგორც თვალსაჩინო როგორც ერთიანი სულისკვეთება აქვს, ერთიანი მიზანი აქვს საქართველოს ხალხს. საქართველოს ხალხი გრძნობს და მткицად ჯერათ, რომ მათი მომავალი ნატოსთან არის და ევროკავშირთან ერთად არის. მე ბევრჯერ ყოფილ ვარ მოწმე და ბევრჯერ მინახავს, ასევე ამ სამი დღესაც განმავლობაში ეს აშკარა დავინახეთ. ჩვენ ამ შეხვედრების დროს გამოხატული იყო საკმაოდ დიდი სულისკვეთება ამემართულებელ მთელ ქვეყანაში. ფაქტიურად მე მესმის, რომ საქართველოს მართლა იამაყება, რომ უმასპინძლა ამ საპარლამენტო ასამბლეის სესიას და მინდა გითხრათ, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ასევე ჩვენს გვიამაყება, რომ ჩვენ ეს სესია საქართველოში ჩავატარეთ. ბოლო 15 წლის განმავლობაში ასამბლეამ ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ევროატლანტიკურ არჩევანს და მის გზას ინტეგრაციისაკენ. ჩვენ ერთად მუშაობდით ჩვენს კოლეგებთან საქართველოს პარლამენტში, რათა შეგვექმნა საფუძველი წევრობისათვის და ასევე ჩვენ მუშაობდით მხარდაჭერაზე ჩვენს პარლამენტში, ჩვენს მთავრობებთან იმისათვის, რომ საქართველო გაწევრიანდეს. საქართველოს შეერაღებულ ჯარებს მასევე დემონსტრირება გაკეთეს, ხშირად აჩერნენ თავიანთ პროფესიონალიზმს და მათ სურვილს, აშკარა მათი სურვილი შეუერთდნენ და მათ შეუძლიათ ინტეგრაცია ნატოს ჯარებს. აღსანიშნავია საქართველოს წვლილი სამხედრო მისიები ავღანეთში. საქართველო ეხლა არის ყველაზე დიდი არაწევრი ქვეყანა კონტრიბუტორი გადაჭრით განუხრელ დახმარების მისიებში. მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და გამოვხატო ჩვენი განსაკუთრებული მადლიერება საქართველოს შეერაღებული ჯარების მიმართ მათი წვლილისათვის, ჩვენი უსაფრთხოების უშიშროების მათი წვლილისათვის და ასევე პატივი მივაგოთ იმათ, ვინც სიცოცხლე შეეწირა
ამ ძალისხმევას. ჩვენ სამუდამო ვალში ვართ მათ წინაშე. ნატო ეს არ არის მხოლოდ თავდაცვის კავშირი და ალიანსი. და მის დამაარსებელ ხელშეკრულებაში აშკარა არის, რომ ეს არის თანასაზოგადოებრივი კავშირი, რომელსაც აქვს საერთო ღირებულებები, დემოკრატიისა, ფუნდამენტური უფლებებისა, კანონის უზენაებისა, ეკონომიკური ზრდის და კეთილდღეობისა ჩვენი მოქალაქეებისათვის. შეკითხვა არ არის იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ნამდვილად იზიარებს ამ ფასეულობებს. ეს დიდი ტრანსფორმაცია, რომელმაც გაიარა რომელსაც მან მიაღწია ბოლო 15 წლის განმავლობაში, ძალიან თვალსაჩინო არის. მე მინდა რომ ასევე ფაქტიურად ჩვენ აქ ვიმყოფებოდი გასული წლის ოქტომბერში, მე ვნახე ნამდვილად ის რამდენად განუხრელად სურს საქართველოს ხალხს ამ მიზნების მიღწევა, რომ დაინერგოს დემოკრატიული ინსტიტუტები, გაძლიერდეს ინსტიტუტები. ჩვენ ვეხმარებით საქართველოს ამ გზაზე, რა თქმა უნდა, და ჩვენ, იმიტომ რომ ეს მთავარი მიზანი გახლავთ, ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი ნატოს საპარლამენტო ასამბლეისათვის. ჩვენ ვაგრძელებთ და მხარს ვუჭერთ ტერიტორიულ მთლიანობას საქართველოს სუვერენიტეტს. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი თანამშრომლობისა. ასამბლეას მუდმივად გმობს ასამბლეა მიუღებელ ოკუპაციას, რუსეთის მიუღებელ ოკუპაციას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთში. ყოველდღიურად რუსეთი ცდილობს, რომ მეტი და მეტი მიწები მიიტაცოს საქართველოს, მეტი მიწა მიიტაცოს და გააძლიეროს თავისი წარმომადგენლობა აქ, თავისი ზეგაგმლენა აქ. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ იქაც ვიყავით, ჩვენ ნახეთ ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლი და რუსეთის მცოცავი ანექსია აბსოლუტურად მიუღებელი არის. ჩვენ დეკლარაცია გვექნება, ამას გვიმსჯელებთ მოგვიანებით, ეს იქნება ძალიან მტკიცე განცხადება ჩვენი მხარდაჭერის, ეს იქნება გამოხატულება ჩვენი წარმომადგენლობას, რომ საქართველოს ნამდვილად ნატოს ოჯახის წევრი უნდა გახდეს და იმედი მაქვს, რომ ეს მიღებული იქნება უმრავლესობის მიერ და კიდევ ერთხელ დაამტკიცებს, რომ ჩვენ აბსოლუტურად კონსოლიდირებული აზრი გვაქვს საქართველოსთან დაკავშირებით. რამდენიმე დღის შემდეგ მონტენეგრო გახდება 29 წევრი ნატოს-ი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა მონტენეგროსათვის და მე მინდა სხვათა შორის ვისარგებლო შემთხვევით და ჩემს მეგობრებს მონტენეგროდან მიულოცო ეს ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ნაბიჯი. რა თქმა უნდა, ეს არის ასევე ნატოსთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც მუდმივად განუხრელად ცდილობს და მხარი დაუჭიროს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებს და მიიღოს და ესენი საერთო სფეროში, რომელიც ქადაგებს მშვიდობას, სტაბილურობას და კეთილდღეობას. ეს მონტენეგროს გაწევრიანება ასევე მნიშვნელოვანი იქნება საქართველოსთვის და სხვა ქვეყნებისათვის, რომლებიც არიან ასპირანტი ქვეყნები და ცდილობენ შეუერთდნენ ნატოს. ეს არის აშკარა სიგნალი იმისა, რომ ნატოს კარები მართლა ღია არის და რომ და არანაირი გარემოებრივი ზეწოლა ამას ხელს ვერ შეუშლის ამ ქვეყნებს, რომ გაწევრიან და მიიღწიან თავიანთ მიზნებს. მომავალ თვეს მოკავშირეებით ჩვენ დავასრულებთ განთავსებას ჩვენს მულტინაციონალურ ბატალიონებისა, რომლებიც წარმოადგენს ნატოს გაძლიერებულ წარმომადგენლობას პოლონეთში და ბალტიის ქვეყნებში. ამავე დროს ნატო ზრდის თავის წარმომადგენლობას ასევე შავი ზღვის რეგიონში. ეს დამცავი ზომები წარმოადგენს ძლიერ დემონსტრირებას ჩვენი სოლიდარობისა რუსეთის მუქარის საწინააღმდეგო და პირისპირ ნატო ასევე თანამშრომლობს, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს თავის პარტნიორებთან ორივე რეგიონში, რომლებიც დაკავშირებული არის, რომელსაც ორივეს ეხება რუსეთის აგრესია. ეს არის ფინეთი, შვედეთი, ბალტიეთი, საქართველო და უკრაინა შავ ზღვაში. ასევე ნატო ზედამხედველობას უწევს საერთაშორისო ძალისხმევას ტერორისტთა საბრძოლად, ხარს უჭერს პარტნიორებს ამ რეგიონში, მათ შესაძლებლობის გაძლიერებას და ასევე ეხმარება, რომ იმართოს ლტოლვილების ნაკადები. ჩვენ რამდენიმე დღის წინ გქონდა შეხვედრა ბრიუსელში და შეთანხმება იყო მიღწეული, რომ გაიზარდოს ნატოს წვლილი კონტრიბუცია ტერორისტთან ბრძოლაში და ოფიციალურად მიუერთდეს გლობალურ კოალიციას დეშის წინააღმდეგ. მე პატივი მქონდა, რომ წარმომედგინა ასამბლეამ ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ სხვა სირთულეებზე და გამოწვევებზე აღმოსავლეთ და სამხრეთში, ნატო ასევე აგრძელებს, რომ იმუშაოს სტაბილურობის მიმართულებით კოსოვოსა და კოსოვოდან დაწყებული ავღანეთის დამთავრება დაიხმაროს მოკავშირეებს ამ თანამედროვე მუქარების საფრთხის წინააღმდეგ საბრძოლოდ ასახება, როგორც კიბერ შეტევებს, ასევე დეზინფორმაციას, ჰიბრიდ ომებს და
გავრცელებას იარაღის, მასიური განადგურების იარაღის გავრცელებას. ნატო არის და რჩება ყველა მოკავშირესისათვის ევროპაშიც და ამერიკაშიც ქვაკუთხედი და ეს არის გარანტორი ჩვენი საერთო უშიშროებისა, თუმცა ასე არის ფაქტიურად აუცილებელი არის რომ ჩვენ ყველაფერი ეს არ უნდა მივიღოთ ესე მოცემულობა და ფაქტად ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ გაძლიერდა გარკვეული ურთიერთობები მოკავშირეებს შორის ჩვენი მეგობრები ამერიკიდან ჩვენ გვერდი წელი არ გვაფრთხილებდნენ ამ კოროზიების ამ ტრენდის ამ ტენდენციის კოროზიის წინააღმდეგ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ რა თქმა უნდა სწორი მიმართულებით მივდივართ სწორ გზაზე მივდივართ რომ ეს დისბალანსი რაღაცნაირად გამოვასწოროთ ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა რომ 2020-2024 წლებში 2% მუშეპოსი უკვე გადაიცემა და გაიზრდება ამგვარად დაცვა შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი ზომები იქნა მიღებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დარწმუნებულები ვიყოთ რომ ეს ინვესტიციები ასევე გამოიხატება გაზრდილ შესაძლებლობებში და მეტი კონტრიბუცია იქნება ნატოს მისიებში ასე რომ ჩვენ გვჭირდება როგორც ფული, ფინანსები, კონტრიბუცია და შესაძლებლობები და როგორც თავრობების შეთანხმება ბრუსელში. პარლამენტარები, რა თქმა უნდა, ბევრს საუბრობენ ამ საკითხებზე და სწორედ ამიტომ მინდა რომ ჩვენი ასამბლეა წინა ფრონტზე, წინა ხაზზე იყოს ამ ინფორმაციის გაცვლის და ამ მოქმედების პროცესში. იმიტომ რომ ეს არის ძირითადი თემა, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი ნატოსთან და მე დავიწყე ჩემი მანდატი მივიღე გასულ ნოემბერს და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ გავაგრძელებთ მონიტორინგს ამ მიმართულებით. სხვადასხვა შეხვედრებზე ჩვენ უნდა განვმარტოთ ჩვენს მოქალაქეებს რომ თავდაცვა უშიშროება ეს ხარჯები არის ინვესტიციები ჩვენს მომავალში როგორც ამერიკელები ამბობენ თავისუფლება უფასო არ არის ასე რომ ბევრად მეტი რამ შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ევროპაში ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ნატოს გენერალური ნამდვილის ძალისხმევის შედეგად და სხვადასხვა ფრედერიკა მოგერინის მეშვეობით ევროკავშირმა და ნატომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები განახორციელეს მიმართულების კუთხით და მათ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და მე მინდა რომ და ყველა დავარწმუნდო რომ ჩვენ ასამბლეას მნიშვნელოვან როლს ასრულებს თავის სათანადო როლს ასრულებს ამ საერთო მიზნების მისაღწევად ჩვენ მე უკვე ვისაუბრეთ რამდენიმე კონკრეტულ წინადადებაზე ვისაუბრეთ ევროკავშირის პარლამენტის დელეგაციის ხელმძღვანელთან და ასევე სხვა კოლეგებთან და დელეგაციის ხელმძღვანელთან ჩვენ უკვე ბევრ რამეზე ვისაუბრეთ. აქ არის ძალიან ბევრი დელეგაცია წარმოდგენილი და ფაქტიურად შესაბამისად ყველას კარგად გვესვის რომ უშიშროება გლობალური მასშტაბის არის გლობალური მასშტაბით არის წარმოდგენილი სწორედ ამიტომ ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი არის რომ განვავითაროთ ჩვენი თანამშრომლობა ჩვენი ალიანსის თანამშრომლობა განვავითაროთ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ეუთოდან ევროსაბჭოდან ხვალ ჩვენ გვექნება სწორედ ჩვენ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეასთან გვექნება სწორედ მსჯელობა ამ საკითხებში ჩვენ ასევე გვაქვს პოლიტიკური დიალოგი გაეროსთან და მის სხვადასხვა ორგანიზაციასთან გაეროს რა თქმა უნდა ძალიან დიდი წვლილს და დიდ როლს თამაშობს სხვადასხვა ერთობლივ ოპერაციებში და ნატო ეხლა გახლავთ გაეროს ყველაზე უფრო ერთ-ერთი ძვირფასი და დაფასებული პარტნიორი ჩვენ ასამბლეას შესაბამისად და ჩვენ ძალიან მოხარულები ჩვენი ასამბლეა საპარლამენტო ასამბლეა მოხარულია რომ ეს თანამშრომლობა ესე ვითარდება და იზრდება ასევე ასამბლეამ შეიძლება აფასებს რა თქმა უნდა ასევე და ხელს უწყობს იმ ოპერაციებს რომელიც ხდება ახლო აღმოსავლეთში აფრიკაში ჩრდილო აფრიკაში და რამდენიმე წევრი ამ ორგანიზაციების სხვა წევრები დღესაც არიან წარმოდგენილები და დიდი იმედი მაქვს რომ ისინიც მხარს დაგვიჭერენ ჩვენს ძალისხმევაში ნოემბერში გასულ წლის ნოემბერში აქ იყო საუბარი რომ ფაქტობრივად მე გავხდი პრეზიდენტი მომამდეთ თქვენ ამ ეს პატივი მეცით და მე ამის შემდეგ ვიყავი ვესტუმრე ძალიან ბევრ ქვეყანას მე ვიყავი ამის შემდეგ ვიმოგზაურე ბრუსელში ვაშინგტონში ნიუ-იორკში ზაგრებში ზაგრებში კიევში პრაღაში ლუბლიანაში ოსლოში და შესაბამისად რა თქმა უნდა აქ მე ყველგან ხედავდი რომ არის მხარდაჭერა ჩვენი საერთო უშიშროებისა და შესაბამისად იგივე გასულ კვირასაც იგივე მესეჯი
ლანჩები მივიღეთ, როდესაც გქონდა შეხვედრები სამოქალაქო მოსახლეობის წარმომადგენლებთან და ასევე სამხედრო ძალების წარმომადგენლებთან. Რა თქმა უნდა, ეს არის ყველას ხმა უნდა ისმოდეს ჩვენი მოკავშირისა, როგორც სამხედრო, ისე სამოქალაქო მხარეს. და მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ასევე ჩვენ უნდა დავაფასოთ ყველა საერთო ფასეულობები გქონდეთ ყველას და ეს ფასეულობები, რა თქმა უნდა, საერთოა, თუმცა იზრდება ჩვენი რაოდენობა, ჩვენი რიგები და ჩვენ არავის არ მიცეთ საშუალებას, რომ ძირი გამოუთხაროს ჩვენ ამ საფუძველს, მტკიცეს საფუძველს. ჩვენ არასოდეს ჩვენი დემოკრატია, ჩვენი უშიშროება არ უნდა მივიღეთ როგორც მოცემულობა. ამის ესე თავისით არ ხდება ამის უზრუნველყოფა და ჩვენი დღევანდელი მოსახლეობა და მომავალი თაობებს კარგად უნდა ესმით ფასეულობა და მნიშვნელობა დემოკრატიული პრინციპებისა, რასაც ეყრდნობა ჩვენი საზოგადოებები და ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ რამდენად მნიშვნელობა აქვს ყველაფერს აი ამ დემოკრატიულ პრინციპებს უშიშროებისათვის. ასე რომ ჩვენ მე მოხარული ვარ, რომ ვხედავ ძალიან მაღალ ინტერესს ამ ფასეულობების კუთხით ბევრი დელეგაციისგან. და ჩვენ გვაქვს სახალხო დიპლომატიის დივიზია, გვაქვს განყოფილება, გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მათი მონაწილეობა არის. საქართველოს ახალგაზრდობის სწრაფვა ნატოსკენ. ჩვენ მას ვხედავდით ბოლო 3 დღის განმავლობაში. ეს მეტად სასიხარულო იყო ჩვენთვის. ჩვენ ვხედავდით ჩვენ ძალიან მოხარებთ რომ ვხედავთ თქვენს გრძნობას დამოუკიდებლობისა, რომ თვითგამორკვევისა, თქვენი იდენტურობისა და თქვენს სწრაფვას ევროატლანტიკურ სივრცეში. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ ყველას სახელით. ამ საქართველოს გამორჩეული კონტრიბუციისათვის, წვლილისათვის ნატოს საქმიანობებში და ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საქმიანობებში. I have now the great pleasure in welcoming to our assembly Mr. Irakli Kopakidze, Chairman of the Parliament of Georgia. Your background is a specialist in constitutional law and your move to the frontline politics is relatively recent. მე გილოცავთ თქვენი არჩევნების წარმატებით ჩატარებას და მე მინდა გავიხსენო ის ასე ვთქვათ განწყობა, რომელიც გუშინ სუფევდა პარლამენტში. ეხლა ბრძანეთ. Hello. ვესალმები საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს, ვესალმები საქართველოს პრეზიდენტს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ჩემს უკრაინელ კოლეგას, ვესალმები ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს. ქალბატონებო და ბატონებო, ჩემთვის დიდი პატივია კიდევ ერთხელ მოგესალმოთ საქართველოს დედაქალაქში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სესიის პლენარულ სხდომაზე. შემიძლია თამამად თქვა, რომ ეს დღეები ისტორიული მნიშვნელობისაა საქართველოსთვის. თქვენმა ჩამობრძანებამ თბილისში კიდევ უფრო გაგვიმტკიცა იმედი, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი. მოხარული ვართ, რომ ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცესთან საქართველოს დაახლოების პროცესი დინამიურად წარიმართება. დღეს ქართველი სამხედროები გლობალურ უსაფრთხოებას იცავენ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, ხოლო ხელისუფლება ახერხებს საქართველოს სტაბილურობის, დემოკრატიისა და ეკონომიკური განვითარების მოდელად აქციოს რეგიონში. თანამედროვე ქართული სახელმწიფო ეფუძნება იმ ფუნდამენტურ ღირებულებებს, რომლებზეც დგას ევროატლანტიკური თანამეგობრობა, დემოკრატიას, თავისუფლებას, სამართლიანობას, შემწყნარებლობას, ჰუმანურობას. უკანასკნელი წლების განმავლობაში დემოკრატიისა და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპების გამტკიცება ნათლად წარმოაჩენს ქართული ხალხისა და ქართული სახელმწიფოს მტკიცე პოლიტიკურ ნებას და არჩევას გახდეს ევროატლანტიკური ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ჩვენს ქვეყანას დამოუკიდებლობის აღდგენის პირველი დღიდან უწევს უთანასწორო ბრძოლა სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად. საქართველოს საქმეებში უხეში ჩარევით, კონფლიქტების გაღვივებით, პირდაპირ სამხედრო აგრესიით და ბოლოს ცოცავი ანექსიით რუსეთის პოლიტიკური ლიდერები ცდილობენ შეაჩერონ ქართველი ხალხის სწრაფვა თავისუფლებისკენ. მთელი მსოფლიო ხედავს, რომ ჯერ კიდევ 90-იან წლებში საქართველოში აპრობირებული მეთოდები დღეს მოსკოვი ცდილობს ადამიანები და ხალხები დააშინოს, გათიშოს და იბატონოს ყველგან, სადაც ამის საშუალება მიეცემა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, ყირიმსა და დონბასში, აღმოსავლეთ ევროპასა თუ ახლო აღმოსავლეთში.
ამის საპასუხოდ ქართულმა ხალხმა ირჩია დემოკრატიისა და შემწყნარებლობის გზა. ჩვენი მშვიდობიანი, მაგრამ მტკიცე წინააღმდეგობა აუცილებლად გამოიღებს შედეგს. ჩვენი მეგობარი ქვეყნების დახმარებით საქართველოს შეძლებს კიდევ უფრო განამტკიცოს თავისი სახელმწიფოებრიობა და გაწევრიანდეს მსოფლიოს წამყვან გაერთიანებებში, ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენი არჩევანი არ გამომდინარეობს პოლიტიკური კონიუნქტურიდან, არამედ იგი ქართული ხალხის ისტორიული განვითარების ლოგიკური გამოხატულებაა. ხალბატონებო და ბატონებო, მინდა გამოხატო მადლიერება ნატოსა და მისი წევრი ქვეყნების, ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების მიმართ იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც საქართველო ყოველთვის გრძნობდა ბოლო 15 წლის განმავლობაში, მას შემდეგ, რაც საქართველომ ოფიციალურად გამოაცხადა ნატოში გაწევრიანების სურვილი. ნატოს ალგეული წევრები დახმარებას გვიწევდნენ თავდაცვის უნარიანობისა და უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში. უელსისა და ვარშავის სამიტების შემდეგ ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გააქტიურდა. იმედი გვაქვს, რომ თქვენი მხარდაჭერა საქართველოს ახლო მომავალში ნატოსთან სტრატეგიული დაახლოების ახალ ეტაპზე გადაიყვანს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის შეხვედრა თბილისში ძალზე დიდი დატვირთვის მატარებელია, როგორც სიმბოლური, ისე პრაქტიკული პოლიტიკური თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ დადასტურდა ნატოს სურვილი თავის რიგებში იხილოს საქართველო. ჩვენი მხრივ კიდევ ერთხელ ღიად გამოხატეთ სურვილი ვიყოთ არა მხოლოდ ალიანსის წევრი, არამედ ევროატლანტიკური თანამშრომლობის ღირსეული და აქტიური მონაწილე. ნატო საქართველოსთვის არის საუკეთესო პლატფორმა არა მხოლოდ სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების განსამტკიცებლად, არამედ ასევე თავისუფლების იდეალებისა და დემოკრატიული ღირებულებების გასაზიარებლად, რომლებიც ესოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისა და ხელისუფლებისათვის. ბოლო 2 ათწლეულის განმავლობაში ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ ნატოსა და ევროკავშირის ახლად გაწევრიანებულმა და კანდიდატმა სახელმწიფოებმა ბევრად მეტი თავისუფლება და კეთილდღეობა მიიღეს, ვიდრე ქვეყნებმა, რომლებმაც სხვადასხვა მიზეზის გამო უარი თქვეს დასავლურ ინტეგრაციას. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რათა საქართველოში განვამტკიცოთ დემოკრატია, ჩამოვაყალიბოთ კონსოლიდირებული და სტაბილური პოლიტიკური სისტემა და გრძელვადიან პერსპექტივაში გამოვრიცხოთ ყოველგვარი ავტოკრატია, რომელმაც ჩვენ ქვეყანას 2 ათწლეულის განმავლობაში უამრავი პრობლემა შეუქმნა. საქართველოს პარლამენტში დაწყებული საკონსტიტუციო რეფორმის უმთავრესი მიზანი სწორედ ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე დაფუძნებული დემოკრატიული მმართველობის სისტემის გამტკიცებაა. საქართველო ყალიბდება ევროპული ტიპის სტაბილურ საპარლამენტო დემოკრატიად. ამგვარი საქართველო იქნება სასურველი და მტკიცე პარტნიორი ჩვენი მეგობარი ქვეყნებისთვის, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. სკეპტიკოსები აცხადებენ ხოლმე, რომ საქართველოს დასავლური მისწრაფეები შეიძლება წარუმატებელი აღმოჩნდეს. თუმცა ჩვენ მომავლის რწმენას საქართველოს ისტორიული გამოცდილება გვინერგავს. საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრები თავდადებით იცავდნენ სამშობლოს და ჩვენს უმთავრეს პასიულობებს და ქართველი ხალხი ამ ბრძოლაში ყოველთვის ახერხებდა არა მხოლოდ გადარჩენას, არამედ თავისი თვითყოფადობის კიდევ უფრო გამტკიცებასა და განვითარებას. საქართველო დღესაც უამრავი სირთულეს წინაშეა, თუმცა ჩვენი და თქვენი საერთო ძალისხმევით ჩვენ ყველა სირთულის დაძლევას უსათოდ შევძლებთ. ხალბატონებო და ბატონებო, ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში გაერთიანებული სახელმწიფოები დღეს ცდილობენ ერთობლივად გაუმკლავდნენ საერთო გამოწვევებს, საინფორმაციო ომებს, ჰიბრიდულ ძირგამოთხელ საქმიანობას, კონვენციური სამხედრო დაპირისპირების საფრთხეებს, საერთო ღირებულებები, თავისუფლებისა და დემოკრატიის ერთგულება და ყოველდღიური მჭიდრო თანამშრომლობა მოგცემს იმის შეასრულებას, რომ ნატოს სათანადოდ გაუმკლავდეს ყველა სირთულეს და საერთაშორისო უსაფრთხოების ქვაკუთხედად დარჩეს. ნება მომეცით ჩემი გამოსვლა დავასრულო ნატოს პირველი გენერალური მდივნის ჰეისტინგს ისმეის სიტყვებით, ნატო უნდა გაფართოვდეს მანამ, სანამ მისი ქოლგის ქვეშ არ მოექცევა მთელი თავისუფალი სამყარო. ჩვენი ამოცანაა გავერთიანდეთ თავისუფლებისა და მშვიდობის დასაცავად. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს საქართველოში სტუმრობისა და თანადგომისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გმადლობთ.
Mr. Kobakidze, thank you for your remarks. ბატონო კობახიძე, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი გამოსვლისათვის და კიდევ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგვიწვიეთ თბილისში. ეხლა მე მინდა მივესალმო ბატონ გიორგი მარგველაშვილს, მის აღმატებულებას საქართველოს პრეზიდენტს. ის 2013 წლიდან ბრძანდებით პრეზიდენტი საქართველოსი, მანამ სხვადასხვა სამინისტრო პოსტებზე მუშაობდით და თქვენ ცნობილი ხართ როგორც რეფორმატორი, დემოკრატიის ერთგული პიროვნება. თქვენ უბრალოდ ყველაზე კარგად იცით ალბათ მთიანი მხარის ასე ვთქვათ წარმომადგენელი ხართ საქართველოსში და საქართველოს სილამაზე თქვენ ალბათ ყველა ჩვენთაგანზე მეტად უწყის. პრემიერ-მინისტრო, პარლამენტის თავმჯდომარე, პატივცემულო სტუმრებო, მოგესალმებით თბილისში და გამოვხატავ ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებულ აღტაცებას და სიხარულს იმასთან დაკავშირებით, რომ ესოდენ მნიშვნელოვანი ფორუმი ტარდება თბილისში. თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი საქართველოში ამ შეხვედრის ჩასატარებლად ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი ჟესტი, რომელიც დაინახეს ჩვენმა მეგობრებმა და ჟესტი, რომელიც დაინახეს იმ ადამიანებმაც, რომლებიც მაინც და მაინც არამეგობრული თვალით უყურებენ ჩვენ ქვეყანას. დარწმუნებული ვარ და ჩემი საუბრით ბატონ პრეზიდენტთან და გენერალურ მდივანთან მაქვს იმის შთაბეჭდილება, რომ თვითონ შეხვედრამ და ორგანიზებამ მართლაც სასიამოვნო ფონი შექმნა თქვენი მნიშვნელოვანი მუშაობისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ის დღეები, რომელიც გაატარეთ საქართველოში, განსაკუთრებით სიამოვნებით დაგამახსოვრებთ ჩემს მშვენიერ და ლამაზ სამშობლოს. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ მართლაც რთულ ვითარებაში, რთულ პერიოდში და რთულ რეგიონში შევიკრიბეთ. ჩვენ წინაშე არის გამოწვევები, რომელიც უპირისპირდება ჩვენი ქვეყნების სტაბილურობას, ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და ყოფის ხარისხს, რომელიც საშიშროებას უქმნის იმას, რასაც ცივილიზებული სამყარო ამკვიდრებდა და ამკვიდრებს. ის გამოწვევები, რაც არის ალიანსის წინაშე, ის გამოწვევები, რაც არის იმ ქვეყნების და ხალხების და საზოგადოების წინაშე, ვინც თავის განვითარების გზად, თავისუფლება, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, სხვათა პატივისცემა აღიარა, ამ გამოწვევებს ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავცეთ უაღრესად კოორდინირებული პასუხი. საქართველო ამ პროცესში ნამდვილად არის პასუხისგებლიანი მოთამაშე. ეს პასუხისგებლიანი მიდგომა გლობალური მშვიდობის მიმართ ჩემმა ქვეყანამ გამოავლინა დაახლოებით 20 წლის წინ, 26 წელია, რაც ჩვენი დამოუკიდებლობა აღდგა და იმის მერე, რაც რეალურად შეიქმნა და გაძლიერდა საქართველოს შეიარაღებული ძალები, ჩვენ ყოველთვის ვიდექით ჩვენს მოკავშირეებთან ერთად და ვიცავდით გლობალურ სტაბილურობას. დღესაც ქართველი ქალბატონები და მამაკაცები ფორმაში იცავენ გლობალურ სტაბილურობას და მე კიდევ ერთხელ მინდა ამ მაღალი ტრიბუნიდან მადლობა უთხრა მათაც და მათ გვერდით იარაღით მდგარ ადამიანებს, რომლებიც სტაბილურობას იცავენ გლობალურად. ამასთან ერთად არის რა გლობალური სტაბილურობაში კონტრიბუტორი საქართველო ამავე დროს არის ქვეყანა, რომლის ტერიტორიის 20%-იც არის ოკუპირებული მისი ჩრდილოელი მეზობლის მიერ, რომელშიც ჩვენ გვყავს დევნილები, ადამიანები, რომლებიც თავიანთ სამშობლოში მარტო იმიტომ, რომ მათი ეროვნება არის ქართული, აი ამ ნიშნით არიან დევნილები და იძულებით გადაადგილებულები. ამ ურთულეს ვითარებაში და ამ ურთულეს ფონზე ვითარდება ჩემი ქვეყანა ბოლო 25 წელია.
საქართველოს ოკუპაცია რეალურად არ დაწყებულა 2008 წელს, ის დაიწყო 90-იანების დასაწყისში და ამ ოკუპაციას ჰქონდა ის ფორმა, რასაც ჩვენ დღეს ვიცნობთ უკვე როგორც ჰიბრიდულ ომს. ამ ჰიბრიდულ ომში დაიღუპა არაერთი ჩემი თანამოქალაქე და 100,000-ობით ადამიანი გახდა დევნილი. ამ რთულ ვითარებაში, როდესაც ქვეყნის ნაწილები არის ოკუპირებული, როდესაც ხალხი არის დევნილობაში. აი ამ რთულ ფონზე ჩემი ქვეყანა ბოლო 26 წელია მიზანმიმართულად ვითარდება როგორც დემოკრატია, მიზანმიმართულად ვითარდება თავისუფალი საზოგადოების მიმართულებით და მიზანმიმართულად ვითარდება ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. ბუნებრივია, ყოველივე ის, რაც მოგახსენეთ, არის ფასი, რომელიც ჩვენ აი ამ თავისუფალი არჩევანისთვის გადავიხადეთ. დღესაც ჩვენ ვახორციელებთ უაღრესად სტაბილურ და რაციონალურ პოლიტიკას იმისთვის, რომ არ გავამხმაოთ კრიზისი და რეგიონისთვის ვიყოთ ერთ-ერთი სტაბილურობის შემომტანი და გარანტი. ამ თვალსაზრისით, დემოკრატიის, ეკონომიკური გაძლიერების, თავისუფალი საზოგადოების მშენებლობა ნამდვილად ქმნის იმ ფონს, რომელზეც საქართველოს აძლევს შესაძლებლობას რეგიონს, რომ უფრო ფართედ და უფრო მშვიდობიანად განვითარდეს. რა თქმა უნდა, ქართულ საზოგადოებას კიდევ ბევრი გამოწვევა გვაქვს ჩვენს წინაშე. საჭირო არის და აუცილებელი არის ჩვენ საზოგადოებაში შედგეს სიღრმისეული დიალოგი და თანხმობა. ჩვენ რეალურად შევქმნათ ევროპული დემოკრატია. კულტურულად ევროპულ ერს გვჭირდება, რომ ეს გადავიტანოთ პოლიტიკურ სისტემებში. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება პლურალისტური ევროპული პოლიტიკური პროცესის შექმნა, პოლიტიკური პროცესისა, სადაც ყველას ექნება შესაძლებლობა ისაუბროს და ყველას ხმა იქნება გაგონილი. როდესაც ჩვენ ვიცხოვრებთ ერთიან დისკურსში, როდესაც ჩვენ გვექნება ერთმანეთთან ბევრი სამსჯელო. ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ის პროცესი, რომელიც ამ ეტაპზე მიმდინარეობს ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ მუშაობთ კონსტიტუციის ახალ ვერსიასთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესი კიდევ უფრო კონსოლიდირებულს გამოიყვანს ქართულ საზოგადოებას სწორედ იმის ხარჯზე, რომ იქნება ღრმა და ყოვლისმომცველი დიალოგი ერთმანეთთან. აუცილებელია შენარჩუნდეს ის მაღალი სტანდარტი მედიის თავისუფლების, რომელიც არის საზოგადოებაში. აუცილებელია ჩვენ შევქმნათ მართლაც თავისუფალი და დამოუკიდებელი სასამართლო. სასამართლო, რომელსაც ექნება შეხედულების ერთიანი სტანდარტი ნებისმიერი საკითხის მიმართ. ეს გამოწვევები ბუნებრივია არ გადაილახება ერთ დღეში. მაგრამ უმნიშვნელოვანესი, რაც ამ თვალსაზრისით არსებობს, არის ქართული საზოგადოების ძალიან ნათელი შეკვეთა. ნათელი შეკვეთა, რომელიც პოლიტიკოსებმა უნდა სწორად აღვიქვათ და გადავიტანოთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ქართული საზოგადოება პოლიტიკოსებს ნათლად უკვეთავს ევროატლანტიკურ არჩევანს, ქართული საზოგადოება პოლიტიკოსებს ნათლად უკვეთავს მეტ დემოკრატიას, მეტ მედიის თავისუფლებას, უფრო ხარისხიან სასამართლოს და ყოველივე ეს უმნიშვნელოვანესია, რომ გატარდეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ მიხარია, რომ ასეთი წარმომადგენლობითი ფორუმი შედგა საქართველოში. დარწმუნებული ვარ, რომ ის, რაც სულ რამდენიმე დღის წინ მოგახსენეთ, რომ ჩვენ მოთმინებით ველით იმ დღეს, როდესაც ალიანსი გადაწყვეტს გახდეს უფრო ძლიერი საქართველოს გაწევრიანებით, ეს დღე მალე იქნება, ამ დღემდე მივალთ შვიდობით და სიმტკიცით და ამ დღის მერე, როგორც საქართველო, ასევე ალიანსი იქნება უფრო ძლიერი, უფრო მდგრადი, უფრო მტკიცე თავის რიგებში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Mr.
ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა. I would now like to welcome to the Assembly Mr. Georgi Kvirikashvili, Prime Minister of Baton Kvirikashvils, Premier Minister საქართველოს და ვიდრედი ამ თანამდებობაზე და აიქნებოდა მოვიდოდა 2015 წლამდე ის მუშაობდა ასევე სამგარეო საქმეთა მინისტრად, რადიკალურების მინისტრად, ძალიან მაღალი თანამდებობები ეკავა და იქ სერიოზულ წვლილი შეაქვს მათ საქართველოს მოდერნიზებაში და მოდერნიზება და იქ მას მიყავს ქვეყანა განუხრელად და მოდერნიზებულ გზაზე ევროპული მიმართულების სწრაფის. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო უკრაინის უმაღლესი რადას თავმჯდომარე, ბატონო ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტო, ბატონო გენერალური მდივანო, ქალბატონო ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე, ატიცემულო ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი ჩამობრძანება საქართველოში. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიის ჩატარება თბილისში, რომელიც ემთხვევა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, არის თქვენი მხრიდან საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და ნატოში გაწევრიანების პროცესის მხარდაჭერის ძალიან ძლიერი დემონსტრირება. ეს არის მართლაც კაფირო გზავნილი ჩვენი ხალხისთვის, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მთელი ევროატლანტიკური საზოგადოება დგას რთული გამოწვევების წინაშე. ნატო წარმოადგენს ყველაზე წარმატებულ ალიანსს, რადგან ის მტკიცედ ერთ მუშტად შეკრული დგას თავისი წევრების თავისუფლების, სუვერენიტეტის და დემოკრატიის სადარაჯოზე და მზად არის თავის რიგებში მიიღოს ევროპული ქვეყნები, რომლებიც იზიარებენ იმავე ღირებულებებს და ასევე მზად არიან შესწევთ უნარი წვლილი შეიტანონ საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოების გაძლიერებაში. ალიანსის ღია კარის პოლიტიკის კიდევ ერთი ნათელი დადასტურებაა გადაწყვეტილება ნატოს 29 წევრად მონტენეგროს მიწვევის შესახებ. საქართველოს მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი ნატოს წევრობის დღის წესრიგის განხორციელება. ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური დინამიკა. ნატო საქართველოს კომისიის მეშვეობით ჩვენ გვაქვს უწყვეტი დიალოგი ალიანსთან და მივახციეთ პრაქტიკული თანამშრომლობის უპრეცედენტო დონეს ყოველწლიური ეროვნული პროგრამისა და ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელების გზით. შედეგად ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ჩვენთან წარმატებით ფუნქციონირებს წვრთნისა და შეფასების ეროვნული ცენტრი, ასევე თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა და 15-მდე სხვა პროექტი. ამასთან ერთად საქართველოში მუშაობს ნატოს 30-ზე მეტი ექსპერტი. ჩვენს პროგრესს აღიარებენ ალიანსის წევრები, რომლებმაც ვარშავის სამიტზე კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ საქართველოს აქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი, რათა მოემზადოს ნატოში გასაწევრიანებლად. ამასთან ერთად საქართველომ უკვე დიდი ხანია დაადასტურა, რომ ის არის უსაფრთხოების არამხოლოდ მომხმარებელი, არამედ მიმწოდებელი ქვეყანაც. როგორც ასპირანტი სახელმწიფო და პარტნიორი, საქართველო აგრძელებს წვრილი შეტანას საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში. მოგეხსენებათ, საქართველო რჩება ავღანეთში მიმდინარე ნატოს მისიაში არაწევრ ქვეყნებს შორის სამხედრო ძალების ყველაზე მსხვილ მიმწოდებლად. ჩვენ ასევე მონაწილეობთ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასა და მალიში ევროკავშირის კრიზისების მართვის ოპერაციებში. გარდა ამისა, ჩვენი ასეული მონაწილეობს ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში. ჩვენ გვაერთიანებს საერთო ხედვა ევროატლანტიკურ სივრცეში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. შესაბამისად, საქართველო მიესალმება ნატოს გადაწყვეტილებას მის აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ფლანგებზე შავი ზღვის რეგიონის ჩათვლით გააძლიეროს სამხედრო მზადყოფნა. ჩვენ უკვე ვაცნობთ ალიანსს, რომ მზად ვართ ამ მხრივ წვლილი შევიტანოთ ნატოს ძალისხმევაში. როგორც იცით, ნატოში გაწევრიანების პოლიტიკის გარდა ჩვენ აქტიურად ვახორციელებთ ევროკავშირში ინტეგრაციის დღის წესრიგს. ევროპულ სივრცეში დაბრუნების სურვილი საქართველომ ჯერ კიდევ 1991 წელს სახელმწიფოებრიობის აღდგენისთანავე გამოთქვა.
სურს აღნიშნო, რომ წლების მანძილზე გაწეულმა დაუღალავმა შრომამ და საჯარო სფეროს ყველა მიმართულებით განხორციელებულმა რეფორმებმა, ასევე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ინტენსიურმა და თანმიმდევრულმა თანამშრომლობამ შედეგად მოიტანა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის ჩათვლით და უვიზო მიმოსვლის შემოღება საქართველოს მოქალაქეთათვის. ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა, რასაც ემატება შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლის უფლება, ისტორიული მოვლენა გახლავთ, რომელიც კიდევ უფრო აახლოებს საქართველოს ევროპასთან. სიმბოლური დატვირთვის გარდა, ეს ხელს შეუწყობს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოთა და საქართველოს შორის საქმიანი პროფესიული და ადამიანთა შორის კონტაქტების გააქტიურებას, რის შედეგადაც ჩემი ქვეყანა კიდევ უფრო დაუახლოვდება ევროპულ სტანდარტებს. დღეს საქართველო მონაწილეობს ევროკავშირის რამდენიმე პროგრამასა და პროექტში, რისი წყალობითაც განათლებისა და კულტურის სფეროში ჩვენი ურთიერთობა ევროკავშირთან კიდევ უფრო ღრმავდება. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ევროკავშირთან კიდევ უფრო დაახლოება სამართლებრივი და საკანონმდებლო კუთხით. ევროკავშირის სპეციალიზებულ სააგენტოებსა და პროგრამებთან თანამშრომლობის გაფართოება, სექტორული თანამშრომლობის გაღრმავება და ურთიერთკავშირების გააქტიურება. ასევე უსაფრთხოებისა და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის განმტკიცება. ჩვენ გვაქვს ამბიცია მივახციოთ ევროკავშირთან ინტეგრაციის ისეთ დონეს, როცა მხოლოდ წევრობის შესახებ პოლიტიკური გადაწყვეტილება დარჩება სასურველი მიზნის მისაღწევად. მიმაჩნია, რომ ჩვენი სტაბილური პროგრესი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე ადასტურებს საქართველოს დემოკრატიული გარდაქმნის წარმატებას. ალბათ არ იქნება გადაჭარბებული თუ ვიტყვით, რომ საქართველო ტრანსფორმაციის ეტაპიდან გადავიდა დემოკრატიული კონსოლიდაციის ფაზაში. აღსანიშნავია, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს პოზიციები მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ყველა რეიტინგში. დემოკრატიული განვითარების ინდექსით დაწყებული, ეკონომიკური პროგრესის ინდექსით დამთავრებული. ჩვენ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით კონსოლიდირებული დემოკრატიისკენ. წარმატებულად ჩავატარეთ რამდენიმე არჩევნები, რომლებიც საერთაშორისო დამკვირვებლებმა აღიარეს როგორც გამჭვირვალე, თავისუფალი და სამართლიანი. ახლა ნება მიბოძეთ გაგაცნოთ ის მიღწევები, რომლებიც დემოკრატიული რეფორმირების გზაზე გვაქვს. ადამიანის უფლებათა დაცვა ჩვენი რეფორმების დღის წესრიგის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. მთავრობამ მიიღო 2014-20 წლების ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული სტრატეგია და 2014-16 და 2016-17 წლების ადამიანის უფლებათა დაცვის სამოქმედო გეგმები. 2014 წელს საქართველომ მიიღო კანონი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის შესახებ. ეს კანონი მიზნად ისახავს დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვას და საყოველთაო თანასწორობის უზრუნველყოფას. ჩვენ ასევე მივიღეთ 2014-16 წლების გენდერული თანასწორობის ეროვნული სამოქმედო გეგმა, რომლის მიზანია ბრძოლა გენდერულ სტერეოტიპებსა და ქალთა წინააღმდეგ ძალადობასთან. ასევე აღსანიშნავია 2015-20 წლების სამოქალაქო თანასწორობის და ინტეგრაციის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რომელთა მიზანია საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში ეთნიკური უმცირესობების სრულფასოვანი მონაწილეობის უზრუნველყოფა. მთავრობის ურყევი გადაწყვეტილებაა მედიის თავისუფლების, გამჭვირვალობის და პლურალიზმის გარანტიის შექმნა. ახლახან მიღებული კანონი უზრუნველყოფს საზოგადოებრივი მაუწყებლობის საბჭოს შემადგენლობის დემოკრატიულობას და სატელევიზიო კომპანიების ფინანსური გამჭვირვალობის ხარისხის ზრდას. პარლამენტმა დაამტკიცა სავალდებულო must carry must offer პრინციპები, ანუ მოთხოვნა, რომ საკაბელო ქსელებსა და სატელიტური მაუწყებლობის მიმწოდებლებმა ჩართონ თავიანთ მაუწყებლობაში ყველა ის სატელევიზიო არხი, რომელიც საინფორმაციო გამოშვებას მოიცავს. საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია სიტყვის თავისუფლების და მედია პლურალიზმის უზრუნველყოფის კუთხითაც. მაშინ, როცა 2012 წლამდე მთელი ქვეყნის მასშტაბით მხოლოდ 3 სატელევიზიო არხი მაუწყებლობდა,
და მათაც კაცრად აკონტროლებდა მართველი პარტია, დღეს მაუწყებლობს 13 ასეთი არხი. ყველა მათგანი თავისუფალია და კრიტიკულად არის განწყობილი მთავრობის მიმართ. აღსანიშნავია, რომ მსოფლიო პრესის თავისუფლების ინდექსის ყოველწლიური რეიტინგების მიხედვით, რომლებსაც აწარმოებს ორგანიზაცია ჟურნალისტების საზღვრების გარეშე, საქართველომ გაიუმჯობესა პოზიციები და 2012 წელს არსებული 104 ადგილიდან 2016 წელს 64 ადგილზე გადაინაცვლა. ჩვენი მთავრობა უზრუნველყოფს თავისი საქმიანობის გამჭვირვალობას და ღიაობას. ინფორმაციის ხელმისაწვდომობას და აკმაყოფილებს ღია მმართველობის მაღალ სტანდარტებს. მთავრობის ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის მაღალმა ხარისხმა საერთაშორისო აღიარება პოვა. 2016 წელს საქართველო აირჩიეს ღია მმართველობის პარტნიორობის თანათავმჯდომარედ. 2017 წლის ოქტომბერში საქართველო 1 წლით გახდება ღია მმართველობის პარტნიორობის მმართველი კომიტეტის ერთ-ერთი მთავარი თანათავმჯდომარე ქვეყანა. გარდა ამისა, მთავრობის მიზანია დამოუკიდებელი მართლმსაჯულების სისტემის უზრუნველყოფა და სასამართლოსადმი საზოგადოებრივი ნდობის განმტკიცება. წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაციების და არასამთავრობო სექტორის რეკომენდაციების საფუძველზე ხელისუფლებამ განახორციელა ყოვლისმომცველი სასამართლო რეფორმა. დაინერგა მოსამართლეთა უვადო დანიშვნის და შეფასების ობიექტური კაფიო ჩამოყალიბებული კრიტერიუმები და გამჭვირვალე პროცედურები. სასამართლო რეფორმის მესამე ტალღა სულ ცოტა ხნის წინ დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა. რეფორმის მიზანია მოსამართლეთა დამოუკიდებლობა და დეპოლიტიზაცია, დაინერგა სასამართლო საქმეების ავტომატური და ელექტრონული განაწილება. შესაბამისი უწყებების ინსტიტუციური დამოუკიდებლობის განსამტკიცებლად მთავრობამ წამოიწყო პროკურატურის ინსტიტუციური რეფორმა, რომელიც მთავარი პროკურორის დანიშვნის პროცედურებს ეხება, რათა ეს პროცესი უფრო დამოუკიდებელი და გამჭვირვალე გახდეს. მთავარ პროკურორს კი მისი ფუნქციების უფრო ეფექტიანად შესრულების შესაძლებლობა მიეცეს ახალი ჩარჩოს პირობებში. საჯელახსოვრლების სისტემაშიც გატარდა ძირეული სამართლებრივი და სტრუქტურული რეფორმები, რის შედეგადაც მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა წინასწარ პატიმრობაში მყოფთა და პატიმართათვის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის ხარისხი. ასევე გაუმჯობესდა ციხეებში საცხოვრებელი პირობები და უსაფრთხოების სტანდარტები. წარმატებით გადაიჭრა ასევე გადატვირთული სასჯელახსოვრლების დაწესებულებების პრობლემა. პატიმართა რაოდენობა შემცირდა 60%-ით, პატიმრობის ნაცვლად აქტიურად გამოიყენება ისეთი ალტერნატიული მეთოდები, როგორიცაა საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა. ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი თავიდანვე იყო პოლიციის დეპოლიტიზაცია. 2015 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის შედეგად მოხდა პოლიციის და უსაფრთხოების უწყებათა ინსტიტუციური და ორგანიზაციული გამიჯნა. შეიქმნა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელმაც თავი მოუყარა სახელმწიფო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელ ყველა იმ უწყებას, რომლებიც მანამდე შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში იმყოფებოდნენ. მეგობრებო, სტაბილური ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფა არის ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკა ორიენტირებულია თავისუფალ, სამართლიან, ინკლუზიურ და მდგრად განვითარებაზე. ჩვენ ვახორციელებთ საკანონმდებლო და ინსტიტუციურ რეფორმებს, რათა ბაზარზე იყოს ღია და სამართლიანი კონკურენცია. სათანადოდ იყოს დაცული საკუთრების და ინტელექტუალური საკუთრების უფლებები, ასევე თავისუფალი სასამართლოს ხელმისაწვდომობის უფლება. საქართველოში გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო საინვესტიციო გარემო, ეფექტიანი საჯარო სერვისები, კორუფციისგან თავისუფალი მთავრობა და თავისუფალი სამართლიანი და გამჭვირვალე ბიზნეს გარემო. ეს ყველაფერი გვთავაზობს უნიკალურ შესაძლებლობებს ბიზნესისა და ეკონომიკის განვითარების კუთხით. შემთხვევითი არ არის, რომ საქართველო სულ უფრო აუმჯობესებს პოზიციებს ისეთი აღიარებული საერთაშორისო ინსტიტუტების რეიტინგში, როგორიცაა მსოფლიო ბანკი, Heritage Foundation,
მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი და სხვა. ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება თურქეთსა და დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის ქვეყნებთან და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმება ევროკავშირთან, რაც ჯამში იძლევა წტომას 900 მილიონი მომხმარებლის ბაზარზე. სულ ახლახან ჩვენ ხელი მოვაწერეთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას ჩინეთთან, რაც ნიშნავს დამატებით 1.4 მილიარდი მომხმარებლის ბაზარს. არ უნდა დაგვავიწყდეს ასევე პრეფერენციების ზოგადი სქემის რეჟიმი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, კანადასა და იაპონიასთან, ასევე თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება EFTA-ს ქვეყნებთან, რაც დამატებით 500 მილიონ მომხმარებელზე მეტი გახლავთ. საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა იძლევა ვაჭრობის, ტრანსპორტისა და ენერგეტიკის სფეროებში ევროპისა და აზიის დაკავშირების უნიკალურ შესაძლებლობებს. ისეთი სატრანსპორტო პროექტები, როგორიცაა ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა, აღმოსავლეთ-დასავლეთის საავტომობილო მაგისტრალი, სატრანსპორტო დერეფანი ლაპის-ლაზული, სპარსეთის ყურე შავი ზღვის დერეფანი და ასევე აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყელი ყველას უდიდეს შესაძლებლობებს გვთავაზობს. თანამშრომლობის შემდგომი განმტკიცება განსაკუთრებით ტრანსპორტის სფეროში სტრატეგიულად მნიშვნელოვანია საქართველოსა და მთლიანად რეგიონისთვის. საქართველო არის სანდოს სატრანზიტო პარტნიორი და სატრანსპორტო ღერძის წამყვანი ქვეყანა, რომელიც აქტიურად და წარმატებით მონაწილეობს მნიშვნელოვან სტრატეგიულ პროექტებსა და ინიციატივებში. ამასთან ერთად, როგორც ენერგეტიკული ქარტიისა და ენერგეტიკული თანამეგობრობის წევრი, საქართველო იყო და არის სანდო და Georgia has been and still is წვლილი შეაქვს დასავლეთის ბაზრებისთვის ენერგორესურსების მიწოდების დივერსიფიცირებაში. ისეთ საერთაშორისო პროექტებს, როგორიცაა ბაქო-თბილისი ერზრუმი, ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი, ასევე ტანაპი, სამხრეთ კავკასიის მილსადენი, დიდი მნიშვნელობა აქვთ რეგიონული და ევროპული ენერგეტიკული უსაფრთხოების კუთხით. ინტენსიურად მუშაობთ თურქმენეთის გაზის ევროპისკენ ტრანსპორტირების პროექტზე, რომელსაც White Stream თეთრი ნაკადი ეწოდება, რომელიც ევროპის ენერგომომარაგების დივერსიფიკაციის სრულიად ახალ შესაძლებლობებს იძლევა. გარდა ამისა, საქართველოს აქვს განახლებადი ენერგიის წყაროების ათვისების უდიდესი პოტენციალი, განსაკუთრებით ჰიდროელექტროენერგეტიკის კუთხით. ასევე შთამბეჭდავია ქარის მზის, ბიოლოგიური და გეოთერმული ენერგიის წყაროების პოტენციალიც. ბიზნეს გარემოს შემდგომი გაუმჯობესების, ეკონომიკის სწრაფი და მდგრადი განვითარების უზრუნველყოფისა და ქვეყნის მიმზიდველობის ხარისხის ამაღლების მიზნით მთავრობამ წამოიწყო ცვლილებათა ახალი ტალღა 4 პუნქტიანი რეფორმების გეგმის ფარგლებში, რაც მოიცავს გადასახადების სისტემის რეფორმას, ღია მმართველობას და ბიზნეს სექტორთან თანამშრომლობის გააქტიურებას, საბაზისო ინფრასტრუქტურის სწრაფ განვითარებას და უმაღლესი და პროფესიული განათლების სისტემის ძირეულ რეფორმას. ძვირფასო მეგობრებო, სიამაყიდო აცხადებ, რომ საქართველო არის ევროპული სახელმწიფოს კარგი მაგალითი, რომელიც ყველა შიდა თუ გარე გამოწვევის მიუხედავად თანამიმდევრულად აგრძელებს სვლას დემოკრატიზაციის, ინსტიტუტების აღმშენებლობის, ეკონომიკური განვითარების და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინსტიტუციური ინტეგრაციის გზაზე. ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ იმ გამოწვევებს, რომლებიც ჩვენ წინაშე დგას. რუსეთის მიერ საქართველოს სუვერენული სახელმწიფოს 20%-ის ოკუპაცია და მილიტარიზაცია მნიშვნელოვან საფრთხეს უქმნის ჩვენს ეროვნულ უსაფრთხოებას. გარდა ამისა, ყირიმის უკანონო ანექსია, რომელსაც შედეგად მოჰყვა დესტაბილიზაცია აღმოსავლეთ უკრაინაში და გავლენის სფეროთა გადანაწილება, ერთიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი ევროპის მშენებლობაში მიღწეული უდიდესი პროგრესის, როგორც ევროატლანტიკური საზოგადოების უდიდესი მონაპოვრის გაქარწყლებას ისახავს მიზნად. ჩვენი პასუხი ამ გამოწვევაზე გახლავთ მეტი დემოკრატიზაცია, მეტი ეკონომიკური განვითარება და მეტი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია.
ამ გამოწვევებზე დასავლეთის ერთადერთი ქმედითი პასუხი უნდა იყოს მეტი ერთობა და სიმტკიცე თავისუფლებისა და სხვა ფუძემდებლური ღირებულებების დაცვის საკითხში, ღია კარის პოლიტიკა და შესაბამისი სურვილის მქონე ევროპული ქვეყნების ევროატლანტიკური მისწრაფებების კაფიო მხარდაჭერა. ამ მხრივ დარწმუნებული ვარ, რომ დემოკრატიული რეფორმების, ნატოში ინტეგრაციის და საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოებისადმი ერთგულებით საქართველომ უკვე შექმნა წინაპირობა, რათა ჩვენი ქვეყნის ალიანსში გაწევრიანების გზაზე ნატომ შემდგომი ნაბიჯები გადადგას. გმადლობთ ყურადღებისათვის. Thank you, Mr. მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო კვირიკაშვილი თქვენი მოხსენებისათვის და ახლა მსურს როზგოთა მოლერს მინდა გადავცეს სიტყვა, რომელიც ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე გახლავთ. ქალბატონო მოლერ, თქვენ ეს არის თქვენთვის პირველი ვიზიტი საქართველოში, მას შემდეგ რაც თქვენ ემსახურობდით სხვადასხვა სტრუქტურაში შეერთებული შტატების მმართველობისა და წვლილი გაქვთ შეტანილი უსაფრთხოების საკითხების გამტკიცებაში. თქვენ ხართ მთავარი მომლაპარაკებელი რუსეთის ფედერაციასთან ბირთვული შეიარაღების შემცირების საკითხებზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამ ასამბლეა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და ახლა მზად ვართ, რომ მოვუსმინოთ თქვენს დასკვნებს. მე მინდა კოლეგებს შევახსენო, რომ გენერალური მდივანის მოადგილე დაგვთანხმდა, რომ შეკითხვებზე გაგცეთ პასუხი თავისი გამოსვლის შემდეგ. ძალიან გთხოვთ, ეხლა გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ყველანაირ შეკითხვას უპასუხებს და ყველა შეძლებს, მაგრამ ჯობია, რომ ახლავე შეუდგეთ შეკითხვების მოწოდებას, ან ასე ვთქვათ, რეგისტრაცია გაიაროთ მსურველებმა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო პრეზიდენტო. მე მინდა თავიდანვე ვთქვა, რომ მე ძალიან მომეწონა ეს შესავალი მოხსენებები, რომელიც და მთელი გულით ხელს მოვაწერდი მე თითოეულ სიტყვას, რაც მოვისმინე. ბატონო თავმჯდომარე, მე უერთდები, რა თქმა უნდა, თქვენს განცხადებებს იმის თაობაზე, რომ საქართველო მყარად დგას ინტეგრაციის გზაზე, განვითარების გზაზე და თვითონ თქვენი მოხსენებებითაც გამოჩნდა და მივიღეთ ჩვენ დამამტკიცებელი საბუთები ამისა. ძალიან მიხარია თქვენ შორის ყოფნა, თბილისში ყოფნა. დამოუკიდებელ საქართველოში. მე ვიცი, რომ 26 მაისს წინა პარასკევს თქვენ 99 წელი იზეიმეთ, მას შემდეგ რაც პირველად მიიღო საქართველოს დამოუკიდებლობა. მაგრამ რასაკვირველია, მას შემდეგ ეს დამოუკიდებლობა არ იყო სრული და სრულყოფილი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გულით მინდა მივულოცო საქართველოს ეს დამოუკიდებლობა. და ფაქტიურად ჩვენ 2002 წელს მოხდა, რომ ასპირანტ ქვეყანაში ჩაატარა ნატომ, არაწევრ ქვეყანაში სხდომა და თქვენ როგორც პარლამენტარები, თქვენ თვითონ ასე ვთქვათ წარმოადგენთ თქვენი ქვეყნის ამომრჩეველს და ფაქტიურად ხართ ამავდროულად პოლიტიკური ლიდერებიც, რომლებმაც უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები და ხშირ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილებები ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას. და ჩვენ ვაფასებთ თქვენს ძალისხმევას ამ კუთხით. 25 მაისს თქვენი ქვეყნის მრავალი ლიდერი შეიკრიბა ნატოს შტაბ-ბინაში ბრუსელში და ამ შეხვედრის შემდეგ მე ხას ვუსამ იმ პროგრესს, რომელიც განიცადა ქვეყანამ და მზად ვარ შეკითხვებზე გაგცათ პასუხი. ფაქტიურად ამ შეხვედრაზე ორი თემა იქნა განხილული: ბრძოლა ტერორიზმის
ტერორიზმის წინააღმდეგ და უსაფრთხოებისათვის ახალი ინსტრუმენტების შექმნა. ამ თემებზე საკმაოდ ინტენსიური დისკუსიები წარიმართა. პირველი ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა განიცადა, ასე ვთქვათ, შეტევა ტერორისტებისა, მას შემდეგ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და მწვავე გახდა საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხი. შეიქმნა მეხუთე პუნქტის მიხედვით შეიქმნა ვაშინგტონის ხელშეკრულება, რომელზედაც ასე ვთქვათ განცხადება გაკეთდა, რომ რომელიმე ქვეყანაზე შეტევა ნიშნავს ყველა ქვეყანაზე შეტევაზე, ესება ყველა ქვეყნის საზრუნავი. და მას შემდეგ 100,000-ობით მოქალაქე ევროპის, შეერთებული შტატების თუ კანადის ფაქტიურად იბრძვიან ნატოს დროშის ქვეშ ავღანეთში. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში საქართველოს როგორც ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წვლილი მრავალმა პარტნიორმა ქვეყანამ აგრეთვე ნატოს შეიტანა წვლილი ამ ბრძოლაში და განაგრძობს იგივე ქმედებებს. ჩვენი პარტნიორების ძალები, სამხედრო ძალები, რომლებიც ავღანეთში მსახურობენ, აგრეთვე ეხმარებიან ავღანელ კოლეგებს, რათა განავითარონ თავიანთი შეერაღებული ძალები, მაგრამ ჩვენ ვართ მსოფლიოს მოწინავე უსაფრთხოების გარანტორი ალიანსი და ჩვენ მუდმივად ასე ვთქვათ და ფაქტიურად იმ შეხვედრაზე ნატოს ლიდერები შეთანხმდნენ რომ გაცილებით მეტი გაეკეთებინათ ამ მიმართულებით. ამით ჩვენ ვაფართოვებთ რაოდენობას ჩვენი ასე ვთქვათ სამხედრო ძალებისა. ფაქტიურად ნატო არის გლობალური კოალიციის სრულუფლებიანი წევრი და ნატოს ასე ვთქვათ ძალები ჩაბმულნი არიან ერთის მხრივ რა თქმა უნდა რეალურ ბრძოლაში, მაგრამ მეორეს მხრივ ისინი განაგრძობენ კოალიციაში ასე ვთქვათ მოღვაწეობას და ჩვენ რასაკვირველია ჩვენ მზად ვართ რომ გაცილებით აქტიური გავხადოთ ჩვენი როლი პოლიტიკურ დისკუსიებში, ჩვენი სატრეინინგო საქმიანობა გავაფართოვოთ და გავაღრმოვოთ. დავშვათ იგივე ერაყში თუ იორდანიაში ასაფეთქებელი ნივთიერებების მართვა, მათი განეიტრალება, ამის თაობაზე ცოდნის მიწოდება გახლავთ ერთ-ერთი ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. და ფაქტიურად კვლავ მინდა ხაზი გაუსვა თუ რაოდან აქტიური დისკუსია ქონდა ჩვენ გასულ ხუთშაბათს. თუ რა უნდა გააკეთოს ალიანსმა, როგორ უნდა გააფართოვოს და გააძლიეროს თავისი რესურსი, რომ კოალიციაში გაცილებით უფრო აქტიური როლი შეასრულოს. ჩვენ ვცდილობთ რომ ოპერატიული მუშაობა ასე ვთქვათ გავზარდოთ, რათა გაცილებით მეტად ჩავწვდეთ ტერორისტული მოძრაობის არსს და ვაკონტროლოთ ეს და ფაქტიურად რეგიონალურ საფრთხეებზე, როდესაც ვსაუბრობთ, პირველ რიგში გულისხმობთ ტერორიზმს და მის წინააღმდეგ მიღებულ ზომებს. და ჩამისათვის ჩვენ გვაქვს სატრეინინგო კურსები, კონტრტერორისტული სპეციალური ოპერაციები, წრწნები იმართება იმ გეგმების მიხედვით, რომელიც მუშავდება ჩვენს შტაბ-ბინაში. იმისათვის, რომ ყველა ამ ძალისხმევის კოორდინაცია მოხდა, გენერალურმა მდივანმა დანიშნა სპეციალური, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი კონტრტერორიზმის დარგში, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის დარგში. ეს ჩვენი ვალია, რომ გამუდმებით ვიბრძოლოთ უსაფრთხოების დაფუძნებისათვის. ეს არის ჩვენი ტრანსატლანტიკური კავშირის ასე ვთქვათ ამოცანა. მე მინდა ჩვენი პრეზიდენტის ელჩ ალის ასე ვთქვათ ნათქვამი გავიმეორო და გავაგრძელო, რომ თქვენი როლი, საქართველოს როლი მთელს ამ მოვლენებში არის ძალიან და უაღრესად მნიშვნელოვანი. არასტაბილურობა სამხრეთ ნაწილში ჩვენი პლანეტისა, მასობრივი განადგურების იარაღის გავრცელება, რომელშიც მონაწილეობს რუსეთი, რუსეთის ფედერაცია. ჩვენ ვეძებთ გარკვეულ მიდგომებს, მეთოდებს რუსეთთან მოპყრობისა, რათა ჩვენ რეალურად შინაარსის მქონე დიალოგი გავმართოთ ამ ქვეყანასთან და გვაქვს შესაბამისი შეხვედრები.
რა თქმა უნდა, ალიანს არ სურს, რომ პროვოცირება მოახდინოს კონფლიქტისა რუსეთთან, არამედ შემოაბრუნოს ეს ქვეყანა მშვიდობისაკენ. და ფაქტიურად, რათა ჩვენ თაობებს აღარ დაუტოვოთ ეს ოდენ რთული და მძიმე პოლიტიკური სიტუაცია. ჩვენ ვგზდით ჩვენს ინვესტიციებს თავდაცვის დარგში. ეს სჭირდება ნატოსა და ალიანსის წევრ ქვეყნებს, რათა გაცილებით უფრო ეფექტურად იბრძოლონ უშიშროების გამტკიცებისათვის, უსაფრთხო გარემოს შექმნისათვის. 2014 წლამდე იყო შემცირება ბიუჯეტისა, სამხედრო ბიუჯეტების, მაგრამ 2014 წლის შემდეგ ჩვენ დავწმუნდით, რომ უნდა გავზარდოთ ბიუჯეტი ჩვენი ქმედებებისათვის, რომელიც ესოდეს აუცილებელია პროგრესის მისაღწევად. 2014 წლის შემდეგ ლიდერები შეთანხმდნენ გასულ კვირას, რომ ეროვნული მოქმედების გეგმები დასახონ ამ მიმართებით. ჩვენი თავმჯდომარე ასამბლეის ელჩი ალი სწორედ მხარს უჭერს ამ ასე ვთქვათ იდეას, რომ რაც შეიძლება თუნდაც ნაღდი ფულის შემოდინებით მოვახდინოთ ნატოს მერიკონს უკეთესი კონსოლიდაცია, იმიტომ რომ თავისთავად თავდაცვისა და უსაფრთხოების დამყარება საჭიროებს ამგვარი ტიპის ფინანსური გეგმების გაფართოვებას. And is shared fairly across our alliance. The first set of plans will be completed and will be discussed at the February Defense Ministerial meeting. თებერვალში ჩვენ გვექნება ამაზე მსჯელობა. ჩვენი მიზანი არის რომ დავასრულოთ სამუშაო ამ გეგმებთან დაკავშირებით და დავიწყოთ დისკუსიები დეკემბრის ბოლოსათვის და სწორედ ამაზე მინისტრიის დონეზე მინისტერიალზე თებერვალში გვექნება ამაზე სწორედ მსჯელობა. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე ითქვა ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, ამასთან დაკავშირებით სწორედ იყო შეხვედრა ხუთშაბათს, სწორედ ამასაც დაეთმო საფეური საკითხი. ჩვენ როგორც უკვე იყო თაგვი მონეტეგრო შემოგვიერთებოდა მონეტეგრო რამდენიმე დღეში შემოგვიერთდება და თავის რატიფიკაციის ინსტრუმენტების შეიქმნება წარმოდგენილი ვაშინგტონში. ეს მოხდება მე-5 ივნისს და გახდება იგი 29 წევრი ჩვენი კავშირისა. და ჩვენ გვექნება სპეციალური ცერემონია, დროშის აღმართვის ცერემონია ნატოს ცენტრალურ ოფისში და იმედი მაქვს, რომ ყველა ვისაც გირებავთ, რომ შემოგვიერთეთ, ეს იქნება ნამდვილად ისტორიული დღე იქნება ყველასათვის. ეს არის აშკარად ნიშანი იმისა, რომ ნამდვილად ნატოს კარები ღია არის მათთვის, ვის იზიარებს ჩვენს ფასეულობებს, ვინც ჩვენს სტანდარტებს შეესაბამება და ვისაც უნდა რომ თავისი წვლილი შეიტანოს საერთო საქმიანობაში. სწორედ თბილისში შეხვედრაც ამის დამადას დასტურებელი არის სუბსტანციური არსებითი პაკეტი ნატო საქართველოსი, რომელიც აძლიერებს საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებს და ასევე მას გასახსნის მომავალი წევრობისათვის. საქართველოს არის ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე ახლო და დაფასებული პარტნიორებია, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ჩვენს ავღანეთის მისიებში და ის გვეხმარება ჩვენ რომ გავიგოთ, უკეთ გავიგოთ მეტ ინფორმაციას გქონდეს უშიშროების სიტუაციაზე ამ რეგიონში. რა თქმა უნდა, ეს საქართველოს გადასაწყვეტია მათ უნდათ თუ არა შემდგომი სწრაფვა, მაგრამ ჩვენ ნამდვილად გვაქვს მათთან ახლო ურთიერთობა. ასევე ჩვენ გვაქვს ჭედრო კავშირები ფინეთთან, შვედეთთან და ფაქტიურად ეს ჩვენი პარტნიორობა მათთან ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყანამ თვითონ უნდა გადაწყვეტოს რა პროცედურები უნდა უშიშროებისა რომ მათ ჰქონდეთ. ეს მათი უფლებად რჩება. ბრიუსელის შეხვედრაზე ასევე ხაზი გაესვა და მიღებული და ძალიან ორი მემორიალი დოკუმენტი იყო მემორიალი და აღინიშნა ხსოვნით ერთი იყო ბერლინის კედლის დაცემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ფაქტიურად ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის და 90-იან წლებში ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვან დროს მოხდა ეს ყველაფერი. ჩვენ დროს ყველას კარგად გვახსოვს მეორეც ეს არის
2000 წლის 11 სექტემბერი მართლა ჩვენ აი ხსოვნა მივაგეთ აი ამ ორ შეიძლება თქვას თარიღს და რა თქმა უნდა აქ არის ჩვენ ხაზი გაისვა კიდევ ერთხელ თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩვენი საერთო ვალდებულება და ჩვენი საერთო ვალდებულება და უშიშროება ტერორთან საბრძოლველად. ჩვენ ასევე უთხარი უნდა გაუსწოროთ იმ საფრთხეებს, რომელიც ასწავლებს. ჩვენ ბევრი რამე გადავლახეთ, მაგრამ ბევრი ახალი საფრთხეები ჩდება და ასე რომ ფაქტობრივად ეს არასდროს ასრულდება ეს სამუშაო, რომ მუდმივად ყურადღება უნდა მივაქციოთ ახალ და ახალ საფრთხეებს. ჩვენ დიდი გზა გავიარეთ და თქვენის დახმარებით ჩვენ გავაგრძელებთ ამ გზას, ადაპტაციისა და ცვლილებების ამ გზას და ჩვენ რა თქმა უნდა გავაძლიეროთ ჩვენი შესაძლებლობები მუდმივად, ასე რომ მადლობას მოგახსენებთ თქვენი ყურადღებისათვის და ეხლა სიამოვნებით მიიღებთ თქვენ შეკითხვებს. მადლობთ ქალბატონო გენერალ-მდივნის მოადგილე. ეხლა კი შეკითხვებს მოვაგროვს, მაგრამ აქამდე მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს იმისათვის, რომ მასპინძლობენ მარჩეულ სესიას და ასევე თავიანთი წვლილისათვის. ეხლა კი მე მინდა პირველი სამი შეკითხვა მოდის რიკარდო ტარმოს ესპანეთიდან, ჟელ გარიო მელიორ საფრანგეთიდან და კარლოს კოსტენევოს პორტუგალიიდან. რიკარდო. მადლობას მოგახსენებთ. მადლობთ. მე მინდა რომ ეს ესპანურად ვისაუბრო, ესპანურად გამოვალ. Desde 2014 el principal debate en reuniones similares vinculadas a la ესეთი დისკუსიები ჩვენ საუბრობთ ხოლმე ხელშეკრულებებზე მოკავშირეებს შორის ბიუჯეტზე საუბრობთ ხოლმე რომ ჩვენი მიზანია 2%-მდე გაიზარდოს ეს დისკუსია. შესაძლოა სულ ლაპარაკობთ ბიუჯეტზე, ფონდებზე, ფინანსებზე. და რაღაცა თითქოს ბანკი გავხდეთ და არა ორგანიზაცია, რომელიც უშიშროებაზე და თავდაცვაზე ორიენტირებული. და სწორედ იყო აბსოლუტურად აღნიშნული, რომ ალბათ მართლაც უნდა ვისაუბროთ ამ დატვირთვის განანაწილებაზე, გაზიარებაზე. ფაქტი იმაშია, რომ ჩვენ ახლა მართლაც ვიწყებთ ამ მემართულებით მოქმედებას, ჩვენ ახლა ვიწყებთ ეროვნულ ბიუჯეტებზე საუბარს, მაგრამ ჩვენ ისედაც გვაქვს რაღაც საბოლოოადი დედლაინები გვაქვს. ეს არის 24 დეკემბერი. და ჩვენ ასევე ჩვენი წვლილი შეგვაქვს საერთაშორისო სამხედრო ძალებში ქალები და კაცები ის მონაწილეობას იღებენ მისიებში და ეს უფრო მნიშვნელოვანია ალბათ ვიდრე თანხები, ვიდრე ფული, ვიდრე ბიუჯეტი. როცა ჩვენ საუბრობთ ორგანიზაციებზე, ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ქვეყნები, რომელსაც უნდათ რომ მართლაც მიაღწიონ 2%-იან ბიუჯეტს, სამხედრო ბიუჯეტს. ალბათ ამ დროს როცა ამაზე ვლაპარაკობთ, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, ვინც აგზავნის თავის ხალხს, იმიტომ რომ არის ქვეყნები, რომელსაც უფრო პატარა ბიუჯეტი აქვს, მაგრამ მაინც მონაწილეობენ ამ მისიებში. მადლობა. Joël Goller-Mellan. Vous me permettrez tout d'abord de remercier la Géorgie pour la qualité de son და ფაქტიურად ჩვენ და მალიში და ასევე ისინი თავის მონაწილეობისათვის ჩრდილო აფრიკაში და მალიში. ასევე მინდა გადაუხადო გენერალური მდივნის მოადგილეს ფაქტიურად თქვენი ძალისხმევისათვის ტერორისტთან ბრძოლაში და ასე რომ ჩვენ აქ ძალიან მოხარულები ვართ იმ ფაქტის გამო რომ ნატო გაიზრდება ექსების რაოდენობა და მიუერთდება კოალიციის ქმედებებს.
ასევე ჩვენ ვისაუბრებთ ტერორიზმზე კომიტეტების ხდომისას ზოგიერთმა ექსპერტმა თქვა რომ არის რამდენიმე ასპექტი სამხედრო და სხვა კიდე ასპექტები არის ტერიტორიული და სამხედრო ასპექტები ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ტერორიზმი მართლაც მნიშვნელოვანი ასპექტად რჩება ეს 600 ეს არის ფაქტიურად უნდა აღნიშნოთ თუ რა რიცხვებიც მსხვერპლი იყო ამ ტერორისტული და თავდასხმების შედეგად და მე ვფიქრობ რომ ჩვენი კავშირი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საფრანგეთში ჩვენ გვაქვს საკოორდინაციო დივიზია გვაქვს დაახლოებით 50-60 კაცი მუშაობს სწორედ ტერორიზმთან საბრძოლველად და ყოველდღიურად ხდება გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ რათა 30 წუთში მოხდეს რეაგირება, მას შემდეგ რაც ინფორმაცია შემოვა. ზოგიერთ ქვეყანას არ აქვს ამის საშუალება, ამდენი თქვათ ეს სწრაფი რეაგირების საშუალება. როცა საუბარი გვაქვს კიბერ ინფორმაციაზე, დაზვერვაზე და შესაბამისად, თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ როგორ შეიძლება რომ ხარდაჭერილი იყოს მოკავშირეები, იმისაც რომ გაიზარდოს ბრძოლა მათ ტერიტორიაზე, ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ და როგორ შეიძლება მოხდეს გაზიარება მიღებული ინფორმაციისა რათა დროზე იყოს განხორციელებული რაღაც ქმედებები, ანტიტერორისტული ქმედებები. აი ამ სფეროში რას ველოდებით? თუ შეიძლება 2 წუთში ჩავეტიოთ, თუ არა სხვა შემთხვევაში დრო არ გვეყოფა. მადლობას მოგახსენებთ, შევეცდები ნამდვილად. მადლობას მოგახსენებთ გენერალ-მდივნის მოადგილებ თქვენი კომენტარებისათვის. მადლობა მინდა გადავხადოთ ჩვენ ქართველ კოლეგებს, მეგობრებს, თავიანთი სტუმარ მასპინძლობისათვის, რაც შეეხება დატვირთვის გაზიარებას. ჩვენი ყველა წევრი ქვეყანა ვამზადებთ ჩვენს ეროვნულ გეგმებს და თითოეული წევრი ქვეყანა ექნება თავისი რაღაც გზამკვლევი, რომ და თავისი ნიშნულობა მიაღწიოს ნიმუშებას 2%-ს. არის ამასთან დაკავშირებით, არის რაღაც დედლაინები, როდის რამე გვაქვს საბოლოო თარიღები ამ ეროვნული გეგმებისთვის თუ არ არის? აი ეს ერთი შეკითხვა. მეორე, ჩვენ არა მხოლოდ ტვირთს ვიზიარებთ, ჩვენ ვიზიარებთ ასევე ჩვენ სამხედრო შესაძლებლობებს, ჩვენ ერთიან თავდაცვის სისტემას და ჩვენ გვაქვს საერთო გზამკვლევები, ეროვნული პროგრამები და გეგმები. როგორ შეიძლება კოორდინაცია მოხდეს ამ ეროვნული გეგმებისა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა და ჩვენ ვაპირებთ რომ გავზარდოთ 1/3 ჩვენი დანახარჯები თავდაცვის სფეროში. როგორ შეიძლება ამის კოორდინირება? რამე თუ გვაქვს აქ, რამე რეკომენდაციები, მითითებები თუ გვაქვს ამასთან დაკავშირებით და მესამე შეკითხვა, რაც შეეხება კოორდინაციას. ევროკავშირში ჩვენ ახლა ბევრს არ ვლაპარაკობთ აქ ევროკავშირზე. ევროკავშირი ცდილობს რომ გააძლიეროს თავისი თავდაცვისა და უშიშროების პოლიტიკა. რა არის როლი ევროკავშირის? რა როლი ექნება ევროკავშირის ამ კოორდინაციაში და ბოლო შეკითხვა ეს არის, როდესაც ჩვენ ვიზიარებთ რაღაც დატვირთვას, ჩვენ ამავე დროს ჩვენ გვინდა და ჩვენ გვჭირდება რომ გარკვეულად რეგიონალური უშიშროების წყაროებსაც უნდათ არასაიმედოების წყაროებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? ამ კუთხით დატვირთვის გაზიარებაზე. კიდევ შემდეგი სამი შეკითხვა, რათა სპიკერი მომზადოს დიდი ბრიტანეთი, ხორვატიიდან და ირაკლი ბერია საქართველოდან. მადლობას მოგახსენებთ, არაჩვეულებრივი შეკითხვები იყო. დატვირთვის გაზიარებასთან დაკავშირებით მე ჩავიწერე ეს და
ესპანელი კოლეგის კომენტარები, ბანკი გავხდე თუ არაო. არ მესე არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი საკითხი არის ყველასათვის, კავშირის ყველა ქვეყნისათვის, ყველა წევრისათვის. 2000 წელს ყველა ნატოს ყველა წევრი მოკავშირე მათ ქონდათ ეს 2% თავისი ბიუჯეტისა. მე შეპოსი თავდაცვაში მიდიოდა იხარჯებოდა. ეს არ იყო ძალიან თედი ხნის წინ, როცა 2% მოშეპოსი კარგად მიღებული მისაღები იყო მთელს კავშირის ალიანსში. რა მოხდა ამის შემდეგ ჩვენ საკმაოდ სერიოზული ფინანსური კრიზისი იყო და ბევრმა სამინისტრო, ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა საკმაოდ დიდი სოციალური და ეკონომიკური პრობლემები. ისინი გადახედეს თავიანთ ბიუჯეტებს და თქვეს, რომ ჩვენი ბიუჯეტი მეტი გვინდა რომ მოვახმაროთ სოციალურ პროგრამებსო, ევროშია ეს თუ ეროვნულ ვალუტაში. ეს გასაგები იყო აბსოლუტურად, მაგრამ საქმე ის არის, რომ ჩვენ ახლა ვუყურებთ ამ პრობლემებს, რომელზეც ჩვენ გვაქვს ახლა საუბარი და უფრო აგრესიული რუსეთის მოქმედება და ექსტრემიზმი. აისილიგილი ისლამური სახელმწიფო. ანუ არის აქ ისეთი საკითხები, სადაც ჩვენ უნდა გავერთიანდეთ დრის წინაშეც და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იქნება, რომ ჩვენ ეს არის ჩვენი საერთო ინტერესი, რომ გადავხედოთ აი ამ და ბიუჯეტს, რომ ამ 2%-მდე ავიდეთ ისევ, მუშეპოს 2%, რომ დაიხარჯოს თავდაცვაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს და ეს რა თქმა უნდა, ეს არის საერთო ინტერესის, ჩვენი საერთო სამხედრო ინტერესებში შედის. და ეს ვაშინგტონიდან კი არ მოდის, ბრიუსელიდან კი არ მოდის, ეს არის ყველას მიერ აღიარებული საერთო ინტერესი. მე მგონი კიდევ იყო შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება კოორდინირება, როგორ შეგვიძლია ჩვენ ამ მომავალში როგორ იმუშავოთ ამ საკითხებზე. ნატოს თამაშობს ძალიან უნიკალურ როლს ეროვნული თავდაცვის საკითხებში და უშიშროებაში და შეიძლება ეს არ არის ყოველთვის ასახული რაღაც ეროვნულ უშიშროებაში, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა კოორდინაცია გაუწიოთ თვითონ ნატოს ფარგლის საზღვრებს შიგნით ამ ქმედებებს და რათა ერთმანეთს გაუზიაროთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია. რაც შეეხება ჩვენ საერთო გეგმებს იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება როგორ უნდა ვიაროთ წინ, ახლა 28 გეგმა კი არა, მალე 29 ეროვნული გეგმა იქნება, ხო? და ანუ დეკემბრისთვის უნდა დასრულდეს, განახლდება ისინი ნატოს ბაზაში და მე მინისტერიალზე თებერვალში გვექნება მინისტერიალი, სადაც შევიკრიბებით, ასე რომ ჩვენ გვექნება საშუალება, რომ აქცენტი გავაკეთოთ და გავამახვილოთ იმასთან დაკავშირებით, როგორ ახორციელებენ ქვეყნები თავიანთ სამოქმედო გეგმებს. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როგორ ხდება კოორდინაცია, რა შესაძლებლობები გვექნება და მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ მხოლოდ იმაზე კი არ ვსაუბრობთ, მხოლოდ 2%-ზე კი არა გვაქვს საუბარი. აქ ეს კი არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თავდაცვის ეს ვალდებულებას აქვს სამი ასპექტი. პირველად ეს არის მუშეპოს 2%, მეორე იყო შესაძლებლობები, რომლებიც შეუძლიათ რომ შემოიტანონ ამ მოკავშირეებს იმ პრობლემებს გადასაწყვეტად და იმის რაც ნატოს აქვს და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუცია წვლილი ეს გახლავთ ოპერაციები. ანუ რა ოდენობით შეიარაღებული ძალები და რა აღჭურვილობა სამხედრო შეუძლიათ მოიტანონ მოკავშირეებს ნატოს ქმედებებში. ასო სამისგან შედგება ამას ვალდებულება და ეს სრულად არის აღიარებული სამოქმედო გეგმებში. ეს უნდა იყოს ასახული სამოქმედო გეგმებში, ასე რომ რაღაც შეეხება კოორდინაციას, როგორ მოხდება კოორდინაცია. რა თქმა უნდა, არის რაღაც კოორდინაციის მექანიზმები უკვე დანერგილი, არის ყოველწლიური გადასინჯვები ამ შესაძლებლობებისა, ქმედებებისა, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ყოველწლიურად წევრები და ეს არის ამაზე ძალიან დიდი დისკუსიები მიდის.
ასევე და ჩვენ, რა თქმა უნდა, უკეთესად უნდა გავაკეთოთ ეს, გავაუმჯობესოთ ეს ინსტრუმენტები და ძალიან კარგია რომ პორტუგალიელმა კოლეგამ დაასახელა და მოიტანა შედილსაუბრა თანამშრომლობას ევროკავშირთან მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ბოლო დეკემბრის მინისტერიალზე ამაზე იყო საუბარი ჩვენ გვჭირდება უფრო ინტენსიური თანამშრომლობა 24 წინადადება იყო შემოტანილი რომელიც ახლა ხორციელდება და უნდა ვთქვა რომ იგი ეს ყველაფერი ახლა გვაქვს ნამდვილად უკეთესი კოორდინაცია ევროკავშირთან და ჩვენ ახლა უფრო ყოველდღიური ურთიერთობები გვაქვს შეიძლება ითქვას და კოორდინაცია ევროკავშირი რა თქმა უნდა გეგმავს თავის თავდაცვას და აი ეს დაგეგმვა ჩვენთან ჩვენც დაგვეხმარება კოორდინაციაში ნატოს შიგნით კოორდინაციას დაეხმარება და მეტი აქცენტი გაკეთდება ისეთ გარკვეულ ასპექტებზე თავდაცვის სფეროში და თვითის გაზიარების კუთხით ასე რომ მე ძალიან პოზიტიურად უყურებ ამ მჭიდრო თანამშრომლობას და იმედი მაქვს რომ გაგრძელდება მომავალში და საბოლოოდ რაც შეეხება იმას თუ როგორ შეიძლება ჩვენ ხარი დავუჭიროთ ჩვენს მოკავშირეებთან ტერიტორიაზე კიდევ ერთი ფაქტორი მინდა დავასახელო რომელიც სათანადოდ დავაფასოთ აი ეს დაზვერვის დივიზია ასე რომ ვთქვათ რომელიც ყურადღებას გამახვილებს ამ საკითხებზე როდესაც მე დავბრუნდები ჩვენ ცენტრალურ ოფისში მე ვფიქრობ რომ ამაზე მეტად უნდა დავფიქრდეთ იმიტომ რომ ზოგიერთ მოკავშირეს შეიძლება არ აქვს თავისი შიდა რესურსები და არსებობს რა თქმა უნდა კონტრტერორისტული ასე რომ ვთქვათ სადარაჯო ასე რომ ვთქვათ დივიზიები და აი ეს სადაზვერვო ინფორმაციის უზრუნველყოფა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია აქ მე ამაზე დავფიქრდებით როდესაც მე დავბრუნდები ჩვენს ცენტრალურ ოფისში Thank you. Second round of questions. Lord Joffrey. შემდეგი Mr. President, can I ask the Deputy Secretary General? ბატონო პრეზიდენტო, შეიძლება შევეკითხო გენერალური მდივნის მოადგილეს აი ეს დაპირებები, რომლებიც გაკეთდა უელსის სამიტზე. ხომ არ არის ეს იმედგაცრუების ფაქტორი, რომ აი 3 წელი გავიდა, მას შემდეგ და ჩვენ მაინც ისევ და ისევ 1.5%-ს ვიღებთ მხოლოდ და მხოლოდ მეშეპესთან შესდარებით ალიანსის ქვეყნებისაგან და უფრო უარესიც გვეუბნებიან რომ 4 მეგობარი ჩვენი ალიანსში ფაქტიურად ჯეჯერობით არც კი ჩამულა გეგმების შედგენის პროცესში ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ დაპირებები იყო ნამდვილად. ამ დილით თქვა და რომ გასულ კვირას ახალი დაპირებები იქნა ჩამოყალიბებული და მაინტერესებს მე რა თქმა უნდა მივესალმები იმას რომ ალიანსის წევრები მზად ყოფნაში არიან რომ გააკეთოთ გაცილებით უფრო მეტი ვინმე ადრე მაგრამ მე მაინც მაინტერესებს აი რატომ მოხდა ისე რომ ჩვენ ვერ შევასრულეთ უელსის სამიტზე მიღებული დაპირებები და გასული კვირის დაპირებებში გაჟღერდა რომ ის წევრები რომლებიც მუდამ მზად არიან რომ ყველაფერს ხელი მოაწერონ მაგრამ არასოდეს არ აკეთებენ არაფერს შემდეგ მარტო ხელის მოწერით არიან მარჯვე ამიტომ მე მაინტერესებს აი ეს ბოლო დროინდელი შეპირებებიც ისეთივე ფუყე იქნება თუ შეიძლება ითქვას როგორც წინა მირო ხოვაჩი შემდეგი შეკითხვა მადლობა ბატონო პრეზიდენტო თავმჯდომარე მე მინდა ვიკითხო რა როგორ გეგმავს ნატო ჰიბრიდულ ვორს შეეწინააღმდეგოს იმ ქვეყნებში რომლებიც დაუშვათ რომლებსაც სურთ რომ გახდნენ წევრი დასავლური ოჯახისა დასავლური საზოგადოების და
კანცლერმა მერკელმა რაღაც გარკვეული ეჭვები გამოთქვა ადრე და რა სიტყოდით ამის შესახებ. ირაკლი ბერაია. მადლობა ბატონო პრეზიდენტო, ქალბატონო, გენერალ მოადგილე. მე მინდა გულწრფელად მადლობა გადაგიხადოთ ყველა წევრს ნატოს ალიანსისა იმ ძლიერი მხარდაჭერისათვის, რომელსაც იჩენთ საქართველოს მიმართ. ჩვენ სწორედ თქვენი დახმარებით გადავდგით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები ნატოსთან და ევროკავშირთან ინტეგრაციის გზაზე და ჩვენ შევძელით ჩვენი საკმაოდ მრავალპლანოვანი დემოკრატიული რეფორმის გეგმები განვეხორციელებინა. თქვენ იცით, რომ საქართველოს საკმაოდ წონადი წვლილი შეაქვს ანტიტერორისტულ ბრძოლაში. ჩვენი ჯარის ნაწილები განლაგებულია ავღანეთში და შეაქვთ წვლილი სამხედრო ოპერაციების წარმოებაში და ეს გახლავთ ყველაზე უფრო მაღალი ასე ვთქვათ წარმომადგენლობა საქართველოს საჯარისო ნაწილებისა არანატოს წევრი ქვეყნებს შორის და ჩვენ ეს ყველაფერი იმედს გვაძლევს, რომ საქართველოს წინ წაიწევს თავისი გაერთიანების და გაწევრიანების გზაზე და რას გვეტყოდით ამის შესახებ? ნორვეგიიდან არის ასე ვთქვათ კიდევ გამომცვლელი და შემდეგ ლატვიის წარმომადგენელი. დიდი მადლობა. ხა რა ასე ვთქვათ იმედი უნდა მქონდეს, რომ და ჩვენ სხვადასხვა ასე ვთქვათ ბილიკებზე ვსაუბრობთ, მიმართულებებზე. მე ვფიქრობ, რომ გენერალური მდივანი სტოლტენბერგი ფაქტიურად ზრუნავს ამაზე, რომ 2014 წლიდან, როდესაც 2014 წლამდე ხდებოდა მუდმივი შემცირება ბიუჯეტისა და ფაქტიურად ჩვენ ფინანსური კრიზისის წინაშე ვიდექით და ფაქტიურად დაფინანსება ალიანსისა დაეცა გარკვეულწილად, მაგრამ 2015 წლიდან უელსის სამიტის შემდეგ სხვათა შორის და მე მინდა ამ ფაქტს განსაკუთრებულად გავუსვა ხაზი. ეს გასული 6 თვის მანძილზე კი არ მოხდა, არამედ უელსის სამიტის შემდეგ, როდესაც პატარა ასე ვთქვათ მწვანე შუქი აინთო და შემდეგ 2016 წლისათვის ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ 3.8%-ის ზრდა, რაც ეს 10 მილიარდ დოლარს აჭარბებს ასე ვთქვათ ციფრობრივად და 2016 წელს ჩვენ უკვე საბუღალტერო ჟურნალებს მალე დავხურავთ, გამოანგარიშებები დამთავრდება და გამოვაქვეყნებთ ჩვენ ბოლო ციფრებს, ასე ვთქვათ, დაფინანსებასთან დაკავშირებით ძალიან მალე. და აი ეს მწვანე შუქი, რა თქმა უნდა, უკვე არსებობს, ანთებულია და ჩვენ ასე ვთქვათ, ნამდვილად გვექნება სრული სურათი თავდაცვაზე, ხარჯების გაზრდის თაობაზე. და მე მინდა ასე ვთქვათ, მადლობა გადაუხადო ჩვენს მოკავშირეებს, უელსის სამიტის მონაწილეებს მთლიანობაში, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა გამოავლინა ერთნაირი ინტერესი უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით. და მით უმეტეს მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, დაიპყრო ყირიმი და ასე სხვა ტერიტორიები ამ ქვეყნისა და ფაქტიურად ეს წამოწყებული იქნა 2008 წელს, რასაც მოხვა კიდევაც ფინანსური კრიზისი რუსეთის საქართველოში შეჭრის შემდეგ. და შემდეგ უკვე 2014 წელს გაგრძელდა ეს აგრესია უკრაინაში. ამიტომ ჩვენ როგორც ერთი მზად ვართ, რომ ეს პროცესი ნატოს სათანადო დაფინანსებისა სწორი მიმართულებით წავმართოთ, საჭირო მიმართულებით წავმართოთ. და ძალიან კარგია, რომ ნატოს კვლავ
აქვს ჩამოკრა ზარები კვლავ გამოღვიძებისა ნატომ და ძალიან მიხარია რომ ეს ასე მოხდა იმიტომ რომ ნატოს ყოველდღიურად აქვს ოპერატიული გამოწვევები, სამოქმედო გამოწვევები და ფაქტიურად ჩვენ ვებრძვით მასობრივი განადგურების იარაღის გამოყენებასა და გავრცელებას და ეს მომდინარეობს ეს ბრძოლა ცივი ომის დამთავრების შემდეგ. მაგრამ ჩვენ ახლა შევედით ჰიბრიდული ომების ეპოქაში, პროცესში. და ჩვენ არ გვინდა რომ ჩვენი რეაგირება იყოს მხოლოდ აბსტრაქტული, მხოლოდ კვლევის დონეზე. ჩვენ ოპერაციები უნდა დავგეგმოთ, ჩვენ უნდა დავგეგმოთ ჩვენი სატრეინინგო და საწვრთნელი ქმედებები. ანუ ჰიბრიდული ომის სიტუაცია სწორედ ამას მოითხოვს. და ვატარებთ კიდეც მაღალი დონის სამხედრო წვრთნებს სწორედ ამგვარი ჰიბრიდული ომის სპექტრის გათვალისწინებით და ჩვენს ალიანსში ეს მოძრაობა გაგრძელდება. და რასაკვირველია, ასე ვთქვათ, ალიანსის წევრების ერთიანობა. ეს არის ის, ასე ვთქვათ, შემაწებებელი მასა, რომელიც საბოლოო ჯამში კონსენსუსისკენ მიდის და იწვევს კონსენსუსს. გენერალ მდივანი სტოლტენბერგი მუდმივად ხაზს უსვამს ამ გარემოებას. იმიტომ რომ ასე ვთქვათ, დიდი ბრძოლები, დიდი ძალისხმევა ყოველთვის, ასე ვთქვათ, მას თან ახლავს სამინისტროების დონეზე შეხვედრა, მინისტრების დონეზე, მაღალი ქვეყნის მაღალი, ასე ვთქვათ, მმართველობითი წარმომადგენლებთან შეხვედრებს მოითხოვს. იმიტომ რომ ის განსხვავებები, რომლებიც ქვეყნებს შორის არსებობს, აზრებს შორის არსებობს, რა თქმა უნდა, მატოსთვის აუცილებელია, რათა მისი სიცოცხლის უნარიანობა შენარჩუნდეს და ჩვენ კონსენსუსი ხშირ შემთხვევაში პირდაპირ თუ არ არის თავდაპირველად გამოხატული, მერე უკვე აუცილებელი ხდება, რომ მიღწეულ იქნას და მუდმივად უნდა ვიმუშაოთ ამაზე, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვმუშაობთ ერთიანობისკენ და ეს არის ჩვენი არსებითად მნიშვნელოვანი ამოცანა. და ეს ასე ვთქვათ, ის წებო, ის მასალა, რომლითაც ჩვენ ვართ ერთმანეთთან დაკავშირებული, უნდა ვიზრუნოთ მუდამ იმისათვის, რომ არსებობდეს. და ყურადღებით უნდა ვიყოთ, რასაკვირველია, რათა ჩვენ მდგრადი განვითარების მიმართულებით წარმართოთ ყოველი დღე ჩვენი მუშაობის. საქართველოს მე მინდა მივმართო, რომ თქვენ ხართ ძალიან განსაკუთრებული ასპირანტი ქვეყანა, წევრობის მოსურნე ქვეყანა, რასაკვირველია ძალიან დიდი წვლილი შეგაქვთ ალიანსის ქმედებებში. ავღანეთი არაერთხელ იქნა ნახსენები და მესმის რომ 25 თქვენი ახალგაზრდა ჯარისკაცი დაიღუპა ამ ბრძოლებში. საქართველოს ძალიან მაღალი რანგის ფასი გადაიხადა ამისათვის და მე მინდა გამოვუცხადო, ასე ვთქვათ, თანაგრძნობა ოჯახებს ამ ახალგაზრდებისა, დაღუპული ახალგაზრდების. და რასაკვირველია, საქართველოს კიდევ ექნება ძალიან დიდი საქმე გასაკეთებული, რომ ასე ვთქვათ, თავისი საჯარისო დანაყოფები გაცილებით მაღალ დონეზე აიყვანოს, როგორც წვრთნის კუთხით, ასევე ინსტიტუციონალური სტრუქტურის კუთხით და უამრავი რეფორმაა გასატარებელი ამ კუთხით საქართველოში და ამიტომ მიხარია, რომ არის გუნდი შესაბამისი და ნატოსაც ყავს შესაბამისი გუნდი ადგილობრივ ჩვენს ოფისში და მთელი აი ამ ქვეყნების წარმომადგენლები, რომლებიც ამ დარბაზში იმყოფებიან, თუნდაც მზად არიან, რომ დაეხმარონ საქართველოს რეფორმირების ესოდენ მნიშვნელოვან ეტაპზე და პროცესში. ახლა მე არ შემიძლია დღეს რაღაცა გარკვეული რო იტყვიან წინასწარი განცხადებები გავაკეთო, მაგრამ ის რომ საქართველოს პოზიტიური მიმართულებით მიდის, ამას რასაკვირველია ვაფიქსირებ. მტკიცეთ.
Thank you, Mr. President. მადლობას მოგახსენებთ ბატონო პრეზიდენტო და გენერალურ მდივნის მოადგილე თქვენი კომენტარებისათვის ჩვენ ვისაუბრეთ განვიხილეთ ორი ანგარიში და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე რომ ყურადღება მახვილდება სტაბილურობაზე და თანამშრომლობაზე მათ შორის რუსეთის საკითხებზე და ეს თანამშრომლობა რა თქმა უნდა გაგრძელდეს თუმცა ჩვენ ვფიქრობთ ბევრნი რომ ეს რეგიონი მართლა არის სტრატეგიული მნიშვნელობის არის ალიანსისათვის და ფაქტიურად არქტიკა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილად რჩება მეტეს რომ ფაქტიურად სწორედ ალბათ გლობალური ცვლილებების და გლობალური დათბობის გამო ასევე ჩვენ გვინდა რომ და ფაქტიურად ეს სიტუაცია გაუმჯობესდეს ცნობიერების ამაღლდეს როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს ფაქტიურად აქ ცნობიერების ამაღლება რომ გაუმჯობესდეს რა არის საჭირო ამის მისაღწევად რა არის საჭირო Next question is Sigurd Bjorn, Iceland. Islandiიდან. Thank you, Mr. President. მადლობას მოგახსენებთ. Deputy Secretary General. ყველას. I'm Áslaug Arna Sigurbjörnsdóttir, the chairman of the Icelandic NATO Parliament. მე წარმოვადგენ ისლანდის საპარლამენტო ჯგუფს, თქვენ ყველა იცით, რომ ჩრდილოეთი უფრო და უფრო მნიშვნელოვანი და სტრატეგიული ადგილი ხდება ეკონომიკური და ყველანაირი მხრივ, იმიტომ რომ ტემპერატურა ძალიან სწრაფად იწევს და არქტიკის ყინული დნება უფრო სწრაფად. Traditional ways of life. რაც ვიდრე მოსალოდნელი ყო ამავე დროს აქ არის გაზრდილი შესაძლებლობა კომერციალიზაციისთვის, იმიტომ რომ თევზრეწისთვის ამავე კომერციული მნიშვნელობა რეგიონისა იზრდება და გეოპოლიტიკური ცვლილებები ხდება, რაც ფაქტიურად შესაბამის არქტიკის წყალში გარკვეულ ქვეყნებს შორის დაძაბულობა იზრდება. აქცენტი კეთდება მილიტარიზაციაზე რეგიონის და ამასთან დაკავშირებით გეოპოლიტიკური გარემო და გარემოს დაცვითი განვითარებები ბოლოდროინდელი აჩვენებს, რომ 5 წევრი ალიანსის 5 წევრს აქვს ტერიტორიები აქა. როგორ ფიქრობთ, თქვენ რა მოსაზრებები გაქვთ იმ გლობალურ დათბობაზე და კლიმატის ცვლილებებზე, რაც ხდება არქტიკაში, რა მეგეგმები თუ არსებობს? ფიქრობთ თუ არა, რომ ნატო უფრო აქტიურად უნდა ღებულობდეს მონაწილეობას არქტიკულ ზონაში? ჟარკალმისი ლატვია. პოლიტიკური კომიტეტის წევრი, მადლობას მოგახსენებთ, ბატონო პრეზიდენტო, გენერალურ მდივნის მოადგილე. ეხლა ჩემი შეკითხვა ეხება იმას, რასაც უკვე ვისაუბრებთ წვითის გაზიარებაზე. მე კარგად მესმის თუ რას ნიშნავს ეროვნული ბიუჯეტები და ნატოს სამოქალაქო ბიუჯეტი, მაგრამ მე მგონი აქ არის ამასთან დაკავშირებით გაურკვევლობა არის, მე მგონი გარკვეულწილად როგორ ფუნქციონირებს ნატო ფინანსურად და რა შესაძლებლობები არსებობს აქ კონტრიბუციის მხრივ და როგორ ეს 28 წევრი როგორ ვისრაწვლილი შეაქვთ კარგი იქნება ამაზე ინფორმაცია რო არსებობს რა გეგმები აქვს თქვა ნატოს ამასთან დაკავშირებით და კარგი იქნება რომ ეს ინფორმაცია გქონდეს ასევე ადამიანებს იმ ქვეყნებს რომლებიც არ არიან ჯერ წევრები როგორ შეგვიძლია რომ გაურკვევლობა რაღაცნაირად აღარ არსებობდეს მეტი იქნება ეს პროცესები უკეთ გავიაზროთ, უკეთ განმარტოთ, თუ ძალიან ზოგიერთი მე მგონი ვფიქრობ, ზოგიერთი რომ ძალიან რთული პროცესები იქნება, ცოტა განმარტოთ. შემდეგი სამი იქნება, პირველი იქნება ოლეკას ლიტვიდან, ჟოსე ლატოს ევროპარლამენტიდან, კორიერ ნეპეტიან, სომხეთიდან. მადლობას მოგახსენებთ. ორი მშვენიერი შეკითხვა იყო არქტიკასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მე მინდა რომ ვთქვა, რომ ეს სფერო, ეს ტერიტორია მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ნატო ამას აღიარებს მის მნიშვნელობას, სტრატეგიულ მნიშვნელობას, ასევე კლიმატის ცვლილება, რომელიც და რასის სწრაფითაც ეს ხდება, ამან კიდევ უფრო გაზარდეს ჩვენი გაგება იმისა, რამდენ სტრატეგიული მნიშვნელობის არის ეს ტერიტორია. ისტორიული თვალსაზრისით, არა მხოლოდ ისტორიული თვალსაზრისით მისი მნიშვნელობა, არამედ ასევე ეკოლოგიური თვალსაზრისითაც.
კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით. ასე რომ ორივე ეს ასპექტის გამო, რა თქმა უნდა, ნატო სრულიად ხვდება და იაზრებს მნიშვნელობას. ჩვენ ძალიან დიდ გათვლებს ვაკეთებ და იმედი გვაქვს ჩვენ ამ ქვეყნებზე, ნორვეგიაზე, ისლანდიაზე და ჩვენ გვიმედია რომ იქნება გაგრძელდება დისკუსიები ამ თემაზე დანია, კანადა, რა თქმა უნდა, ჩართულები იქნებიან და რა თქმა უნდა, ისინი ჩართულები იქნებიან ამ დისკუსიებში და ჩვენ ერთობლივად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. აუცილებელი არის ნორვეგიელმა სიკითხა კოლეგამ და ნამდვილად მინდა რომ ხაზი გაუსვა ამ შეკითხვას და ამის მნიშვნელობას. ალბათ კარგია რომ გავიგოთ მართლა თუ რა ხდება, რა მდგომარეობა არის არქტიკაში, არქტიკის ზონაში და ამერიკასაც აქვს ალასკის შტატი სწორედ ამ სარტყელში არის შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რა სირთულეები გვაქვს ამ ტერიტორიაზე. აუცილებელია რომ გაგრძელდეს მუშაობა კომიტეტებში ამ მიმართულებით და ჩვენ ვაფასებთ ის წვლილი თუ რა სხვადასხვა წყაროები, რომლებიც საიდანაც შემოდის ინფორმაცია ჩვენთან. მესამე სფერო, მე რაც უკვე ჩემი კომენტარების დროსაც უკვე აღნიშნე, ეს არის ჩვენ გვყავს სპეციალური დივიზია, ფაქტ დაზვერვის დივიზია, რომელიც მუშაობს ნატოს შიგნით და რა თქმა უნდა, ის ამ ცნობიერების ამაღლება ხდება. რაც შეეხება იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომ სხვა კოლეგამ გააკეთა, ჩვენ შეშფოთებულები ვართ სტრატეგიულ ასპექტებით და შეიძლება რომ უფრო აქტიურები ვიყოთ ამ ტერიტორიაზე, ხო? რა თქმა უნდა, უფრო აქტიური უნდა ვიყოთ ჩვენ ფაქტიურად გრენლანდია, ისლანდია და ეს გეპზე ამაზე კარგი ხანია აღარ ქონია საუბარი, არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. როდესაც მე ვაშინგტონში ვიყავი, ყველა ამაზე აქტიურად საუბრობდა ამ აუცილებლობაზე, რომ უფრო და ფაქტიურად ამ წყალქვეშა ნავების წინა ამ გეპებზე და ხარვეზებზე, რომლებიც აქ არსებობს და დროს არის სამხედრო საფრთხეები და შეიძლება ამას ნატოს მოკავშირეები კარგი ხნის განმავლობაში ამას არ უთმობდნენ საკმარის ყურადღებას და ჩვენ აუცილებლად უნდა მეტი ყურადღება გავამახვილოთ ამაზე. რა შეიძლება მომზადების ტრენინგის ღონისძიებები შეიძლება გავმართოთ, ასე რომ ვთქვათ, და რა შეიძლება აქ გავაკეთოთ, რა შეიძლება რომ გაკეთდეს ამ კუთხით და შესაბამისად აი ეს რომ არ მომდენი ხანი არ ვამახვილებთ ყურადღებას, ეხლა ალბათ მეტი და მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ. და ანუ არ მხოლოდ ეკოლოგიური თვალსაზრისით, არამედ სტრატეგიული კუთხითაც. შეკითხვა იყო, როგორ შეიძლება უკეთესი ურთიერთობა ნატოს მასშტაბით მართლაც ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება ეს გაკეთება, წვეთის გაზიარება, კომენტარებს მართლაც ნიშკარგი იყო, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ რთული, კომპლექსური საკითხი გახლავთ და ალბათ შესაბამისად კომუნიკაცია, ადეკვატური კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ზიარის წვეთის გაზიარები კუთხითაც, ინფორმაციის გაცვლის კუთხითაც და ამ ბოლო დროს ბოლო ხუთშაბათის შეხვედრის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ძალიან დეტალურად ვისაუბროთ, სერიოზულად ვისაუბროთ ამ საკითხებზე. და ჩვენ თუ რას ნიშნავს ეს ტვიტის გაზიარება, უფრო გასაგები რომ გახდეს, რა ინვესტიციების რა ვალდებულებები არსებობს. შესაბამისად, ეხლა შეიძლება როგორ შეიძლება ამის მიღწევა? შეიძლება უკეთ გავაკეთოთ ორგანიზება ჩვენი სამუშაოში, მაგალითად გასულ კვირას თუ ტელევიზიაში ბენერები იყო გამოშვებული, სადაც რა თქმა უნდა ჩვენ ნატო ვართ და ეს იყო პირველი მცდელობები, უფრო სტრატეგიული კომუნიკაციის ორგანიზებისა, რომ ხალხისათვის უფრო მეტი საჯაროობის მცდელობის, ასე რომ ვთქვათ, პარტნიორ ქვეყნებში.
ასე რომ რათა ადამიანებს საზოგადოებას უკეთეს მოსმოდეთ პარლამენტს მთავრობას საზოგადოებას მეტი იცოდნა ქონდეს უკეთეს მოდეს თუ რა კეთდება ანუ ისეთი ინფორმაცია უნდა გამოიყენოთ რომელიც ერთი მხრივ ყოვლის მომცველია მაგრამ მეორე მხრივ ადვილად გასაგები არის და აუცილებელი არის ეს ინფორმაცია გაშვებული იყოს რა თქმა უნდა უფრო გასაგები ენით მთელ საზოგადოებებში კავშირის ქვეყნების მასშტაბით ასე თუ თქვენ გაინტერესებთ ეს საკითხები თუ როგორ შეიძლება უკეთესი კომუნიკაცია თქვენ საზოგადოებასთან ჩვენ გვაქვს ნატოს კამპანია და გვაქვს ძალიან კარგი ინსტრუმენტები ინფორმაციისა რომელიც დაგვეხმარება ჩვენ რათა ამ ჩვენ ქვეყანაში უკეთესად გადავჭრათ ეს პრობლემები შემდეგი შეკითხვა ოლეკას ლიტვიდან და თქვენ ფაქტობრივად მადლობას მოგახსენებთ თქვენი გამოსვლისათვის და ჩვენ აქ ვისაუბრეთ სხვადასხვა საფრთხეებზე რომელიც არსებობს ჰიბრიდული ომები კიბერომები რუსეთის აგრესია ტერორიზმი პოლიტიკური და გეოგრაფიული ტერიტორიები ფაქტობრივად ჩვენ 10 წელზე მეტი დიდი ხანი გავიდა რაზე და ჩვენ გქონდა საუბარი ჩვენ გქონდა ნატო საბჭო სადაც რუსეთის ტერიტორიის საკითხები იყო განხილული და ასევე რუსეთი შეიძლება ითქვას რომ რუსეთმა გამურმაგა თავისი ფინანსები და თავის ძალისხმევა მოხდა ანექსირება საქართველოს ყირიმის და უკრაინის სხვა რეგიონებისა. მე ვფიქრობ, რომ დიდი პროვოკაცია ჩვენი მხრიდან რუსეთისადმი იქნებოდა, რომ გავაკეთოთ რაც შეგვიძლია. როგორ ფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს გამეთანხმებით, რომ ჩვენ გვაქვს ერთი საშუალება, რომ გავაგრძელოთ ეს დიალოგი, გავაძლევთ ჩვენი შესაძლებლობები, გავწიოთ, გავამაღლოთ ჩვენი მზადყოფნა და ჩვენი ძალისხმევა თავდაცვის მხრივ. და პარტნიორი ქვეყნები ყველა, რა თქმა უნდა, ყველამ და მონაწილეობა მიიღოს თავდაცვის პროცესში, გააძლიერონ თავიანთი სამხედრო შესაძლებლობები ნატოს სტანდარტების შესაბამისად. შემდეგი შეკითხვა ჟოსორადოს ევროპარლამენტი. მადლობთ, ბატონო პრეზიდენტო. ქალბატონო გენერალ-მდივნის მოადგილე და ყველას მინდა მივესალმა. მე მინდა რომ გამოვხატო ჩემი მადლიერება ასე კარგად ორგანიზებული სესიისათვის საპარლამენტო ასამბლეისა და ფაქტიურად მე მინდა ვისაუბრო ასევე მადლობა მინდა რა თქმა უნდა გადავხატო საერთაშორისო მადლობა საერთაშორისო სამდივნოს და ქართველ მასპინძლებს ორგანიზატორებს ევროპის პარლამენტს ფაქტიურად ეს არის რა თქმა უნდა ეს არის ქვაკუთხედი თანამშრომლობის ევროკავშირსა და ნატოს შორის ყველა სირთულე და გამოწვევა რომელსაც ჩვენ თვალს უსწორებთ ჩვენ ერთად უნდა გადავლახოთ ჩვენ უნდა გქონდეს საერთო პასუხები ყოვლის მომცველი ამომწურავი პასუხები უნდა გავავრცელოთ გავაფართოვოთ ჩვენს ორგანიზაციებში ეს პარტნიორობა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ დავადგინოთ თუ რა სინერგიის რა გზები, რა საშუალებები არსებობს, ჰარმონიზაციის რა საშუალებები არსებობს. ეს რა თქმა უნდა ამან ეს შემოიტანს ახალ ხედვას თანამშრომლობის შესახებ და ევროპარლამენტში ცოტა ხნის წინ გამოვიდა გენერალური მდივანი ნატოსი და სწორედ ამ თანამშრომლობაზე ისაუბრა. საბოლოოდ მე მღრმად მწამს რომ პარლამენტის წევრებს თამაშობენ ძალიან მნიშვნელოვან როლს ჩვენი მოქალაქეების ფასეულობების გამტკიცებაში უშიშროების და დაცვის კუთხით. ქალბატონო გენერალური მდივნის მოადგილე ჩვენთვის მართლაც მნიშვნელოვანია პარლამენტის წევრებისათვის და როგორც ჩვენთვის ისე ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვხედავდეთ ამ თანამშრომლობას ამ თანამშრომლობის გაძლიერებას ჩვენ ორგანიზაციებს შორის რომ არსებობს სტრატეგიული პარტნიორობა შემდეგი შეკითხვა არპეტიანი მადლობას მოგახსენებთ ძვირფასო პრეზიდენტო გენერალური მდივნის მოადგილე მადლობას მოგახსენებთ თქვენი პრეზენტაციისათვის
couple of decades. უკვე რამდენიმე 2000 წლეულია დაახლოებით, რაც ნატომ ფაქტიურად განავრცო რეგიონული თანამშრომლობა. აქ მინდა ვთქვა, რომ ხაზი გაუსვა პარტნიორობას მშვიდობის პროგრამისათვის, რომელისგანაც ისარგებლა ყველა სხვადასხვა რეფორმა და როგორც მშვიდობის ისე თავდაცვის სექტორმა. ჩემი შეკითხვა ესეთი არის: ნატოს დღის წესრიგში თუ არის გეგმა PFP-ის პროგრამის გაფართოების თუ არის დღის წესრიგში და როგორ უყურებთ შესაძლებლობებს ინტერშიდა რეგიონული ქსელის გაფართოებისა და შექმნისა PSP ქვეყნებისათვის, რათა მოხდეს ინსტიტუციური რეფორმების სფეროში მიღწევების გაზიარება, რათა ჩართულები, რათა აქვე იყოს ახალი ინიციატივები, როგორიც არის, რომელიც ნატოს პარტნიორობას და ნატოს ქვეყნებს კიდევ უფრო გააძლიერებს. To our Lithuanian colleague, I can simply answer მინდა yes to everything. ნამდვილად ყველაფერს შემიძლია უპასუხო მარტივად დიახ. რა თქმა უნდა, იმისათვის რომ გქონდეს წარმატებული დიალოგი რუსეთის ფედერაციასთან, ეს არის რომ რა თქმა უნდა ჩვენი უნდა აჩვენოთ ესეთ რომ შენი თავდაცვა უფრო და შემაკავებული ძალები უფრო ძალიან ძლიერია. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ეს პროგრამები ბალტიის ქვეყნებში, ვარშავაში, პოლონეთში, ასე რომ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. უნდა იმიტომ რომ ამ გაფართოებულ წარმომადგენლობას რა თქმა უნდა პასუხი უნდა გაიცეთ. ჩვენ ამაზე ქონდა მსჯელობა გასულ ივლისში და არის აუცილებლობა რა თქმა უნდა და არა მხოლოდ ძლიერი თავდაცვის და შეკავების აუცილებლობა, არამედ აუცილებელია რომ ძალიან გადამჭრელი, განუხრელი პოლიტიკა რომ ქონდეს და ჩვენ ამ ივნისში ისინი გაივლიან არის სპეციალური წვრთნები ესტონეთში, იყო რამდენიმე კვირის წინ არის უამრავი სამხედრო წვრთნები და ის მათ ძალიან იამაყებთ, რომ ივნისში უკვე მიიღებენ სერტიფიკატებს და ასევე ჩვენ დიდი ბრიტანეთის მეგობრები თანამშრომლებთან ესტონეთის პარტნიორებთან ეს ეხება ყველა ბალტიის ყველა ქვეყანას, პოლონეთსაც 3 დამატებითი ნაწილი იყო ექსპერტები არიან ჩასული, ასე რომ ეს არის დემონსტრება იმისა, რომ ჩვენ ძლიერები ვართ და ჩვენი თავდაცვის და შემაკავებელი ოპერაციები იქნება განუხრელი და გადამწყვეტი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის დიალოგში ჩართვა რუსეთთან, იმიტომ რომ ეს ჩვენს ინტერესებში შედის, ამის უზრუნველყოფა, რომ არ მოხდეს ინციდენტები და ეს რომ ფაქტურად უკონტროლო არ ხდება, არ გახდება შემთხვევები და არ გადაიზრდება რაღაცა კონფლიქტებში. შესაბამისად, სწორედ ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს კარგი და არსებითი და კონსტრუქციული დიალოგი რუსეთთან. ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, როცა ჩვენ დავსხდებით რუსეთთან დიალოგში. რუსეთის აგრესიული ქმედებები და რუსეთში, უკაცრავად უკრაინაში, მართლაც ყურადღება მისაქცევია ამაზე ვსაუბრობ და უნდა ვისაუბროთ აბსოლუტურად განუხრელად და ცხადად და მკაფიოდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ, რამდენად აუცილებელია, რომ ჩვენი თავდაცვა და შემაკავებელი ქმედებები იყოს ძლიერი და ამავე დროს ჩავერთოთ დიალოგში. აქ მინდა ვისარგებლო შემთხვევაში და ვისაუბროთ ევროკავშირსა და ნატოს შორის თანამშრომლობას და შესაბამისად მინდა მადლობა გადავხადო ამ შეკითხვისათვის. მე უკვე ვთქვი, რომ ბატონი გენერალური მდივანი ყოველთვის ხაზს უსვამს იმას, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თანამშრომლობა, როგორც მე მესმის, ფაქტიურად ზოგჯერ ხდებოდა ხოლმე თითქოს შემოხლა შეიძლება ამ ორგანიზაციებს შორის დატაკება ვიდრე ზოგჯერ თანამშრომლობა ზოგიერთ ორგანიზაციებს შორის, მაგრამ მინისტერიალზე მე შემიძლია ვთქვა, რომ მართლაც ეხლა არის ძალიან კარგი კოორდინაცია ამ ორგანიზაციას შორის და მე ვხედავ, რომ პარლამენტის წევრები მნიშვნელოვან როლს თამაშობენ
ჩვენ, რათა ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო მჭიდრო გახდეს, ხელი შეუწყონ ასაზრდოონეს თანამშრომლობა და გააფართონ ყველა სხვადასხვა მიმართულებით. არის განსხვავებები, რა თქმა უნდა, დღის წესრიგში ნატო არის თავდაცვის და უშიშროების ორგანიზაცია, კავშირი. ასე რომ ჩვენი ძირითადი აქცენტი კეთდება, რა თქმა უნდა, უშიშროებაზე თავდაცვას, ევროკავშირს. მასალ, რა თქმა უნდა, აქვს თავისი თავდაცვის დღის წესრიგი, მაგრამ ძირითადად ძალიან დიდ აქცენტს აკეთებს განვითარებაზე, ძლიერი ჯანსაღი ეკონომიკის განვითარებაზე. ასე რომ ჩვენ როგორც ვფიქრობთ ამაზე, ეს არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აუცილებელია. ეკონომიკას, კარგი ჯანსაღი ეკონომიკა აუცილებელია სტაბილურობაზე, რაც უფრო ძლიერი ეკონომიკურად ქვეყანა, უფრო სტაბილური იქნება, ბუნებრივია. ნატო და ევროკავშირი ჩვენ ორივეს გვაქვს, ჩვენი ინსტრუმენტები გვაქვს. მაგრამ შეიძლება ზოგჯერ განსხვავებული ინსტრუმენტები გვაქვს, მაგრამ როდესაც ჩვენ ამას გავაერთიანებთ ამ ინსტრუმენტებს, მაშინ ერთიანი ნაკრები გვექნება, შეიძლება ითქვას ამ ინსტრუმენტებისა და ჩვენ ერთობლივად შეგვიძლია ვიმუშაოთ ინსტიტუციურ გაძლიერებაზე, ერთიანი მეთოდების გამოყენება შეგვიძლია საერთო პრობლემის მოსაგვარებლად, იგივე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც ესეთი პრობლემა გახდა ალიანსის წევრი ქვეყნებისათვის. შესაბამისად ეს თანამშრომლობა ახლა არ მინდა ძალიან ისეთ ვარდისფერ ფერებში დავხატო, რომ ვთქვა, რომ ყველაფერი არაჩვეულებრივად არის. მაგრამ რაღაც ის კუთხეები, რომელიც შეიძლება უნდა ცოტა წაგლუვდეს, გლუვი გახდეს, რაღაცები დარეგულირდეს, მაგრამ ნელ-ნელა გაუმჯობესდება, რა თქმა უნდა, რაც შეეხება სომხეთის წარმომადგენლს. მადლობაც მოგახსენებთ თქვენი როლისათვის მშვიდობის პროგრამში პარტნიორებისათვის. მე ჩვენ ვიცი, რომ თქვენი გეგმები წინ და წინ მიდის, ასე რომ მე ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია გავაკეთოთ თავდაცვის გასაუმჯობესებლად, სამშვიდობო პროგრამისათვის და წვნები, სამხედრო განათლება და წვნები ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია. გვინდა რომ გაგრძელდეს ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ძალიან მაღალი დონის ვიზიტები ერევანში და რა თქმა უნდა ჩვენ სიამოვნებით ვაკვირდებით ამ პროცესს. რაც შეეხება რეგიონულ პარტნიორობას, კოორდინაციას და გაკვეთილების სწავლას გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, ამაზე მე მინდა რომ ჩემ ცენტრალურ ოფისში ჩასვლისას ამაზე კი მინდა რომ კიდევ მეტი ყურადღება დავუსმოთ ამ საკითხებს. Next three question. შემდეგი სამი შეკითხვა იტალიიდან. ავსტრიიდან, ჟული მირანდა კალა, პორტუგალიიდან. იტალიის წარმომადგენელი. Grazie Presidente. მადლობას მოგახსენებთ. მადლობას უხდი გენერალ-მდივნის მოადგილეს, ასევე მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს, რომელიც მასპინძლობს ამ მთელი დღების განმავლობაში, იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო შესაძლებლობა. Vede, signora Vice Segretario, io penso che la condivisione passi proprio dalla Italiურად მესმის. perché è un elemento centrale per poi trovare. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი არის ცნობიერების ამაღლება. ცნობიერების ამაღლება. და აუცილებელი ამისაც, რომ ქონდეს საერთო პროგრამები. ასე რომ და აუცილებელი tutti gli alleati და ყველა მეკავშირის ასე ვთქვათ ნაბიჯი უნდა იყოს შეთანხმებული, კოორდინირებული. იმიტომ რომ ძალიან რთულია რასაკვირველია იგივე იტალია, ესპანეთი, ასე ვთქვათ, საბერძნეთი ქვეყნები ხმელთაშუა ზღვის რეგიონისა, რა თქმა უნდა, მათთვის ცოტა რთულია მართვა თანამედროვე მოვლენების არა მხოლოდ ასე ვთქვათ ერთი რომელიმე კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ მრავალ ფრონტში ვართ ჩაბმული, საკმაოდ დასაყრდენი და სადო პარტნიორები ვართ, მაგრამ გსურს რომ ვიფიქროთ შესაძლებლობაზე, რათა ახალი კრიტერიუმები განავითაროთ, იგივე შენატანების შესახებ ჩვენ
ჩვენ ვართ ხმელთაშუა ზღვის აუზის ქვეყნები და ჩვენი კოალიციისთვის ასე ვთქვათ მხრიდან გვჭირდება გაცილებით უფრო მეტი დახმარება, მეტი გვეხარჯება, იმიტომ რომ ფრონტის ხაზზე ვართ, თუ შეიძლება ასე ითქვას და არა მხოლოდ რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებით. თქვენი კომენტარი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. გამორჩეულო კოლეგებო, გენერალური მდივნის მოადგილე, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ავსტრიული დელეგაციის მხრიდან იმ სტუმართმეყვარებისათვის, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მასპინძლობისათვის, რომელიც მივიღეთ საქართველოში. ეს რეგიონი საკმაოდ ამ რეგიონს საკმაოდ დიდი წვლილი შეაქვს ევროპაში სტაბილურობის განვითარების კუთხით. ორი რამ მინდა შევნიშნო. ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ ამ თემაზე. ეს არის ჩვენი ღირებულებების დაცვა პირველ რიგში. ძალიან ძლიერები ვართ, როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ ვუხსნით ადამიანებს ჩვენი ღირებულებების შესახებ. გენერალური მდივნის მოადგილე მილაპარაკა სწორედ ამ ინსტრუმენტების სკოლოფზე, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც შეიცავს ეკონომიკურ, პოლიტიკურ და სოციალურ პირობებს, ჩარჩოებს იმ ქვეყნებში, განსაკუთრებით, სადაც ტერორისტი არის გავრცელებული, რის შედეგადაც შემდეგ მიგრანტები მოდიან ევროპაში. ანუ მშვიდობის ფარგლებში პარტნიორობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კონტექსტისათვის. გაფართოვებასთან და ერთად, რასაკვირველია. და რასაკვირველია, ჩვენ უნდა მოუაროთ, მივხედოთ ამ საერთო საზოგადო ღირებულებებს ჩვენს შესაბამის ქვეყნებშიც. იგივე დემოკრატიული რასაკვირველია, დემოკრატიული არჩევნები აძლევს შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა ტიპის პოლიტიკური პარტიები შემოვიდნენ პარლამენტში და შეიძინონ გარკვეული ძალაუფლება. ამიტომ ჩვენ უნდა აღკვეთოთ ადამიანის უფლებათა დარღვევა, ჰომოფობია და ასე შემდეგ ჩვენ საკუთარ ქვეყნებში პირველ რიგში და გაეროს ასე ვთქვათ ეგიდით თუ ფარგლებში ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ამ თემებზე დღენიადაკ. ამიტომ მე მოგიწოდებთ ღია დებატების გამართვისაკენ მეგობრებს შორის, ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს მოვუწოდებ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რეალური შანსი, რომ ჩვენი საზოგადო როგორც თავდაცვის, ასევე უსაფრთხოების პოლიტიკა განვავითაროთ. ავსტრიას საკმაოდ დიდი წვლილი შეაქვს სამხედრო ძალის ფორმით ნატოს ბრძოლაში. პორტუგალიდან მირანდა კალჰა. მადლობთ. ბატონო თავმჯდომარემ, ქალბატონო გენერალური მდივნის მოადგილე, დიდი მადლობა მშვენიერი პრეზენტაციისათვის. აგრეთვე მინდა ორგანიზატორებს ამ შეხვედრისა მივულოცო ასეთი მაღალი წარმატება, ამ შესანიშნავი ინიციატივის განხორციელება. ჩემი შეკითხვა ეხება ბოლო გადაწყვეტილებებს, რომლებიც მიღებულ იქნა ბრიუსელში. მესმის, რომ ეს იყო ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, რომელიც ფართედ მიმოიხილავს ნატოს როლს, როგორც შუა აღმოსავლეთში, ასევე აფრიკის რეგიონში მშვიდობის დამყარების საკითხებს. სირიასა და ერაყში განვითარებული მოვლენების ფონზე ჩვენ უნდა გაცილებით მეტად დავფიქრდეთ, თუ რა მოსდევს ასე ვთქვათ ტერორისტული ორგანიზაციების საბრძოლო ველზე გამოსვლას და მათ მოქმედებებს არა მხოლოდ ერაყსა და სირიაში, არამედ აფრიკის რეგიონში, ცენტრალურ აფრიკაში. და რამდენადაც ნატოს როლი შუა აღმოსავლეთში და აფრიკაში
რა თქმა უნდა, ალიანსი ჩაბმულია ამ ბრძოლაში და არის შემუშავებელი უამრავი გეგმა, უამრავი პროგრამა, რომლის მიხედვითაც ალიანსი მოქმედებს აღნიშნულ რეგიონებში. და მე მინდა გავიგო, რა არის ის ცვლილებები, რომლებიც, ასე ვთქვათ, თვითონ ნატოს სტრუქტურაში შეიძლება განხორციელდეს, რათა უკეთესად გავუძღვეთ იმ გამოწვევებს, რომლებიც სამხრეთ ნაწილში ჩვენი პლანეტისა მიმდინარეობს. მატონი ალესიო კანადიდან, შემდეგ თურქეთის წარმომადგენელი მოემზადება და სერგი კარანაძე საქართველოდან. კაპანაძე უკაცრავად ბოდიშვიხდი. მადლობა კარგი შეკითხვებისათვის. იტალიის შეკითხვა, იტალიელი კოლეგების შეკითხვა. ჩვენ გვახსოვს, რა თქმა უნდა და ის განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, გამოწვევები, რომელიც ამ სამხრეთ ფრონტზე ამ ქვეყნებს გააჩნიათ ხმელთაშუა ზღვის რეგიონის და ნატო ცდილობს, რომ გააძლიეროს, გაზარდოს თავისი ყოფნა, თავისი მონაწილეობა საზღვაო ოპერაციებში, განსაკუთრებით საზღვაო აკვატორიის დაცვის დარგში და მიმართულებით. ისე რომ სოფიაში ჩვენ გვაქვს დასახული გარკვეული გეგმები ცენტრალურ ხმელთაშუა ზღვის რეგიონში და მთელი ჩვენი გეგმები მიმართულია კონკრეტული საკითხისადმი. ანუ ჩვენ ასე ვთქვათ გაუწიოთ მონიტორინგი ძალიან ძლიერ ნაკადებს მიგრანტებისა, რომლებიც ამ ბოლო ხანში ესოდენ გახშირდა ევროპის მიმართულებით. და ეს ფაქტი ჩაბმულობისა ამ მოვლენებში ფაქტიურად ჩვენ გვაძლევს, უბრალოდ ვაიძულებს, რომ ჩამოვრეკოთ, ასე ვთქვათ, განგაშის ზარები და რაც შეიძლება ავამაღლოთ ჩვენი დახმარება და ყურადღება ჩვენი სამხრეთელი მეკავშირეების მიმართ. აი პორტუგალიელმა კოლეგამაც ასე ვთქვათ, წამოჭრა ეს საქმე, რას ვაკეთებთ? რესტრუქტურიზაცია ხომ არ არის საჭირო, რომ გაცილებით ქმედითი გახდეს ნატოს ჩარევა. ფაქტიურად რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, ჩვენი ასე ვთქვათ, გეგმები ამ მიმართულებით, დაახლოებით 10 დღის წინ, ასე ვთქვათ, დაიძრა ეს საქმე, დავუშვათ თანამშრომლების შემატება იმ გუნდისადმი ნატოში და ეს უკვე დამტკიცდა გენერალური მდივნის მიერ, რომ ჩვენ გავაძლიეროთ ჩვენი მონაწილეობა, ჩვენი მეკავშირეების დასახმარებლად სამხრეთ რეგიონში. ფაქტიურად აგრეთვე ქმედებები განხორციელდა, მაგალითად, როგორც ევროატლანტიკური საბჭო, ჩვენ კუვეითში ჩავედით 2 თვის წინ და გავხსენით ახალი საწვრთნელი ცენტრი იქ, რომელიც აშენდა კუვეიტელების დახმარებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და წვლილით და თვითონ ამ ყურის მიმდებარე ქვეყნების ჩართულობითაც. და ფაქტიურად ჩვენ ვეხმარებით ამ ქვეყნებს ნატოს სტანდარტებზე თავიანთი პოტენციალის გაზრდაში და უпростоრად აღზრდაში. ახალი პოტენციალი, რა თქმა უნდა, რომელიც ჭირდებათ ამ ქვეყნებს ტერორისტების წინააღმდეგ საბრძოლველად, ძალადობრივი, ასე ვთქვათ, ქმედებების წინააღმდეგ, რომელიც დროდადრო წარმოიქმნება, იგივე ლიბანი ბატონმა სომაჟმა იქიდან გამოუგზავნა წერილი გენერალურ მდივანს და დახმარებას თხოვა ნატოს ალიანსს. ტუნისში გავაგზავნეთ ჩვენ გუნდი სულ ახლახანს, რომ ლიბიელებს დაელაპარაკონ და რაღაცნაირად მოაგვარონ საკითხები. ისე რომ ამგვარი ტიპის მისიები საკმაოდ ქმედითი გახლავთ ნატოს მხრიდან, ასე ვთქვათ, დეკონფლიქტიზაციის მიმართულებით კონკრეტულ ინდივიდუალურ ქვეყნებში. და ეს არის წვლილი ნატოსი, რომელიც მას შეაქვს ქვეყნების სტაბილიზაციის საქმეში. ჩვენ მთელი ყველა აბსოლუტური შემთხვევისა და მოვლენისათვის არა გვაქვს ამ ინსტრუმენტების კოლოფი. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ძალისხმევას არ ვიშურებთ, რომ ინდივიდუალური ქვეყნების ინტერესებს, ასე ვთქვათ, ვემსახუროთ და არა მხოლოდ რასაკვირველია ჩვენს, ასე ვთქვათ, წევრებს ორგანიზაციას, რომ მათ გადაჭრან ურთულესი საკითხები.
ჩვენ მაგრძელებთ, რასაკვირველია ვიყოთ ასე ვთქვათ, ჩვენ ფაქტიურად ჩვენთვის პრიორიტეტია ნატოს წინსვლა, მისი პროგრესი, რასაკვირველია. მე მინდა ავსტრიას გადავუხადო, მადლობა. აი ამ ბოლო ორი შეკითხვის პასუხი მინდა გავაერთიანო და რა თქმა უნდა მე მინდა ხაზი გავუსვა თუ რაოდენ ძლიერი პარტნიორია ავსტრია ჩვენი განსაკუთრებით დასავლეთ ბალკანეთში და ფაქტიურად ჩვენ დილითაც ვსაუბრობდით ამის თაობაზე და ფაქტიურად წინა ხუთშაბათის შეხვედრაზე ნატოს მესვეურებისა და მთავრობის წარმომადგენლების სხვა ქვეყნის ჩვენი ყურადღების ცენტრშია მუდამ და დასავლეთ ბალკანეთში მიმდინარე მოვლენები ავსტრიული ჯარის ნაწილები დგას ბოსნია-ჰერცეგოვინაში რათა გარკვეულ ოპერაციებში ჩაერთოს ამ რეგიონში და დაეხმაროს სახელმწიფოს და ავსტრიის პარტნიორობა ნატოსთან განსაკუთრებით ბალკანეთის ასე ვთქვათ გათვალისწინებით არის ნამდვილად ფასდაუდებელი და ამიტომ მინდა რომ ამას ხაზი განსაკუთრებულად გავუსვა. კანადიდან მადლობა. მინდა ვთქვა თუ როგორ გამამხნევა თქვენმა საუბრებმა. იმიტომ რომ კანადაში ჩვენ გაგვაჩნია ეროვნული გეგმები განსაკუთრებით პოტენციალის გაზრდასთან დაკავშირებით და ჩვენი ალიანსის ასე ვთქვათ გაძლიერება უნდა მოხდეს ეფექტური წესით, იმიტომ რომ არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ტექნოლოგიები რთულდება, სულ ახალი ასე ვთქვათ ტექნოლოგია შემოდის არენაზე და ჩვენ უნდა ფეხი აუწყოთ ტექნოლოგიურ განვითარებას. და აი ყოველივე ეს მოგვცემს მხოლოდ საშუალებას რომ ჩვენი პოტენციალი გავზარდოთ ესოდენ რთულ გარემოში. მაინტერესებს თქვენ იქნება მეტი მითხრათ აი ამ პოტენციალის ახალი ტექნოლოგიების ჩართვის შესახებ ეროვნულ სამოქმედო გეგმებში. თუ რამდენად ესე ვთქვათ თვალნათლივ შეიძლება დავინახოთ ჩვენ შემდეგ უკვე შედეგი ალიანსის ქმედებებისა. ანუ თუ როგორ რეაგირებს ალიანსი ყოველგვარი ასე ვთქვათ გამოწვევის მიმართ. ანუ რათა შემდეგ უკვე ყველა წევრმა ქვეყანამ გაიზიაროს ეს ასე ვთქვათ თქვენი მიდგომები. ყველაფერი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნული სუვერენიტეტის შესანარჩუნებლად. ერთის მხრივ რასაკვირველია ნატოს გაძლიერებისთვის, მაგრამ თითოეული კონკრეტული ქვეყნისთვის და ეს ყველაფერი უნდა გახდეს გაცილებით უფრო ასე ვთქვათ მრავალფეროვანი და ჩაიწეროს პირდაპირ ეროვნულ სამოქმედო გეგმებში. ბატონი ოსმანი თურქეთიდან მადლობა ქალბატონო დივნის მოადგილე მე მივესალმები რომ დაშის წინააღმდეგ ნატო შეუერთდა კოალიციას და რასაკვირველია ჩრდილო აფრიკაში ისევე როგორც ახლო აღმოსავლეთში გამოწვევები სულ უფრო და უფრო იზრდება და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ არა მხოლოდ სამხედრო ქმედებებზე ამ კონტექსტში, არამედ წყლის მომარაგებაზე, სურსათის მომარაგებაზე და პარტნიორებმა ეს საკითხიც უნდა ასე ვთქვათ მიიღონ როგორც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, მით უმეტეს კლიმატის ცვლილების ფონზე. სერგი კაპანაძე საქართველოდან. Thank you very much. I want to welcome back. მოგესალმებით. და ფაქტურად გილოცავთ დასრულებას და მიღებას ამ მნიშვნელოვანი თანამდებობისა. მოკლე კომენტარი მაქვს და ფაქტურად ჩვენ კავშირების გაუსვეთ ხაზი და საქართველოსთან კავშირების მნიშვნელობას. რუსეთის ოკუპაცია ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ერთობლივ და კარგი რომ ხაზზე გაუსვეთ საქართველოს და უკრაინას შორის ამ კავშირებს. ეს ერთიანი პრობლემა, რომელიც სხვადასხვა დონეზე არსებობს.
და ჩემი შეკითხვა ეხება ჩვენს სამუშაოს. თქვენ რა თქმა უნდა კარგად ის გესმით თუ რა სამუშაოს ვეწევთ ჩვენ სამხედრო ძალების კონტროლის კუთხით და ნატოს ბოლო წლების განმავლობაში რა განვითარება აქვს ფაქტობრივად ამასთან დაკავშირებით რუსეთს მე რა განაბიჯები მიიღება და ნატოს წევრ ქვეყნებს შორის. ასე რომ მინისტრი შტაინმაიერის მიერ ამაზე ხაზი გაიყო გასმული მინისტერიალური შეხვედრაზე. ჩემი შეკითხვა ეხება თქვენ თქვათ როგორ ფიქრობთ ეს პროცესი შეიძლება რომ დისკუსიის თემა გახდეს და რამდენად მნიშვნელოვნად აღიქვემა ეს შეკითხვა. ბოლო სამი შეკითხვა პატორასი ტონეტის სლოვენიიდან ლორდ კემბელი დიდი ბრიტანეთიდან და ჩვენი ასამბლეის ახალი ვიცე-პრეზიდენტი ტომბრუკი ჰოლანდიიდან. სამი მშვენიერი შეკითხვა იყო. მადლობას გიხდით ყველას. ძალიან კარგი მიმართულებით მიდის ეს დისკუსია. შევეცდები მართლა რა თქმა უნდა გაგცეთ პასუხები. კანადის წარმომადგენლის შეკითხვა მართლაც რთული იყო, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, ალბათ უფრო სწრაფად ვითარდება, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ისინი ფაქტობრივად ჩავთოთ ჩვენს თავდაცვის შესაძლებლობებში. ამიტომ ეს მართლა ძალიან დროული შეკითხვა იყო და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვაქვს გარკვეული მექანიზმები ნატოში. მაგალითად ჩვენ გვაქვს კვლევა ჩატარებული გარე ექსპერტების მიერ იმასთან დაკავშირებით როგორ შეგვიძლია გავაძლიეროთ დავაჩქაროთ შესაძლებლობების გაზრდა ერთობლივად ამ შესაძლებლობის შეძენა და მიღება, იმიტომ რომ პრობლემა არის ხოლმე, როდესაც ფაქტიურად როდესაც რაღაცა დავამთავრებთ ხოლმე ამ რაღაცის ათვისებას ეს ტექნოლოგია წინ მიდის. ეს იმას ნიშნავს, რომ ალიანსი კავშირი უფრო სწრაფად უნდა შეიცვლოს, რომ აითვისოს ეს ახალი ტექნოლოგიები და რათა მართლაც გავაძლიეროთ ჩვენი შესაძლებლობები. და თითო ქვეყანაში აი საკითხი მართლაც მნიშვნელოვანია თითო ქვეყანაში ამის გაკეთება და ასევე ჩვენ უნდა როგორ შეგვიძლია მივაღწიოთ. კარგია რომ ეს ყველა ქვეყანაში ხდება, მაგრამ აი ჰარმონიზაცია როგორ შეიძლება მოხდეს თვითონ ნატოს კავშირის მასშტაბით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ეს ჰარმონიზაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ შეიძლება ამის მიღწევა სხვადასხვა სფეროებში, სხვადასხვა პროექციის მიმართულებით. და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არის ეს ჩვენი პრიორიტეტია, ჩვენ დიდ ყურადღებას ვამახვილებთ ამაზე, ასევე მინდა რომ გენერალ ჯონ ელენის მიერ ჩატარებული იყო კვლევა და შედეგები ალბათ ახლა არ იცნობთ, ხო ცოტა ხნის წინ გამოყვნა, არ იცნობთ, იმიტომ რომ აქ იმყოფებით ისინი მუშაობენ სწორედ იმაზე, რომ შეისწავლონ აი ეს საკითხები ზედმიწევნით, როგორ შეიძლება უფრო სწრაფად მოხდეს ათვისება ახალი ტექნოლოგიებისა ალიანსის შიგნით და სწორედ ამაზე დასკვნები მალე გამოქვეყნდება. ახლა კვლევა ტარდება სწორედ და ბრიფინგი იქნება მალე და ამ ჯგუფს მართლაც უკვე კარგი შედეგები აქვს დარწმუნებული ვარ, კარგი მოსაზრებები აქვს ამასთან დაკავშირებით მიღებული, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ რა ხდება. ასე რომ ნამდვილად ეს მართლაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და ეროვნული გეგმები შეასახული უნდა იყოს აი ეს ახალი ტექნოლოგიის სწრაფად ათვისების გეგმებში უნდა იყოს ეს ასახული. თუ რა ნაბიჯები გადაიქმნება, როგორ მოხდება ათვისება და ჩართვა ჩვენს შესაძლებლობებში, ამ ახალი ტექნოლოგიის ჩართვა ეროვნულ დონეზეც და ასევე ნატოს მასშტაბით ამის ჰარმონიზაცია. რაც შეეხება თურქეთის წარმომადგენლის შეკითხვა, ზემოქმედება კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით, ეს არის ჩვენ რა თქმა უნდა ყავს ასამბლეაში სამუშაო ჯგუფი, რომელიც ყურადღებას ამახვილებენ ამ საკითხებზე, იმიტომ რომ რეალურად რო გითხრათ, შესაძლოა მართლაც არასათანადო ყურადღება ექცეოდა ამას. მიგრაციის ტალღები არსებობს, რა თქმა უნდა, და ჩვენ ისტორიულად ვაკვირდებით ამას და ფაქტიურად ჩვენ ვხედავთ ამ
ფაქტიურად ეს დაკავშირებულია სწორედ ამ ტალღების ტალღებთან, აი ესაც არის ხოლმე განსაკუთრებული გვალვები აფრიკაში, ამას მოყვება ხოლმე ახალი ტალღები ტოლვილებისა. ასე რომ ნამდვილად არსებობს კავშირი ამას შორის. ასევე ნატოში ჩვენ გვაქვს სპეციალური განყოფილება, რომელიც ამ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას და ცდილობს, რომ მოიტანოს სალაპარაკო მაგიდასთან მოიტანოს ეს საკითხები და ასევე ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა რომ ამ სამუშაოს შედეგები ვნახოთ და ჩვენ გვინდა რომ თქვენთანაც ვითანამშრომლოთ, თქვენთანაც ვიმუშაოთ და რა შეიძლება გაკეთდეს, თქვათ ნატოს მხრიდან რა შეიძლება გაკეთდეს ამ კუთხით, თავდაცვისა და უშიშროების კუთხით, რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს ვერ გავაკეთებთ, მაგრამ რა როლი შეგვიძლია შევასრულოთ. მადლობას მოგახსენებთ. ეხლა დასაბოლოოდ მართლაც კომენტარი ვადლობთ რომ მომილოცეთ ეს ახალი ჩემი თანამდებობა ალბათ ბევრმა შეიძლება იცის რომ მე ვიყავი 2006 წელს აქ როდესაც ნატოს საპარლამენტო ასამბლეა შეხვდა რუსეთს სახელმწიფო დუმას და სხვა წარმომადგენლებს საკანონმდებლო სოჩაში, ამ რეგიონში მე ნამყოფიერ სოჩაში, ასე რომ ეს იყო პირველად, როდესაც მე ვესაუბრე საპარლამენტო ასამბლეის წევრებს, დირექტორის, მოსკოვის ცენტრის დირექტორის სტატუსით და მინდა ვთქვა, რომ ბევრი რამ გაკეთე, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ და როდესაც ბევრი თქვენგანი ზოგიერთი რო თქვენ რომ ვინც მაშინ ეწრებოდა ამ შეხვედრებს, რომ რაღაცა უკვე ფაქტიურად რუსეთის პარლამენტის წევრებს შორის უკვე რაღაც უარყოფითი განწყობა უკვე ჩნდებოდა, ნელას 10 წლის წინ იყო და მერის რაც მოხდა 2008 წელს და 2014 წელს და მას შემდეგაც პარლამენტის დონეზე უკვე იმ დროს უკვე ეს განწყობა შეიმჩნეოდა, ეს ნეგატიური განწყობა, რომ მე მინდა რომ გამოვიყენო შესაძლებლობა ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვა, რომ მართლაც ის რაც მოხდა და ბევრი რამ განვითარდა, მართლაც არაჩვეულებრივი რამები ხდება და მეტი და მეტი შესაძლებლობები ჩნდება, აშკარა არის. თქვენი საკითხი შეერაღებული ჯარების კონტროლთან დაკავშირებით და EUTOS სტრუქტურულ დიალოგის შესახებ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ, ჩვენ გვაქვს აქ უკვე რაღაც ტრადიციული ხელშეკრულებები ნატოში, ევროპაში უკაცრავად შემეშალა, ჩვენ გვაქვს ვენის დოკუმენტი, ეს არის ხელშეკრულება კონფიდენციალურობაზე და ჩვენ გვაქვს ტრადიციული კონტროლის საშუალებები. და გვაქვს ხელშეკრულების CFT ხელშეკრულებები, რომელიც არ არის 2007 წლის მერე არ იყო გამოყენებული და ფაქტიურად შესაბამისად ეს ყველაფერი ერთობლიობაში ძალიან მნიშვნელოვანია. ამ წლებმა დაამტკიცა მათი მნიშვნელობა და რომელიც არასრულებს ამ ხელშეკრულებებს რუსეთი, ამ ვენას ხელშეკრულებებსაც და ასე რომ 2017 წლის ზაპადის ეგრეთ წოდებული ვარჯიშებით უწრფნებით ამის დასტური არის ესეთი ეგრეთ წოდებული open skies ხელშეკრულება, გახსნილი ცის ჰორიზონტების ხელშეკრულება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ისეთი ტრადიციული ხელშეკრულებები, შეთანხმებები, რომელიც მნიშვნელოვანია, რომელიც და შეიძლება არასათანადოდ ხორციელდება ის და არ ტარდება და ალბათ უნდა შევეცადოთ, რომ ვიდრე ჩვენ გვერდზე გადავდებთ და დავდებთ ახალ ხელშეკრულებებს და ახალ რეჟიმებზე გადავალთ, უნდა მივხედოთ, რომ ესეც განხორციელდეს და გატარდეს. რა თქმა უნდა, შეიძლება ზოგიერთი მათგანი არ არის სრულყოფილი და სტრუქტურულად უკვე მოძველდა, იმიტომ რომ ეს სტრუქტურულად მოძველდა, იმიტომ რომ ბევრი რამ შეიცვალა, მაგრამ ჩვენ ალბათ ადაპტირებაც უნდა მოვახდინოთ გარკვეულწილად და ვიდრე ახალ ხელშეკრულებებზე გადავიდეთ და გადავდოთ გვერდზე და ახალზე გადავიდეთ, უნდა დავფიქრდეთ ეს ამათ რა უყოთ, ეს როგორ გავატაროთ ცხოვრებაში.
ასე რომ და ფაქტიურად რა თქმა უნდა ეს EUTOS ქვეყნებიც ხშირად გამოიყენებენ ხელშეკრულებებს და აი სტრუქტურული დიალოგი მართლაც მნიშვნელოვანი არის ამ EUTOS ქოლგის ქვეშ მყოფი ქვეყნებს შორის და 7 ივნისს ისინი შეიკრიბებიან ისაუბრებენ და ეს იქნება ძალიან კარგი ფორუმი იმიტომ რომ იქნება ძალიან ინკლუზიური ფორუმი ევროპაში და ბევრი თქვენგანი ჩართული არის ამაში და შეიძლება დაგვეხმაროს რათა გაიყვეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები და ნახოთ თუ რა გვჭირდება რა უნდა გავაკეთოთ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის რომ ცხოვრებაში გატარდეს და განხორციელდეს არსებული კონვენციები და ხელშეკრულებების სლოვენიის წარმომადგენელი პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაუხადო ჩვენს ქართველ მეგობრებს ორგანიზაციისათვის ამ სესიის ორგანიზაციისათვის და იმედი გვაქვს რომ მალე გახდება ნატოს სრული წევრი სრულუფლებიანი წევრი სლოვენიაში ჩვენ ძალიან დამოკიდებულებთ იმაზე თუ ბალკანეთში რა ხდება და ბალკანეთი უფრო და უფრო ესეთი რთული და საშიში რეგიონი ხდება აფეთქებადი ასე ვიტყოდი ასე რომ მაკედონია, ბოსნია, კოსოვოში და ეთნიკური დაძაბულობები იზრდება და ევროატლანტიკური მომავლის გარეშე ბალკანეთი შეიძლება უბრალოდ აფეთქდეს. შესაბამისად მინდა ყველას მოუწოდო ყველას ვინ ამ ოთახში მყოფთ. რათა დააფეთქდეს ბალკანეთის მომავალზე და მინდა რომ ყურადღება გავამახვილო კიბერუსიშროებაზე. ბოლო კიბერ თავდასხმა ეს იყოს ამან მოიცვა სლოვენიაში ძალიან ბევრი ქვეყანა და მათ შორის სლოვენიაზე დიდი ზემოქმედება მოახდინა. კიბერსივრცე ფაქტობრივად 21 საუკუნეში მეტ და მეტ ძალას იკრებს კიბერსაფრთხეები, რაც რაკეტებს ნატო იმისაც რომ კიბერუშიშროება და საფრთხეებისგან დაცვის შესაძლებლობები რომ გაძლიერდეს რა ინფრასტრუქტურას კრიტიკული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურაზე გვაქვს საუბარი. დიდი ბრიტანეთის ლორდ კემპელი პრეზიდენტო გენერალური მდივნის მოადგილე მე ვთქვა მინდა რომ მადლობა გიხდეთ იმ ენერგიისათვის რითაც თქვენ გამოიხვედით და გამოდიხართ უკვე დილას მერე ასევე ჩემი ჰიბეილი გამოვიდა უკვე ჩემი კოლეგა და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა წევრის ყველა მოკავშირის ხარჯების გამჭვირვალება იყო რაღაცა წინააღმდეგობა თავდაპირველად ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აშკარა არის ეხლა პროგრესს ჩვენ ვხედავთ და შეგიძლიათ გითხრათ რაღაც დათქმა მოგცეთ, რომ ეს პროგრესი გაგრძელდება და იმიტომ რომ ეს არის თანხები, რომელსაც ჩვენი მთავრობები იხდის ნატოში და კარგია რა თქმა უნდა რომ ჩვენ ამაზე ინფორმაცია გქონდეს, როგორ ხდება მათი დახარჯვა. ჰელანდია ნიდერლანდები უკვე თქვენ ისაუბრეთ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავარჩიოთ მუხლი მეშვიდე მუხლი და ეს ნატო ახალ საკითხებს ამოწევს ხოლმე ჩვენ სიძლიერეზე, მოკავშირეების სიძლიერეზე, შესაძლებლობებზე და ამავე დროს აშკარა არის რომ მეტი და მეტი საჭიროება და მოთხოვნა რჩება. ეხლა ჩვენ თქვენ აღნიშნეთ 2%, მოშებას 2%. ეს არ არის მხოლოდ თანხების საქმე, სახსრების საქმე. ეს არის ასევე საერთო შესაძლებლობების გაძლიერება, განვითარება და ეხლა ორი შეკითხვა მაქვს. ერთი შესაძლებლობებთან დაკავშირებით. არის თუ არა რომ გეგმებთან დაკავშირებით რომ გაძლიერდეს თანამშრომლობა და უფრო გახდეს ერთობლივი შესაძლებლობა, რათა მართლა თანაბრად მოხდეს ამ წვეთის გაზიარება და თქვა რას ფიქრობენ მაგალითად ამერიკელი კოლეგები ხომალდებისაგან საჰაერო ხომალდების თავდაცვის მექანიზმებზე და მეორე შეკითხვა თქვა აი ხუთთან დაკავშირებით თქვა რა შეიძლება ითქვას როგორ შეგვიძლია ჩვენ
როგორ შეგვიძლია ჩვენ შევადუღაბოთ უფრო ჩვენი კავშირი და ჩვენი ფაქტიურად ისე როგორ შეიძლება ერთობლივად იმუშაოს ყველამ და ითანამშრომლოს ყველა მოკავშირემ რომ არ მოხდეს ეროდირება ძირის გათვალთხრა სოლიდარობისა. Let me again take each of these questions in turn. მე მინდა რომ ისევ რიგრიგობით უპასუხო ამ შეკითხვებს, რაც შეეხება ენერგიას. The respected delegation from არ the ვიცი United States of America. ამერიკის დელეგაცია და კონგრესმენები და სენატორები მე მიჩვეული ვარ რაღაც ფიცის დადებას, რა თქმა უნდა, დადგომას. მე დიდი ხნით გამოვდივარ ხოლმე, ასე რომ ენერგია ნამდვილად მაქვს. Multiple parliaments at once, but ასე რომ ხშირად გამოვდივარ კონგრესის წინაშე, სენატის წინაშე, ზოგჯერ 2 საათის განმავლობაში გამოვდივარ, ასე რომ მაგას მიჩვეული ვარ. Slovenia's შეკითხვა. Yes, it is indeed a situation და ფაქტობრივად ეს არის სიტუაცია, რომელიც მართლა ფეთქებადია სლოვენიაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ გავაგრძელოთ ნატოსა და ევროკავშირის ძალისხმევა, რომ ჩვენი წარმომადგენლობა იქ იყოს, რომ გავაკეთოთ ყველაფერი, რაც შეგვიძლია, რათა მხარი დაუჭერეთ, რომ ხელი შეუწყოთ, გავამყაროთ ეს რეფორმები, რომ ყველანაირ ოპერაციას შეუწყოთ ხელი თავდაცვისა და უშიშროების კუთხით ამ რეგიონში, ასე რომ ჩვენ გვინდა გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ამ ძალისხმევას. ასევე მინდა დავერწმუნოთ, რომ ჩვენ მართლაც გავაგრძელებთ ამის კეთებას მაღალ დონეზე, გენერალური მდივანი ბოსნია-ჰერცეგოვინაში იყო, ჩვენ გქონდა ჩვენი სამხედრო ხელმძღვანელობა, იყო ცოტა ხნის წინ ჩასული და სეკურში და ძალიან ხშირად ჩვენი ხელმძღვანელი სამხედრო ნაწილების ხშირად ჩადის. მე როგორც ამ ჩემი თანამდებობით პირველად ჩავედი მონტენეგროში ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე საგანგებო რეაგირების შეხვედრაზე ოქტომბერში და შესაბამისად რატომ მინდა ეს გამოვიყენოს მაგალითი რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეს და ჩვენი წარმომადგენლობა იქ უნდა იყოს და ყველა დონეზე რათა ისარგებლოს მოსახლეობის ყველა დონე, იმიტომ რომ მოსახლეობა შეიძლება ვერ გრძნობს, არ გრძნობს. სლათ არ აქვს ეგეთი 100%-იანი განწყობა, რომ მათ უნდათ ევროკავშირში შემოსვლა, ნატოში გაწევრიანება. ბევრი მათგანი აკრიტიკებს ამას და მათ უნდა სხვა მიმართულებით წასვლა. თითქოს ასე რომ შესაბამისად აუცილებელია რომ ქვეყნებში რო ჩავალთ, აუცილებელია ისე ვიმუშაოთ, რომ მართლაც ჩანდეს. ჩვენ გვაქვს საერთო ინტერესი. ჩვენ შეგვიძლია გავაძლიეროთ მათი შესაძლებლობები და ეს რეაგირების ეს წვრთნები მართლაც მნიშვნელოვანია ეს წყლის და ეს წყალთან დაკავშირებული წყლის გადასარჩენი, ასე რომ ვთქვათ, ეს წვრთნები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი წყალდიდობები იყო, წარღვნები იყო და ესე იგი ხსნის არმიის წვრთნები აქ მართლაც მნიშვნელოვანი იყო. და მონტენეგროში როდესაც ვიყავი, ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ჩვენ იმიტომ ვართ აქ, რომ ჩვენ ეს სწრაფი რეაგირების წვრთნებში მოგეხმაროთ, სწრაფი რეაგირების ოპერაციებში მოგეხმაროთ. ანუ იმიტომ რომ აქ თქვენ ნატოს შეუძლია დაგეხმაროთ თქვენ იმ პრობლემების გადასაჭრელად, რომელიც თქვენ გაქვთ, იმისთვის, რომ თქვენი ეკონომიკა გააძლიეროთ და გადარჩეს, თქვათ, თქვენი მოსახლეობა, ადამიანები. მოგეხმაროთ თქვენი მოსახლეობის გადარჩენაში, ბუნებრივი კატასტროფების დროს. ასე რომ ფაქტობრივად ამაზე ძალიან დიდ ყურადღებას ამახველებს ნატოც, ისევე როგორც ევროკავშირი. დიდი ბრიტანეთის კოლეგასთან მიმართებაში არ ვიცი რამდენი ტონობით ანგარიშები მაქვს ჩემს, ყოველთვიურად ჩემს, რამდენი ტომი მაქვს ხელკანიანი ჩემს მაგიდაზე და შესაბამისად მინდა რა თქმა უნდა კიდევ ხალხზე გავუსვრო, გამჭვირვალობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ასევე ჩვენ გვაქვს მუშაობთ სხვადასხვა მიმართულები და მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ რა თქმა უნდა ინსტიტუციურ ანგარიშვალდებულებას და ამას ნამდვილად გავაგრძელებთ ყურადღების მიმართ. მე თქვენ გპირდებით, რომ ამას მე წავიკითხავ. ეხლა რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე ყველაფერს არ ვკითხულობ ყველა ამ სქელტანიან ტომს, მაგრამ ძირითადად შინაარს რა თქმა უნდა ყოველთვის ვეცნობით ამას გავაგრძელებ კვლავაც.
და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ჯერ არა გვაქვს შეიძლება იმ ხარისხის მიღწეული გამჭრელობის რაც გვინდა, მაგრამ იმედი გვაქვს მომავალში მივახცევთ. და ბოლოს ნიდერლანდებიდან დასმული შეკითხვა, ორი შეკითხვა დაისვა რეალურად. მოდით ისევ და ისევ კიბერ სლოვენიელი კოლეგის შეკითხვა გამომრჩა კიბერ რეაგირებაზე და კიბერ შეტევებზე. ფაქტიურად ალიანსი თავად თითქმის ყოველდღიურად განიცდის ზიანს ამ კიბერ შეტევებისაგან. და ეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ინსტიტუციონალური ქსელები, რასაკვირველია და ამიტომ მუდმივად ასე ვთქვათ ვაქცევთ ყურადღებას და თან ახალ შენობაში გადავიდა ნატო. თქვენ როგორც იცით, შტაბ-ბინა გამოიცვალა და რა თქმა უნდა, იქ საგანგებო ზომები იქნა მიღებული, რომ ახალი ქსელები იყოს რამდენადაც შეიძლება იმუნური კიბერ შეტევებისაგან. და იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ შეტევებში არიან ჩაბმული, არიან ძალიან ჭკვიანები, ძალიან კარგად ესმით ეს ტექნოლოგია და ჩვენ უნდა ტოლფასი და გადამეტებული კიდევ უფრო ძალისხმევით შევებრძოლოთ ამ თავდასხმებს, რომ რაც შეიძლება სწრაფი რეაგირება მოვახდინოთ, როგორც კი ამგვარი ტიპის შეტევა განხორციელდება. ასე ვთქვათ, ეს არის ჩვენი ინსტიტუციონალური ქსელების დაცვა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი. ვარშავაში გადაწყვეტა ზუსტად ალიანსმა, რომ კიბერ სამყარო უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ძალიან ხელმისაწვდომი და ასე ვთქვათ, თავისუფალი სივრცე ამგვარი ტიპის შეტევებისაგან. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ტრეინინგები, ჩვენ გაწვრთნები, მასში ჩართულია კიბერ ასე ვთქვათ ტექნოლოგია და რასაკვირველია ჩვენ გვჭირდება სამხედრო დონეზეც პოლიტიკის გამომუშავება კიბერ შეტევების წინააღმდეგ. ჩვენი უდიდესი პრინციპი ეს არის ის, რომ ჩვენ ვართ თავდაცვითი კავშირი, თავდაცვითი ალიანსი და კიბერ შეტევაც ეს არის თავდაცვის ერთ-ერთი ასპექტი. და ნატოს ფიქრობს ამ პრობლემაზე. ესულაც არ არის სათაკილო, იმიტომ რომ მნიშვნელობა აქვს საკმაოდ მაღალი. ნიდერლანდების შეკითხვა ისევ და შებრუნებული წესრიგის თაობაზე, იგივე მეხუთე მუხლის პოზიციიდან გიპასუხობთ და კიდევ არის შეკითხვები. ხომ არ გადავიდე უკვე დასკვნებზე. აი როგორ ვუყურებთ ჩვენს შემდგომი პოტენციალის განვითარებას. მე ვხედავ ამ ოთახში უამრავ ადამიანს, რომლებიც თავდადებულად იღწვიან იმისათვის, რომ თავიანთი ქვეყნების თავდაცვითი პოტენციალი გაიზარდოს, თქვენ მონაწილეობთ ოპერაციებში. მე არაერთი მაგალითი ვახსენე ჩემს შენიშვნებში. მრავალი ქვეყანა გაჩნდა ისეთი, რომლებიც ასე ვთქვათ, ვფიქრობ, რომლებიც აფართოვებენ თავიანთ პოტენციალს, რაც შეიძლება ძიმე შეიარაღება ნატოს, რაც შეიძლება დიდწილად იქნას წარმოდგენილი, რომ ჩვენი საჰაერო ძალებს არ გაუჩნდეთ დაბრკოლება ამ ქვეყანაში ჩასვლისა და ისინი აგებენ ამ როგორ უნდა მოხდეს ტრანსპორტის გაკონტროლება და ასე შემდეგ. და რასაკვირველია საჰაერო ტრაფიკის კონტროლირება ძალიან მნიშვნელოვანია ნატოს მხრიდან, მაგრამ თავად ქვეყნებმა უნდა განახორციელონ აგრეთვე ამგვარი ტიპის კონტროლი, რათა ნამდვილად ასე ვთქვათ ჩვენ შევძლოთ, რომ ვუკვებოთ ეს ეროვნული პოტენციალი ჩვენი მხრიდან აგრეთვე, მაგრამ თვითონ ქვეყნებმაც უნდა გამოიჩინონ ძალისხმევა. ეს ყველაფერი ჩვენს ყოველწლიურ გეგმებში არის მოცებული. და ფაქტიურად მთელი ამ დისკუსიის მასშტაბი, მისი ასე ვთქვათ ფართე ხასიათი ამაზე მეტყველებს, რომ აინტერესებთ ქვეყნებს თავიანთი ასე ვთქვათ როლი ალიანსის გაძლიერებაში. მეც ვერ ვიტყვი ამის თაობაზე ამ წუთში და ფაქტიურად რო იტყვიან ძველი ასე ვთქვათ ნათქვამია, რომ ჯობია საქმით გვიჩვენოთ, ასე ვთქვათ, ის რაზედაც ლაპარაკობთ და მე მგონი ეს მუდმივ ყველა ეპოქაში არის
ჭეშმარიტება. მეხუთე ისევ მუხლზე მინდა გადავიდე და დებატი ამის თაობაზე. პირველ რიგში მე მჯერა რომ ბატონი ტრამპის ასე ვთქვათ სტუმრობაზე უნდა გავამახვილოთ გასულ ხუთშაბათს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მას სხვადასხვა მიმართულებით მან კიდევ ერთხელ დაადასტურა მეხუთე მუხლისადმი ასე ვთქვათ ერთგულება მან მოინახულა 9/11-ის მემორიალი ამ ტერორისტული ასე ვთქვათ თავდასხმის მემორიალი და პრეს დივანი ფაქტიურად ჩაერთო გამოთქმებში და გენერალი მაკმასტერი რომელიც არის ჩვენი უსაფრთხოების მრჩეველიც ასე ვთქვათ გამოვიდა პრეზიდენტის ასე ვთქვათ გამოსვლის კომენტარები გააკეთა და ისევ დივანმა სტოლტენბერგის ესწრებოდა პრესკონფერენციას და ასე ვთქვათ გამოთქვა თავისი აზრი შეიძლება არ იყოს ეს ყველაფერი აბსოლუტურად დამოკმაყოფილებელი ყველა ქვეყნისთვის ყველა ქვეყნის საზოგადოებისათვის მაგრამ აი ეს ერთი კვირის წინ ბოლო 4 შაბათს დავუშვათ ხვალიდანაც შეუდგებით ჩვენ იმის ასე ვთქვათ შესწავლას თუ როგორ იქნა ეროვნული თავდაცვის პროგრამა ბიუჯეტი როგორ გაიზარდა ჩვენი ეროვნული ბიუჯეტი რას გამონდა პრეზიდენტისგან მოდის ნებისმიერი ქვეყნის აღმასრულებელი ასე ვთქვათ შტოსაგან და აი ახლა ამერიკის კონგრესი ჩართულია ძირფესვიანად შესწავლაში შესწორებების შეტანაში ახალი ბიუჯეტისა და ჩვენ ერთად ვსადილობდით წინა ხუთშაბათს საღამოს და ითქვა რომ ჩვენ გადავწყვეტეთ რომ თავიდან ჩავდოთ საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხები ევრო უსაფრთხოების დასაცავად. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მე ვუთხარი რომ ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მესიჯი რაც თქვენ შეგიძლიათ წაიღოთ თქვენს ქვეყანაში ეს არის სწორედ ის აზრი რომელიც მეხუთე ასე ვთქვათ მუხლში არის ჩადებული რომ აღარ ვილაპარაკოთ კლიშეებისა და ლოზუნგების დონეზე დავუშვათ ასე ვთქვათ შეერთებული შტატებიდან წამოსული თანხები ჩვენთვის არის აუცილებელი და ყოველივე ამის უკან კი დგას პრეზიდენტი ტრამპი აი ეს უნდა გავაცნობიეროთ მე გამოვტოვე და ვერ თქვი რომ იყვნენ პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრი ჩვენ შორის დილიდან პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოსი მე მინდა ხაზი გაუსვა უკრაინის პარლამენტის ასეთი მაღალი წარმომადგენლობა ის გამოვა თქვენს წინაშე შემდგომი გამოსვლელი იქნება კიევში როდესაც ჩავედი აპრილში დიდი საბჭოების ქვეშ ვარ პარლამენტის უკრაინის პარლამენტის და საერთოდ საპარლამენტო პროცესის ხილვის შედეგად და მე მინდა მიხარია რომ კვლავ მომეცა შესაძლებლობა მისი კვლავ ნახვის მისთან გასაუბრობის და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მიზნებსა და ამოცანებზე ნატოს ალიანსისა ფაქტიურად ეს არის რჩევა სწორედ ამ მიმართულებითაც თანამშრომლობა ქვეყნებთან დიდი მადლობა დიდი მადლობა ქალბატონო ასეთი მშვენიერი მოხსენებისათვის სულეთ ნათელი განმარტებებისთვის
და იმ მნიშვნელოვანი პასუხებისთვის, რომელიც თქვენ გაეცით მრავალ შეკითხვაზე, მე ვფიქრობ, რომ თქვენი აქ ყოფნა არის ფუნდამენტალურად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ნატოსა და ნატოს საპარლამენტო ასამბლეას შორის კავშირების გასამტკიცებლად, განსაკუთრებით იმიტომ, რომ თქვენ სრულიად ახალი აზრები მოგვახსენეთ და ჩაგვაყენეთ საქმის კურსში ნატოს მიზნებისა და ამოცანების შესახებ. Რასაკვირველია, გენერალ-მდივანი სტოლტენბერგი შეიტყობს ამ დიდი ღონისძიების შესახებ საქართველოს პარლამენტის შესახებ და იმ თბილი სტუმართმოყვარეობის თაობაზე, რომელიც ჩვენ განვიცადეთ საქართველოში. ისე რომ ნატო და საპარლამენტო მხარე ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, ძალიან მტკიცე ძალა. ქალბატონ გამოცხადდა უკვე პარუბიჩის თავმჯდომარე პარუბიჩის ასე ვთქვათ გამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია რომ ის ჩვენთან იმყოფება დღეს საქართველოს და უკრაინას ერთნაირი გამოწვევები გააჩნია და მათ აქვთ ჩვენთან განსაკუთრებული დამოკიდებულება ჩვენს ნატოს საპარლამენტო ასამბლეასთან ისინი მუშაობენ პარლამენტაშორისო ასე ვთქვათ საბჭოში საქართველოს მონაწილეობით უკრაინის მონაწილეობით და ჩვენ ის უნდა დავამტკიცოთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ჩვენთვის ვიყოთ ჩართული როგორც საქართველოში ასევე უკრაინაში განვითარებულ მოვლენებში ბატონი პარუბიჩი რეგულარული სტუმარია ჩვენი ასამბლეის ბოლოს ბუდაპეშტში შეხვდეთ ვილნიუსში და ჩვენ კარგად გვახსოვს ის საკმაოდ ძლიერი მიმართვები რომელიც თქვენ გააკეთეთ აპრილში ვიყავი კიევში და მივესალმები რადას ვერხოვნე რადასა და ჩვენს საპარლამენტო ასამბლეის თანამშრომლობას და ურთიერთობას Шановний пане президент парламентської асамблеї НАТО, шановний ბატონო პრეზიდენტო ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებო თავმჯდომარე ნატოს გენერალ-მდივანის მოადგილე პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ძმურად მივესალმოთ საქართველოს და მივულოცოთ დამოუკიდებლობის დღესასწაული ვიცი რაოდენ დიდებულია ეს დღე საქართველოსთვის საქართველო და უკრაინა მშვენივრად იცის ფასი და მტკივნეული ფასი რომელიც ჩვენ გადავიხადეთ თავისუფლებისათვის უკიდურესად მაღალი ფასი ნამდვილად და თვითონ ფაქტი რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ტარდება საქართველოში რომელიც სადაც გააჩნია პირდაპირი გამოცდილება რომ იტყვიან პირველი რიგის გამოცდილება რუსული აგრესიის ჩვენ ვიწვნიეთ ეს ორივე ასე ვთქვათ ერთნაირად 14 იანვარს 1094 წელს უკრაინა დათმო თავისი ბირთვული შეიარაღება ეს ანუ იმიტომ რომ ქვეყანა ჩვენ მანამ ვიყავით ერთ-ერთი უდიდესი ბირთვული ქვეყანა და ჩვენ გვეკავა ეს მესამე ადგილი რუსეთსა და შეერთებულ შტატების შემდეგ მაგრამ ჩვენ 2000-ზე მეტი ბირთვული ქობინი დავთმეთ რომელიც გააჩნდა ჩვენს ბირთვულ შეიარაღებას და ჩვენს ქვეყანას შესაბამისად პროგრესულმა ქვეყნებმა გარანტია მისცეს დაცვისა მაგრამ მეორე მხრივ დაგესხვა თავს ყველაზე უფრო ბოროტი ყველაზე უფრო ნაკლებად განჭორეტადი იმპერია თავს და მილიონობით ადამიანები დაიხოცა მათი ძალისხმევით და ვინ თუ არა უკრაინამ იწვნია საბჭოთა კავშირის პოლიტიკა ეს გახლავთ დეპორტაცია გაუცხოება ყირიმელი თათრებისა უამრავი ბოროტება იქნა ჩადენილი მათთვის მაგრამ ჩვენ გვეგონა რომ ეს მოხდა ადრეულ
90-იან წლებში და წარსულში დარჩება ეს საშინელი სისასტიკით ჩადენილი ბოროტმოქმედებანი, მაგრამ ფაქტიურად გვეგონა რომ წარსულს ჩაბარდა ეს ტოტალიტარული სახელმწიფოები და მათი ემპირიული განწყობები. მაგრამ ამასობაში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი ბირთვული ქვეყანა სოფლიოში რუსეთის ფედერაცია მოაგროვა თავიანთი ტანკები და მოადგა საქართველოს ტერიტორიას. რუსების ასე ვთქვათ თვითმფრინავებმა დაიწყეს ბომბების ჩამოყრა მშვიდობიან ქართულ სოფლებზე. ქალაქებზე მე ვიყავი მაშინ საქართველოს და ჩემი თვალით ვნახე გადამწვარი სოფლები, მიწასთან გასწორებული სოფლები და ვნახე ტანჯვა ადამიანებისა, ქალების სრემლები, ქართველი ქალის სრემლები და ქართველი ჯარისკაცები იხოცებოდნენ თავისუფლებისათვის. ხოლო მშვიდობიანი მოქალაქეები რუსეთის ბომბების ქვეშ იღუპებოდნენ. და საბოლოო ჯამში დადგა ფეხზე მთელი ცივილიზირებული სამყარო და აგრესორი გააჩერეს. და დარწმუნებული ვარ, რომ თავისუფალი სამყარო მაინც არ გააკეთა საკმარისი მაშინ. ვერ გამოიტანა აქედან სათანადო დასკვნები აგრესორის ქმედებებიდან. და ამან ისევ გაამხნევა მკვლელები და მკვლელებმა გააგრძელეს მკვლელობების ჩადენა. 2014-ში პუტინის რუსეთმა ლაგამი აუშვა და დაიწყო ასე ვთქვათ ბრძოლა ცენტრალურ ევროპაში უკვე. ანექსირება მოახდინა ყირიმის და ასე ვთქვათ ლაგამი აუშვა აგრესიაზე უკრაინაში. და ადამიანებმა დაიწყეს ისევ ბრძოლა, ის მაედანზე გრძელდებოდა ეს ბრძოლა, რათა შეგვენარჩუნებინა ჩვენი ეროვნული ღირსება. რევოლუციური ღირსება. ათასობით ასე ვთქვათ ჯარისკაცი იქნა გადასროლილი, რათა მსოფლიოში ყველაზე უფრო დიდ არმიას შებრძოლებოდნენ და დავიწყეთ ჩვენ საშილად მაღალი ფასის გადახდა ჩვენი თავისუფლების შესანარჩუნებლად და მის დასაცავად. 10 მილიონამდე იძულებით გადაადგილებული პირი მივიღეთ ჩვენ როგორც შედეგი ამ ქმედებებისა. უკრაინა დაახლოებით ამჟამად უმკლავდება 2 მილიონზე მეტ იძულებით გადაადგილებულ პირს, ანუ იმ ადამიანს, რომელიც გამოექცა რუსეთის აგრესიას და მიატოვა თავისი საცხოვრებელი. ეს არის მიგრანტების უდიდესი, ეს უდრის მიგრანტების იგივე რაოდენობას, რომლებიც მოაწყდნენ ევროპის საზღვრებს ბოლო ამ 2 წლის განმავლობაში. ანუ უკრაინას სჭირდება, რომ იგივენაირად აღუდგეს და ასე ვთქვათ, გადაჭრას ეს პრობლემები. ანუ დღეისათვის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძლიერი გამოწვევა. უამრავი დასახიჩერებული, უამრავი ჯარისკაცი მოკლული, უამრავი ასე ვთქვათ სამოქალაქო პირის ცხოვრება განადგურებული. აი ეს არის შედეგი რუსეთის თავდასხმისა უკრაინაზე. და ამჟამად რუსეთი არის საშიშროება ნომერი პირველი გლობალური უსაფრთხოებისათვის. რუსეთის კვალი ჩანს ყველგან მონტენეგროში სამხედრო ასე ვთქვათ გადატრიალების მოწყობასთან დაკავშირებით და დღეისათვის პირდაპირ გამოაცხადა მონტენეგროს რუსეთის სპეცსამსახურებმა გააკეთეს ყველაფერი, რომ მისი სვლა, ქვეყნის სვლა ნატოსკენ შეეჩერებინათ. რა თქმა უნდა, კიბერ თავდასხმები საფრანგეთში, გერმანიაში, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, ასე ვთქვათ, დაშანტაჟება სახელმწიფო მოღვაწეების, მაღალი თანამდებობის პირების, იგივე ასე ვთქვათ, კიბერ შეტევები და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მოკლე სია იმ ბოროტმოქმედებებისა, რასაც რუსეთის ჩადის. და ფაქტიურად იგი უპირისპირდება პირდაპირ ნატოსა და მის წევრ ქვეყნებს და ცდილობს, რომ განხეთქილება შეიტანოს ამ ალიანსში და ახალ-ახალი კონფლიქტის კერები გააჩინოს არა მარტო ევროპაში, არამედ შეერთებულ შტატებში.
ამიტომ ვამბობთ ჩვენ რომ რუსეთი არის საფრთხე გლობალური უსაფრთხოების სისტემისათვის. ადამიანები კითხულობენ რა არის, რა მიზანი ამოძრავებს პუტინს. მე ვამბობ ხოლმე რომ მის ციტრებას ვაკეთებ. მან თქვა რომ ეს იყო საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური კრახიო დანგრევაო. ასე რომ ეს ფაქტურად ასახავს მის იდეას, რომ მას უნდა რომ აღადგინოს ის ზემოქმის ზეგავლენა, რაც მას რუსეთს ჰქონდა საბჭოთა კავშირის პერიოდში. როგორ შეუძლია ვინმე შეაჩეროს პუტინი? რუსეთის აგრესიის უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის პერიოდში უკრაინა ერთი დასკვნამდე მივიდა. პუტინის რუსეთი შეიძლება შეჩერებული იყოს მხოლოდ ერთობლივი და თანმიმდევრული ძალისხმევით. რუსეთი შეჩერდება მხოლოდ იქ, სადაც მას შეაჩერებენ. ეხლა არ არის არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია ნატოს გარდა, მთელ მსოფლიოში ნატოს გარდა, რომელსაც შეუძლია ამ მიზნის მიღწევა, ამოცანის თავის გართმა. იმიტომ რომ გაძლიერებულ ძლიერ მოკავშირეებს შეუძლიათ ამის გაკეთება. კრემლი ქმნის ახალ და ახალ გამოწვევებს და საფრთხეებს უშიშროების კუთხით. არა მხოლოდ უკრაინაში, არამედ ყველგან. სირია ამისი კარგი მაგალითი არის. ეხლა რუსეთი მილიტარიზაციას ახდენს ყირიმის ოკუპირებული ნახევარკუნძულისა და ფაქტურად ახდება შეიარაღება და სხვადასხვა ინსტრუმენტებს და იარაღის გამოყენება და რეჟიმის მილიტარული რეჟიმის შექმნა. ასევე დაძაბულობა იზრდება თათრებსა და მოსახლეობას შორის, სხვა ეთნიკურ მოსახლეობას შორის. რუსეთი ცდილობს, რომ ასევე ევროკავშირის კართან მიაყენოს დიდი რაოდენობით სამხედრო შეიარაღება და უკრაინაში გააქტიურებული არის რუსეთის სამხედრო ქმედებები. ფაქტურად ყოველ დღეს ფრონტზე იკვდებიან, იხოცებიან, დაჭრილები არიან ჩვენი ჯარისკაცები და სამშვიდობო მოსახლეობა. ამ დღეებშიც კი, საპარლამენტო ასამბლეის სესიის დღეებშიც 28 მაისს რუსეთის ჭურვებმა ფაქტიურად განადგურებული იქნა დონბასში კრასნოვარევსკას შენობები. აქ იყო ჰიბრიდების მიერ მოხდა და თავდასხმა დონბასის ტერიტორიაზე და იყვნენ რამდენიმე დამკვირვებელი იყო მოიკლა, იქნა მოკლული და რამდენიმე კი დაიჭრა. ასე რომ თუ რუსეთს არ აქვს არანაირი სურვილი რომ მშვიდობიანად გადაიჭრეს ეს პრობლემა. და რუსეთის უარი რომ შესრულებული იყოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულება და ხელი შეუშალოს სტაბილიზაციაში ეს აღარ არის უკრაინისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ეს პრობლემა გადაიჭრას მშვიდობიანი გზით არავის უნდა რომ გაგრძელდეს არავის უკრაინაზე მეტად ვის უნდა რომ შეჩერდეს ადამიანების დახოცვა და მაგრამ არის დიდი პოლიტიკური ზეწოლა და სანქციების პოლიტიკური ზეწოლა და სანქციები უნდა გაგრძელდეს ვიდრე რუსეთი არ შეწყვეტს თავის დესტრუქციულ ქმედებებს და შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ რომ ვიდრე ჩვენ სანქციები ალბათ ნელ-ნელა უნდა გაძლიერდეს და უკრაინა და საქართველო რა თქმა უნდა თავიანთ ფრონტზე არიან წინახაზე არიან ფაქტიურად და რათა გავიდნენ და მივიდნენ მათ უნდათ რომ შეუერთდნენ თავისუფალ სამყაროს და ერთობლივად შეაჩერონ აგრესორი და აქ ჩვენ ხედავთ რუსეთს ფაქტიურად კიდე აქვს სხვადასხვა მიზნები, სხვადასხვა ქვეყნებთან დაკავშირებით. რუსეთისათვის უკრაინა არის საცდელი რაღაცა საპილოტი ასე რომ თქვა, საცდელი ტერიტორია ახალი ტექნოლოგიების გამოცაცდელად და ეს ეხება სხვა ტერიტორიებსაც. ასე რომ შესაბამისად
ასე რომ ეს აგრესია შეიძლება ბევრ სხვა ქვეყანასაც გადაწყვეტს. ასე უკრაინა კარგად ხვდება, რომ მხოლოდ გარანტირებული და უკრაინისთვის ძალიან მნიშვნელოვანია წევრობა ნატოში, იმიტომ რომ ეს გარანტირებული თავდაცვა და გარანტირებული უშიშროება. მონტენეგრო რამდენიმე დღეში გახდება სრულუფლიანი წევრი და ფაქტიურად იგი ასრულებს თავის გრძელ გზას ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკიდან, რომელიც ჩაითრეული იქნა ბალკანეთის ომში, თავისუფალ სახელმწიფომდე და ეხლა სრულუფლებიან წევრამდე. რა თქმა უნდა, აქ იყო სერიოზული ზეწოლა რუსეთის მხრიდან, რათა ფაქტიურად შეეფერხებინა, დაებრკოლებინა და ხელი შეეშალათ მისთვის, მაგრამ რამდენიმე დღეში მონტენეგრო შეუერთდება ნატოს წევრებს და უკრაინა და საქართველოს, რა თქმა უნდა, გაყვება ამ გზას, იმიტომ რომ ინტეგრაცია ნატოში ეს არის ჩვენი გზა, რათა გავთავისუფლდეთ და იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მაღალ ფასს ვიღდით. ჩვენ ეს არის ფასი ჩვენი ჯარისკაცების სიცოცხლეა. და ეს ალიანსი ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული, საპარლამენტო ასამბლეა არის ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული ინსტრუმენტი. ჩვენ ქვეყნებს, რომელსაც გვინდა რომ შევუერთდეთ და გავხდეთ ნატოს წევრები, ის ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ პირველ რიგში შესაბამისობაში ვიყო და დავაკმაყოფილოთ სტანდარტები, საერთაშორისო სტანდარტები უნდა ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა ყველანაირად მონაწილეობა მივიღოთ სხვა ფორუმში და მილიონობით უკრაინა მრავალ მილიონი მოსახლეობის სახელით მადლობას უხდით ნატოს საპარლამენტო ასამბლეას იმ ძალისხმევისთვის, რასაც ისინი აკეთებენ უკრაინისათვის, როგორც სხვა ქვეყნებს, ასე უკრაინისათვის მინდა ასე მადლობა გადავხადო ყველას და თებერვალში 2014 წლის თებერვალში როდესაც ისინი ჩამოვიდნენ კიევში და ბარიკადებზე გავიდნენ ფაქტურად კიევის ცენტრში. უკრაინა ყოველთვის ეხსომება ეს მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ მივღებულობ და მიგვიღია ნატოს საპარლამენტო ასამბლეიდან. მე როგორც პარლამენტის, უკრაინის პარლამენტის თავმჯდომარე მინდა მივმართო პაულო ალის წინადადებას, სადღებად მივმართო, რომ გავმართოთ უკრაინაში ესეთი სესია. რა თქმა უნდა, მე ვიცი, რომ ეს საკითხი განიხილება წევრებს შორის, იქნება მოსაზრებების გაზიარ გამოზიარება, მაგრამ მე ძალიან იმედი მაქვს ამისა, რომ საპარლამენტო ასამბლეის მიერ გადაწყვეტილება იქნება მიღებული ამასთან დაკავშირებით, როგორც დღეს თბილისში შედგა ეს საპლენარული სხდომა, რომ ამგვარადვე გაიმართება ის კიევშიც. და ის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სიმბოლური ჟესტი იქნება. მინდა მოგაგონოთ, რომ 2002-ში, როცა ნატოს საპარლამენტო ასამბლეა სოფიაში იყო, ეს იყო ბულგარეთის გზა, ხო, დაიწყო ამით გაწევრიანებისა. ეხლა ჩვენ გვაქვს საქართველოში, თბილისში სესია და იმედს მე ასევე მე ვფიქრობ, ეს იქნება სიმბოლური, ასე რომ და რატომაც არ უნდა გაიმართოს შემდეგი სესია კიევში. მე ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს სესია შედგეს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ასევე, რომ საქართველოსთვის და უკრაინისთვის რაც შეიძლება სწრაფად დადგეს დღე, როცა ჩვენ გავხდებით წევრი ქვეყანა. და ეს იქნება მნიშვნელოვანი დღე არა მხოლოდ უკრაინისთვის, საქართველოს და ნატოსთვის, არამედ მთელი სამყაროსთვის. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. მადლობთ თქვენი ძალიან ესეთი სიტყვებისათვის, მგზნებარე სიტყვებისათვის, რომელიც მთელი გულიდან მოდიოდა. როგორც თქვენ იცით, ჩვენი ასამბლეა ესეთ საკითხებზე ყოველთვის მსჯელობის საკითხი არის ხოლმე ესა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური გადაჭრები და საპარლამენტო ასამბლეამ უცხოეთხარი უნდა დაუჭიროს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. ჩვენ ივლისში დასაწყისში გვაქვს სემინარი კიევში და რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება კიდე სხვა შემთხვევებით შესაძლებლობებით, რომ
სიმბოლური შეხვედრები გავმართოთ. აქ არის ასევე ნატოსა და უკრაინის კარტის 21-ე წლის თავი იუბილეი იქნება მალე. ეხლა კი ბუხარესტში მუდმივ კომისიაში ჩვენ გვექნება ამისი განხილვა და თუ საჭიროა რა ცვლილებები შევა შესაბამისი. რომ მადლობთ. ძვირფასო კოლეგებო, ეხლა გადავდივართ საბოლოო ნაწილზე ჩვენი ასამბლეის. ჩვენ უნდა დავამტკიცოთ დოკუმენტები. პირველ რიგში დავიწყოთ დეკლარაციის სამუშაო ვარიანტით და ფაქტიურად რომელიც გამოხატავს საქართველოს მხარდაჭერას. ეს სამუშაო ვარიანტი დეკლარაციისა მიღებული იყო, ის თქვენ დაგირიგდათ, მაგრამ ტექსტი დეკლარაციისა ასევე ხოლშიც არის ხელმისაწვდომი, რაზა წაიკითხავს წარმოადგენს ამ დეკლარაციას. ბატონო პრეზიდენტობა, ბატონო ძვირფასო პაოლო კოლეგებო, ჩემთვის პატივია რომ წარმოვადგინო ეს დეკლარაციის სამუშაო ვარიანტი, სადაც ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს ევროატლანტურ ინტეგრაციას. როგორც უკვე აღინიშნა რამდენჯერმე დღების განმავლობაში 3 დღის წინ საქართველოს 99 იუბილე აღნიშნა მისი თავისუფლების გამოცხადებიდან. 1918 წელს საქართველოს ფაქტიურად აღსდგა დანგრევებიდან, რუსეთის იმპერიის რანგრევებიდან და საკმაოდ სწრაფად დაიმკვიდრა თავი როგორც დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელსაც ჰქონდა მრავალპარტიული სისტემა, პარლამენტი და პროგრესული კონსტიტუცია. 3 წლის განმავლობაში, სულ რაღაც 3 წლის განმავლობაში ახალგაზრდა რესპუბლიკა მიაღწია მნიშვნელოვან შედეგებს ეკონომიკის, განათლებისა და კულტურის სფეროებში. საუბედუროდ, უკვე 1921 წელს საქართველოსათვის ევროპული მომავლის პერსპექტივები დაიმსხვრა წითელი არმიის შემოსვლით. ამ დროს არანაირი დახმარების ხელი არავის არ გაუწვდია საქართველოსთვის თავისუფალი სამყაროდან. პირველი საქართველოს რესპუბლიკის ბედს ძალიან აშკარა პარალელები აქვს დღევანდელ რეალობასთან. დაახლოებით 1000 წლის შემდეგ, უკაცრავად 100 წლის შემდეგ, საქართველო კვლავ ცხოვრობს დიდი არამეგობრული მეზობლის ჭრდილში, რომელსაც დაკავებული აქვს მისი ტერიტორიის დიდი ნაწილი. და აკეთებს ყველაფერს, რაც შეუძლია, რომ ხელი შეუშალოს საქართველოს დაბრუნდეს ევროპული დემოკრატიული ქვეყნების ოჯახში. მაგრამ ერთი რამ კი შეიცვალა. ეხლა ჩვენ გვაქვს უკვე ჩვენი დიდი ჩრდილოატლანტური კავშირი, რომელსაც აქვს დიდი შესაძლებლობები, თანამშრომლობის ინსტრუმენტები და ღია ყარის პოლიტიკა. საქართველოს ხელმძღვანელობა ლიდერებს და საქართველოს მთავრობას და ხალხის გაერთიანებულია თავის განზრახვაში, რომ შეუერთდნენ ამ კავშირს. ისინი ამ რეფორმების დღის წესრიგს განუხრელად ასრულებენ, ახორციელებენ და მათ დიდი წვლილი შეაქვთ ნატოს მიერ მართულ ოპერაციებში და მართლა სერიოზული წვლილი შეაქვთ. ეს გახლავთ ძალიან სერიოზული ძალისხმევა ამ მხარდაჭერის მაგალითებს ჩვენ ხედავთ. ძვირფასო კოლეგებო, ეს დეკლარაცია, რომელიც დღეს თქვენ წარმოგიდგენთ, ეს არის გამოხატულება ასამბლეის უკვე დიდი ხნით ადრე დაწყებულ სოლიდარობისა, რომელსაც ჩვენ უცხადებთ საქართველოს. კონკრეტულად კი დეკლარაცია ხაზს უსვამს მნიშვნელობას იმ ინსტრუმენტებისა, თანამშრომლობის ინსტრუმენტებისა, რომელიც არსებობს საქართველოსა და ნატოს შორის. აქ შედის ნატო-საქართველოს კომისია, ყოველწლიური ეროვნული პროგრამა და ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტი. ფაქტიურად ეს ინსტრუმენტები ასაშველებას აძლევს საქართველოს ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს აძლევს იმისაც, რომ მოემზადოს საბოლოო წევრობისათვის. ვარშავის სამიტზე კავშირის ლიდერებს
აღჭყარად ჩამოაყალიბეს და თქვეს, რომ საქართველომ უნდა მიიღოს წევრობის საქმოქმედო გეგმა, ანუ მაპი, იმისათვის, რომ მე გახდეს წევრი. ზოგიერთი ფიქრობს, რომ საქართველოს უკვე დიდი ხნის წინ უნდა მიიღო ეს წევრობა და მე სხვა შორის ვეთანხმები ამას. ზოგიერთი ფიქრობს, რომ საჭირო აქცენტი გაკეთდეს უფრო პრაქტიკულ თანამშრომლობაზე ამ ეტაპზე და თავი უნდა ავარდოთ ეგრეთ წოდებულ ტოქსიკურ ტერმინებს, როგორიც არის მაპი. ნებისმიერ შემთხვევაში მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ თუ საქართველო გააგრძელებს რეფორმების განხორციელებას და კვლავ შეიტანს წვლილს ნატოს მიერ მართულ ოპერაციებში, კავშირის ლიდერები საბოლოოდ რა თქმა უნდა მიანიჭებენ მაპ საქართველოს მისცემენ და შესაბამისად განხორციელდება და რეალიზება მოხდება იმ ხედვისა, რომელიც ჩამოყალიბებული იყო ბუხარესტის სამიცე 2008 წელს, რომ საქართველოს საბოლოოდ უნდა გახდეს ნატოს წევრი. საქართველოს კვლავაც უნდა შეასრულოს გარკვეული დავალებები, სამუშაოები და აქ შედის ისეთ სფეროები, როგორც არის, უნდა გაძლიერდეს დემოკრატიული ინსტიტუტები და ამაღლდეს კანონის უზენაესობა. მაგრამ რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის გარე პრობლემები, გარე გამოწვევები. საქართველოს სჭირდება და ყველა დახმარება, რომელიც იმას შეუძლია რომ მიიღოს, რათა წინააღმდეგობა გაუწიოს ზეწოლას რუსეთის მხრიდან აქ შედის მისი რუსეთის სამხედრო გააქტიურება მის საქართველოს საზღვრებთან და მცოცავი ანექსია აფხაზიას და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, ასევე ჰიბრიდული ტაქტიკა საქართველოს საზოგადოების წინააღმდეგ. ჩვენ ევროატლანტური საზოგადოება, ჩვენ მტკიცედ გვაქვს განზრახული და ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკა, რომელიც ემყარება იმას, რომ არ უნდა გვეშინოდეს, რა თქმა უნდა, რუსეთისა. კრემლი აგრესიულია, მაგრამ ჩვენ ბევრად უფრო ძლიერები ვართ. და მხოლოდ იმიტომ კი არა, რომ სამხედრო და ეკონომიკური სიმძლავრე გვაქვს, მაგრამ უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს მორალური სიმართლე ჩვენ მხარეს. და მოდი გავიხსენოთ ჟან პოლ მეორის პაპის ლოზუნგი, ასე რომ ვთქვათ, ნუ შეგეშინდებათ, ნუ შეშინდებით. და ეს არის სწორედ აი ამ ლოზუნგის ქვეშ უნდა გაერთიანდეს ჩვენი ქმედებები. და საბოლოოდ ძვირფასო კოლეგებო, მინდა ნება მომეცით ხელი გავაკეთო იმაზე, რომ საქართველოს არის ნამდვილად განსაკუთრებული პარტნიორი ნატოსათვის. მე დარწმუნებული რომ საქართველოს ერთჩვენია დღეს და უკრაინაც გახდებიან განსაკუთრებული და აღსანიშნავი წევრები ნატოსი. ამით ეს ქვეყნები უფრო უსაფრთხო გახდება, ისმად გამტკიცებს და გააძლიერებს და ასევე გამდიდდება და გაძლიერდება ჩვენი კავშირი. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ, ერთად უნდა გავაგრძელოთ მუშაობა ამ მიზნის მისაღწევად. და მე ვფიქრობ, რომ ეს დეკლარაცია ამ სწრაფზე, ამ გზაზე კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. მადლობთ რა და თქვენი ნათელი, ასე ვთქვათ, წარდგინებისა დეკლარაციის ტექსტის და თუ დამეთანხმებით, მე ახლა მინდა პირდაპირ შესწორებებზე გადავიდეთ, ხომ? ყველას ხომ არ გაქვთ რომელიმე საწინააღმდეგო? და ახლა მთლიანად დეკლარაციას არ ჩავიკითხავთ დროის გათვალისწინებით, მხოლოდ შესწორებებზე და შემდეგ მთლიანად კენს ვუყრით დეკლარაციას. მეთანხმებით? მე მინდა ქართულ დელეგაციას მოუხმო იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, მე-18 პარაგრაფზე Thank you very much, Madam Speaker. მადლობა ბატონო პრეზიდენტო, ქალბატონო სპიკერო, საქართველოს დელეგაციის სახელით მინდა უდიდესი მადლობა გადაგიხედოთ იმ მშვენიერი სამუშაოსთვის, რომელიც თქვენ ჩაატარეთ დეკლარაციის ტექსტის შედგენისათვის. საქართველოს რასაკვირველია, ეს დეკლარაცია არის ნამდვილად ნათელი დემონსტრირება ჩვენი, ასე ვთქვათ, მეკავშირეების ძლიერი მხარდაჭერისა, ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისა, ჩვენი ქვეყნის და აღიარება იმისა, რომ საქართველოს, ასე ვთქვათ, არის მიმდევარი იმ მორალური ღირებულებებისა და ფასეულობის, რომელსაც ევროპა იზიარებს. და რაც შეეხება ოკუპირებულ რეგიონებს და ფაქტობრივად რუსეთის, ასე ვთქვათ, სამხედრო წარმომადგენლობა ცხინვალის რეგიონში, აფხაზეთში, რაც საბოლოო ჯამში ეს ქმნის ხელოვნურ, ასე ვთქვათ, ბარიერებს
თავადაოკუპაციის ხაზზე და მის გასწვრივ. ამიტომ ჩვენ დელეგაციის სახელით გვინდა შემოგთავაზოთ ქვე-პარაგრაფი 18 პარაგრაფში, რომელიც იქნება ახალი, რომელიც მოითხოვს გადაადგილების თავისუფლებას მოქალაქეებისათვის ამ სადემარკაციო ხაზის ორივე მხარეს. მადლობთ, რაზა, ვეთანხმები, სრულად უჭერ მხარს ამ მოთხოვნას. ბატონი ბროკერი. მე მინდა შეკითხვა შემოგთავაზოთ, შეიძლება უბრალოდ ჩემი არ ცოდნის ბრალია, მაგრამ ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც ყველა ქვეყანამ თავისი შესწორებები წარმოადგინა ადგილზე და რამდენიც მე მითხრეს ბიუროს შეხვედრაზე დასკვნა იქნა გამოტანილი, რომ ჩვენ ვერ გავაკეთებდით ამ განცხადებებს ამჟამად და რამდენად შესაძლებელია ახლა ეს ხო ვერ ამიხსენეთ. ჩვენი წესების მიხედვით დელეგაციას აქვს უფლება, რომ პლენარულ სხდომაზე წარმოადგინოს თავისი შესწორებები. აი ამიტომ მივიღეთ ჩვენ ქართული მხარის ასე ვთქვათ შესწორება და თუ თქვენ გინდათ რომ ბრძანოთ, კი ბატონო. ეხლა მინდა კენჭი უყაროთ მე ამ შესწორებას, რომელიც შემოიტანა საქართველოს დელეგაციამ, მინდა რომ სრული მხარდაჭერა გამოუცხადო და მით უმეტეს, რომ საქართველოსა და რუსეთს შორის არსებობს ამის თაობაზე შეთანხმება და არ არის არავითარი საფუძველი იმისა, რომ დაბრკოლდნენ ადამიანები გადაადგილებისას. აბა აწიეთ თუ შეიძლება თქვენი ბარათები, ვინ ემხრობა ამ შესწორებას. რამდენი არის წინააღმდეგი? ვინ შეიკავა თავი? არავინ. ვიღაცამ შეიკავა. მე მინდა ვთხოვო ასამბლეას, რომ მთლიანად დაუჭიროს მხარი და კენჭი უყაროს დეკლარაციას აი ამ შესწორების გათვალისწინებით. ვისაც აქვს დადებითი განწყობა, გთხოვთ აწიოთ თქვენი ბარათები. შესწორების შედეგად წინააღმდეგი ვინ არის ამისა? თავი ვინ შეიკავა რომელმა წარმომადგენელმა? არც ერთმა. დეკლარაცია შესწორებული ფორმით მიღებულია. მადლობა. მადლობთ რაზა შესანიშნავი ვადე ჩატარებული სამუშაოსთვის და რომ მიეცით საშუალება ქართულ დელეგაციას, რომ ასამბლეასთან კარგად ეთანამშრომლა. და ეხლა ფინანსებზე მინდა ვისაუბრო ასამბლეისა, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ხოლმე ეს. მე დეივიდ ჰოპს ასე ვთქვათ, იგივე ჩვენი ანგელოს, ჩვენს ხაზინადარს ვთხოვო, რომ თავისი აზრი გამოთქვას ამ თემაზე, რომელიც ამავდროულად გახლავთ ვიცე-პრეზიდენტ გენერალური მდივნის ერთ-ერთი მოადგილე. მე მინდა 2016 წლის საფინანსო წლის თაობაზე წარმოგიდგინოთ. ჩემი კომენტარები მთლიანად იქნა დამტკიცებული ეს ბიუჯეტი. ნებისმიერ არანაირი რეზერვაცია არ მოხდა და თავშეკავება ამასთან დაკავშირებით. და ფაქტიურად სრულად ასე ვთქვათ წარიმართა ეს პროცესი წესებისა და კანონების დაცვით, რომელიც ჩვენს საბიუჯეტო საქმიანობაზე არსებობს. დიდი მადლობა მინდა გამოვუცხადო ყველა იმ მხარეს, რომელმაც შეიტანა წვლილი ჩვენი ბიუჯეტის შედგენაში. და ეს ყველაფერი დაგვეხმარება, რათა ასამბლეის მიერ დასახული პრობლემები მსოფლიო მასშტაბით განხორციელდეს. დაგვრჩა კიდეც რაღაცა თანხა 2016 წლის ბიუჯეტიდან და რასაკვირველია ჩვენ მოვახმართ ამ თანხას ჩვენს ელექტრონული ფორმით ასე ვთქვათ ყოფნას თუ შეიძლება ითქვას სხვა ქვეყანაში ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით შევძლებთ რომ ვაცნობოთ ყველას იმ ქმედებების შესახებ რომელიც იქნება დაეხმარება ალბათ ბევრს და ფაქტიურად ჩვენ გვაქვს რაღაცა თანხები, ჩვენ მათ ვხარჯავთ, დანარჩენი დეტალები თუ იმის საინტერესებს, შეუძლია სპეციალური ფორმით გამოიჩინოს ინტერესი.
ასეთ ჩვენ ყველა მადლიერები ვართ მდივანს ნატოსი რომ აგვიხსნა და მე მინდა ვკითხო მოადგილეს გენერალური მდივნისა და ჩემი კოლეგა კემბელი ლორდი კემბელი არის ახლა ვიცე-პრეზიდენტი ასამბლეისა და მე მაინტერესებს თუ დეივიდ ჰოპსმა შეგვახსენოს თუ შეიძლება რას ვაკეთებთ ჩვენ და რას ვაკეთებთ თვითონ ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში ანუ ჩვენ როგორც პარლამენტარები როგორ ვასრულებთ ჩვენს როლს კარგად ასე ვთქვათ ვართ ასე ვთქვათ ჩახედული ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში და სწორედ თბილისის შეხვედრაზე ჩვენ მქონდა არ ქონია დრო რომ ამ თემებზე გველაპარაკა მაგრამ მე მგონი ბუხარეთში რომ გავშალოთ გაცილებთ რომ ფართე დისკუსია ამ თემაზე ძალიან მნიშვნელოვანია ანუ ჩვენი როლის თაობაზე მადლობა ლორდ ჯოპლინ და სწორედ ამ საკითხებს გაუსვა ხაზი გენერალურმა მდივანმა ნატო იბრძვის რომ რაც შეიძლება მეტი გამჭვირვალობა ახასიათებდეს მის ყველა ქმედებას ისევე როგორც საბიუჯეტო საქმიანობას და ეს ორგანიზაცია მუდამ ნაცვლად აფიქსირებს თავის ამ განწყობას ახლაც და წინა წლებშიც ეხლა რა გვაქვს აუდიტორების საბჭოს ხელმძღვანელი ნატოსი აგრეთვე არის პასუხისმგებელი ასამბლეის მიერ დახარჯული თანხების აუდიტისა და ფაქტიურად ის საკმაოდ ფართედ ასე ვთქვათ გვაბარებს ხოლმე ანგარიშს თუ რაოდენ დიდი პროგრესი გაკეთდა ამ მხრივ გამჭვირვალობის გაძლიერების მხრივ ნატოს ხარჯვით ნაწილში და ეს განცხადებები შეიძლება ხელმისაწვდომია ნამდვილად გამოქვეყნებულია დიდწილად და რასაკვირველია ეს უნდა იქნას შესწავლილი მეორეს მხრივ მას სჭირდება გაცილებით უფრო ბეჯითი შესწავლა მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ არსებული კომიტეტი აი ეს არის ყველაზე უფრო კარგი პუნქტი ადგილი სადაც თქვენ შეიტყობთ მთელ ამ ინფორმაციას მთელი სისრულით და მე რასაკვირველია ეს თქვენი ინიციატივა არ მინდა რომ ასე ვთქვათ დავივიწყოთ მაგრამ მეორე მხრივ იგივე ჰოლანდიელი ჯგუფი აუდიტორებისა სწორედ წარმოგიდგენთ ამ ვებგვერდზე თუ როგორ ახერხებს ნატოს ხელმესვეურები ხელმძღვანელობა მიაღწიოს გამჭვირვალობა სწორედ ფინანსურ ნაწილში და მაგრამ ფაქტიურად მე ვურიყავ ხოლმე ჩემს კოლეგებს და პირდაპირ გამოკითხვის და პირდაპირ გაზიარების საფუძველზე ვცდილობთ რომ მათი აზრები შევიტყო რომ რაც შეიძლება მეტი ქულები მივიღოთ ჩვენი მიმართებების თაობაზე მადლობა დავით კიდევ ხომ არ გაქვთ ამ ნაწილში კომენტარი ვერ ვხედავ კომენტარებს ამიტომ მინდა ყენჭი უყაროთ ახლა ჩვენს ძირითად დოკუმენტებს ერთად აღებულს მთელ პაკეტს ვინ ემხრობა მათ წინააღმდეგი ვინაა თავშეკავებულნი მადლობა ფინანსური დოკუმენტებიც შეთანხმებულია და ბოლო თემაზე გადავდივართ ჩვენი სხდომისა უნდა კენჭი ვუყაროთ ასამბლეის წესებსა და პროცედურებს და შესწორებებს, რომლებიც მათში უნდა შევიტანოთ. როგორც უკვე ითქვა, ლორდ ჯოპლინმა გააჟღერა ეს საკითხი. ბიურო და არსებული კომიტეტმა ლორდი კემბელი დაასახელა, ასე ვთქვათ, ვიცე-პრეზიდენტთან ჩეტინ ყაზახის მაგივრად, რომელიც აღარაა ბულგარეთის პარლამენტის წევრი. გილოცავთ ლორდ კემბელ ამ ახალ ფუნქციას, დანიშნულებას, თუ დანიშნას უმალ.
Would you like to say something to the assembly? ხო ვერ მოგმართავთ ასამბლეას. მე მშვენივრად ვაცნობიერებ ამ პასუხისგებლობას ისევე როგორც პატივს, რომელიც მერგო და იმედი მაქვს რომ ორივეს გავამართლებ. Thank you, Lord Campbell. We will now consider three proposals for amendments. სამი ასე ვთქვათ წინადადებაში ამ ჩვენ პროცედურული რეგულაციებთან მიმართებაში და სამივეს უნდა უყაროთ კენჭი. ცალკე. ეს არის გენდერული მეინსტრიმინგი, ის შეიცავს ორ ეს შესწორებები იქნა, ასე ვთქვათ, მიღებული აპრილში ბერლინში მოქმედი კომიტეტის მიერ და მისი ვიცე-პრეზიდენტი ანჯელინა ენსინგი აქ იმყოფება და მადლობა გვინდა გადაუხადოთ საქმიანობისათვის. აგრეთვე ჩვენ ყველა ჩვენთაგანის სახელით მინდა ვთქვა, რომ რამდენადაც ეს არის თქვენი ბოლო სხდომა ასამბლეისა, თქვენი ბოლო მონაწილეობა. მადლობა ენჯელინ ვიცე-პრეზიდენტის პოსტზე და თქვენი ყავით თავდაცვის კომიტეტის ასე ვთქვათ წევრი და მე მინდა თქვენი ადამიანური წვლილი ასამბლეის მუშაობაში მე შეიტანეთ დავაფასო და მადლობა გადაგიხადოთ ამისათვის. თუ არის ახლა ცოტა დრო ნამდვილად ცოტა ოდნავ კი დაგვრჩა, მაგრამ მაინც უნდა გავუფრთხილდეთ. დებატების გარეშე იქნებ უყაროთ კენჭი ჩვენ აი ამ გენდერულ მეინსტრიმინგის შესწორებას, რომელიც იქნა შეტანილი, გვეთანხმებით ხომ, რომ საჭიროა. ვინ უჭერს მხარს gender mainstreamingის, გენდერული მეინსტრიმინგის თაობაზე ვინ უჭერს მხარს ამ შესწორებას? They don't vote. Who is against? There are some votes against. Abstentions. Ვინმე თავი თუ შეიკავა? Amendments 1 and 2 are adopted. პირველი და მეორე შესწორება შევიდა, ცვლილება შევიდა. მეორე საკითხი, რომელიც დაკავშირებული არის თურქული დელეგაციის ადგილების რაოდენობას 2 ცვლილება მესამე და მეოთხე დოკუმენტში, რომელიც მუდმივი კომისიის განხილება პარასკევს ჩვენ ქონდა კომიტეტზე გარჩევები განხილვა და აშკარად იყო რომ შევაცვლილებები აგრობელის განხორციელდება ასამბლეის წესების და ნორმების თანახმად, აქ იყოს გამსჯელობა პოლიტიკურ საკითხებზე, სხვადასხვა მოსაზრებები მოისმენთ პოლიტიკური ასამბლეაში და რომელიც აქტიურად ღებულობდა მონაწილეობა თურქეთის დელეგაცია. ეს დელეგაციები საშუალებას მისცემს ასამბლეას, რომ გააგრძელოს თავის გულახდილი ღია დიალოგი კოლეგებთან, რომელიც მოიცავს თურქეთის პარლამენტს მთლიანად და არა ნაწილობრივ. ეხლა უნდა მე ვიღოთ გადაწყვეტილება ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, რათა გაიზარდოს მათი რაოდენობა 12-დან 18-მდე თურქეთის დელეგაციის დელეგატების რაოდენობა. ბატონ ჟიბელმერევს მინდა ვთხოვ საფრანგეთიდან, მინდა გთხოვთ, რომ თუ ეთანხმებით ამ საკითხს. ძალიან გრძელი დისკუსია ქონდა ამასთან დაკავშირებით, აშკარა უმრავლესობამ დაუჭირა ხელი მუდმივი კომიტეტისა და შესაბამისად თუ საწინააღმდეგო არაფერი გაქვთ, მინდა რომ ერთი გამოსვლა ის ამ პოზიციის დასაცავად ერთი საწინააღმდეგოდ. ბატონი ჟილბერნი. საფრანგეთიდან ჩვენ მოხარულები ვართ მონტენეგროს აპლიკაციასთან დაკავშირებით, მაგრამ 18 სტამდე გაზრდის მომხრეები, ყოფილები არა ვართ.
მე ვთქვი, რომ დემოგრაფიული კრიტერიუმები არ უნდა არ არის აქ სწორი. და ეს ობიექტურობის კრიტერიუმს არ იცავს. ასამბლეა შედგება საპარლამენტოს წევრებისაგან, მოსახლეობის წარმომადგენლების და ჩვენი ღირებულები აქვს მნიშვნელობა, ხალისუფლებები, ადამიანის უფლებები, მინდა ცხადად თქვა, რომ საფრანგეთს არ აქვს პრობლემა. იმასთან დაკავშირებით, რომ თურქეთი არის ნატოს წევრი, ჩვენ მოხარულები ვართ მათი თანამშრომლობით. თავდაცვისა და უშიშროების სფეროში საფრანგეთი თურქი ხალხის გვერდზე დგას და ჩვენ მათ ძალიან ვაფასებთ, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ გადაიდოს ეს გადაწყვეტილება. შეიძლება მიღებული იყოს იმ ტროქარი დელეგაციები, როგორიც არის და აქ მალე არჩევნები მოდის, მაგრამ ეს გადადება შეიძლება გამოყენებული იყოს თურქი მეგობრების მიერ. შეიძლება გადახედონ კომენტარებს, რომელიცაც ჩვენი საბჭო და ორგანიზაცია მიიღებს, გადახედონ ადამიანის უფლებებს, ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს და უნდა არსებობს რაღაც დიპლომატიური ერთსულოვნება. და აუცილებელია რომ გათვალისწინებული იყოს ჟურნალისტების გამოხატვის თავისუფლება, საერთოდ სიტყვის თავისუფლება, რომელიც გახდა საფუძველი ნატოს ქმედებებისა. ამ შემთხვევაში საფრანგეთი ამ შესწორებების წინააღმდეგ გამოვა. მადლობთ. თქვენ როგორც ჩანს ეთყობა არჩევნებში კანდიდატი აღარ იქნეს. მადლობთ თქვენი კომენტარისათვის. ეხლა ვინ გამოვა მის სასარგებლოდ ამ პოზიციის დამცაცავად? მადლობთ, ბატონო პრეზიდენტო. მე ოპოზიცია ვარ, თურქეთის ოპოზიციის წარმომადგენელი. მე ვიცი, რომ საკმაოდ დიდი კრიტიკა არის მთავრობისა, მაგრამ ეს ჩვენი შიდა საქმეებია. ეს არის ტექნიკური საკითხიც გახლავთ. და ეს არ არის მხოლოდ მთავრობის თხოვნა, ეს არის თურქეთის მოსახლეობის თხოვნა. და ჩვენ მთლიანად ვუჭერთ მხარს ამ საკითხს. თუმცა ოპოზიცია ვართ. მე აქ სხვა. ჩვენ თქვით ერთი იქიდან მოსაზრება. ეხლა თუ შეიძლება ყელჭე უყაროთ ამ ცვლილებების შეტანას, ამ პროცედურების თანახმად, თუ შეიძლება ხელი აწიეთ. Against? Abstentions? თავი თუ შეიკავა ვინმე. მესამე და მეოთხე ცვლილებები შეთანხმებული და მიღებულია. მესამე წინადადება. ფაქტიურად რამდენი ადგილი უნდა გამოიყოს მონტენეგროს. მონტენეგროს დელეგაციას, როგორც უკვე ვთქვით, იქნება სრული წევრობას მიღება მოხდება და ეს ცვლილებები შესაბამისად ეს ორი პარაგრაფი იყო შეთანხმებული ჩვენი მუდმივი კომიტეტის მიერ, კომისიის მიერ, მაგრამ ეს ცვლილებები გაითვალისწინეთ, რომ ამოქმედება ეს ცვლილებები მხოლოდ მას შემდეგ, რაც მონტენეგრო მიუერთდება და ნატოს წევრი გახდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ის პირობა, რომელიც შედგება მხოლოდ ამის შემდეგ. მაგრამ გვინდა რომ ვისარგებლოთ ახლა შემთხვევით, რომ შევცვალოთ გარკვეულწილად აქ წილები. თუ არის კომენტარები ამასთან დაკავშირებით? თუ შეიძლება მე-5 მე-6 და მე-7 ცვლილება, აბა ვინ უჭერს მხარს? კენჭი უყაროთ. Against? Abstentions? წინააღმდეგიან თავი შეიკავა. თქვენი ცვლილებები მიღებული იქნა.
Many critics to our colleagues from ასე რომ მონტენეგროდან კოლეგებს ულოცავთ. რა თქმა უნდა, ეხლავე არ მოქმედდება, მაგრამ მოქმედება უკვე რამდენიმე დღეში. That concludes the business of the plenary session. ასე რომ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელს ბატონ ირაკლი სესიაშვილს მადლობას მოგახსენებთ იმისაც რომ მიგვიღეთ თბილისში. აქ თქვენ მხარს გიჭერდათ არაჩვეულებრივი გუნდი, ჩვენ ყველას მხარს გვიჭერდა. ბატონ დევიდ გუჩაშვილს მინდა მადლობა გადავხადო პოლდის გიხდით თუ არის სწორედ გამოვთქვამთ თქვენ გვარებს. ეს გახვალთ მდივანი ქართული დელეგაციისა. ირაკლი ბორკიშვილი და თამარა კოლბაია კოორდინატორი ალბათონ თამა კოლბაია. მადლობთ არაჩვეულებრივი ორგანიზებისათვის. მადლობთ. და სოფია ჩქარეული პროტოკოლის სოციალური საქმეთა წარმომადგენელი, ხელმძღვანელი და ასევე ჩვენი სახელით მინდა მადლობა გადაუხადო სასტუმროს შტატს, ახალგაზრდა მოხალისეებს. და საპარლამენტო ასამბლეის სამდივნოს გენერალურ დივანს დირექტორებს და ყველა შტატს მათ ისევ თავისი არაჩვეულებრივი შრომისათვის რომელიც მათ გასწიეს. და ბოლოს საბოლოოდ მინდა რომ გადაგიხადოთ ყველას თქვენი წვლილისათვის, თქვენი თანამშრომლობისათვის, თქვენი შრომისათვის და მე ბევრი რამ გავიგე მაგ ტერმინისაგან. მადლობა მინდა გადაუხადო ისევ ამ 2 წლის განმავლობაში სამუშაოსათვის და ჩემი წინამორბედი ბევრი რამ შევიტყე მისგან. არც ისე მარტივი არ ყოფილა პირველი ამ სესიის მართვა. მადლობთ. ასე რომ დაიხურა. აი ჩაკუჩიც მაქვს და დავხურეთ სესია. Well,